მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ჭადრაკო TV-ს, ეთერშია საჭადრაკო ამბები, მე კი მის წამყვანი ელენე კოსტავა გახლავართ. გვიყურებთ სილკ-TV-ს 292 არხსა და მაგთის მე-60 არხზე. დღეს ჩვენი მთავარი გეგმა იქნება ფოთის საერთაშორისო ტურნირი, რომელიც მე-14-ად ტარდება და აუცილებლად გავაშუქებთ მას მის პარტიებს, გავუკეთებთ ანალიზ დიდოსტატთან ერთად, სანამ ამ ყველაფერს გავაკეთებთ, ჩვენი ჟურნალისტი არის ფოთში, მარიამ დოლიძე, რომელიც გაგვეცნობს ახლა როგორი სიტუაცია არის პირველ ტურამდე გახსნამდე და მე გადავიდეთ მარიამთან. თუ შეიძლება. მოგესალმებით, მოკლედ ჭადრაკო TV იმყოფება ქალაქ ფოთში, სადაც დაიწყო მე-14 საერთაშორისო ფესტივალი ქალაქ ფოთში, ნანა ალექსანდრიას თასზე. როგორც ხედავთ, ჩვენ ვიმყოფებით სათამაშო დარბაზში, სადაც სულ მალე დაიწყება ღია ტურნირების გახსნა და შემდგომ უკვე ჩაერთვება თეთრები საათები. ტურნირი მიმდინარეობს ღია ტურნირებში, A, B, C და D ღია ტურნირებში, ასევე ასაკობრივ კატეგორიებში 8 და 10 წლამდე გოგონებსა და ჭაბუკთა შორის. გაჩვენებ დარბაზის კადრებს უკვე მონაწილეების ხედანს კამებზე და ელოდებიან ტურნირის გახსნას. დარბაზის სავსეა საკმაოდ ბევრი მონაწილეა ჩამოსული, მონაცემებს გაგაცნობთ, რომ 12 ქვეყნის 400-მდე მონაწილე იღებს თამაშობს ამ ტურნირში და საკმაოდ ძლიერი შემადგენლობა გვყავს, როგორც ფიდეს დიდოსტატები, საერთაშორისო ოსტატები და ასე შემდეგ. სულ მალე დაიწყება გახსნა და გახსნაზე იქნება მოწვეული სტუმარი, პრემიერ-მინისტრის რწმუნებული სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეში, ბატონი ალექსანდრე მოწერელია, რომელიც პირველ დაფაზე გააკეთებს პირველ სიმბოლურ სვლას. ახლა მე შევეცდები გავესაუბრო ტურნირის მონაწილეებს, რომლებიც უკვე დაფაზე მობილიზებულები არიან და ელოდებიან, როდის დაიწყება პარტია. ასევე გეტყვით იმას, რომ დილის 11 საათზე პირველი ტური გათამაშდა ასაკობრივ კატეგორიებში 8 და 10 წლამდე გოგონებსა და ჭაბუკებთა შორის და შემდგომი ტურები უკვე ყოველდღე რეგულარულად დაიწყება 11 საათზე. აი მე ვხედავ უკვე ერთ-ერთ მონაწილეს ტურნირისას მოგესალმები ლუკა რიჩელი მალე მსოფლიო ჩემპიონატზე მიემგზავრება მე როგორც ვიცი და ეს ტურნირი ალბათ შენთვის ერთ-ერთი მოსამზადებელი ეტაპია ამ დიდი ჩემპიონატისთვის. გითხარი რა მოლოდინი გაქვს, მე რამდენად იღებ ამ ფესტივალში მონაწილეობას და როგორია შენი არ ვიცი განცდები. რაც ეს ტურნირი დაარსდა ალბათ ბავშვობიდან ყოველწლიურად ვცდილობ რომ მონაწილეობა მივიღო. ამ ტურნირში ძალიან კარგი ტურნირია, საერთაშორისოა და უფრო მეტი ადამიანი ესწრება ყოველწლიურად. ამ ტურნირით ასე ვთქვათ, ცოტა ფორმაში შევარ სოფლიო ჩემპიონატისთვის და შემდეგ გავემგზავრებით მე და ფოთელი მოჭადრაკე სოფლიო ჩემპიონატზე ინდოეთში. წარმატებებს გისურვებ და მე ვიცი რომ შენ რამდენჯერმე გაიმარჯვე კიდევაც რომელიღაც ღია ტურნირის კატეგორიებში. როდის მოხდა ეს და რომელ კატეგორიაში მოიპოვე ჩემპიონის მედალი? ძირითადად მედლებს ვიპოვებდი ხოლმე ასაკობრივ კატეგორიაში. რო წამოვიზარდე B კატეგორიაში მაქვს რამდენიმე მედალი, მათ შორის პირველი ადგილისიც და იმედი მაქვს რომ წელსაც ვიასპარეზებ წარმატებულად. ახლა რომ კატეგორიაში მონაწილეობ და რამდენია შენი საერთაშორისო რეიტინგი? მონაწილეობ B კატეგორიაში მაქვს 2046 საერთაშორისო რეიტინგი და იმედია მოვიმატებ და მე დარწმუნებული ვარ რომ როგორც წინათ ძალიან ხშირად წელსაც გაიმარჯვებ. წარმატებებს გისურვებ სოფლიო ჩემპიონატზე და რა თქმა უნდა ამ ფესტივალზე დროებით გემშვიდობები. მე ახლა მინდა გადავინაცვლო თორნიკე სანიკიძესთან, რომელიც გახდა ბათუმის მერიის თასის გამარჯვებული 2019 წლის მერიის თასის და მას გავესაუბრები, ნახოთ რა თქმა უნდა გეგმავს თუ არა ამ ტურნირში ისევ ხელმეორედ მოიპოვოს თასი. მოგესალმებით თორნიკე, პირველ რიგში გილოცავთ ბათუმის მერიის თასზე გამარჯვებას და გისურვებთ რა თქმა უნდა ამ ტურნირშიც იგივე შედეგი გაგემეორებინოთ. როგორია მოლოდინები თქვენი? არის თუ არა ცოტა რთული სათამაშო, იმიტომ რომ ალბათ გადაიღალეთ ბათუმში? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოლოთვისთვის. რთული ტურნირი იყო, რა თქმა უნდა, ბათუმი ბოლო ტურამდე გაურკვეველი იყო. გამარჯვებულის ბედი, რა თქმა უნდა, დაღლა თავისას აკეთებს, თუმცა ერთი-ორი დღე მქონდა დასასვენებლად, იმედი მაქვს რომ კარგად დავისვენე და ეხლა ახალი შემართებით, ახალი ტურნირი იწყება და იმედი მაქვს მაქსიმალურად კარგად ვითამაშებ. რა იქნება ამას ვნახავთ. ტურნირში მონაწილეობ და შემადგენლობაზე რას გეტყვით? საკმაოდ ძლიერი ტურნირია, არაფრით არ ჩამოვარდება ბათუმს. დაახლოებით რამოდენიმე მოჭადრაკე არ თამაშობს აქ რომლებიც თამაშობდნენ ბათუმში, თუმცა რამოდენიმე ახალი დაემატა. ამიტომ საკმაოდ ძლიერი ტურნირია, როგორც ბათუმი, ასევე ფოთი, მე ვიტყოდი ასე რომ ნახოთ.
თქვენ ხშირად ხართ ამ ქალაქის სტუმარი ამ ფესტივალზე. როგორ იყო თქვენი წინა შედეგები? სიმართლე გითხრათ, რამდენი ფოთის ტურნირი ჩატარდა, ფაქტიურად ყოველთვის ვიმყოფებოდი აქ, მაგრამ ერთხელ მაქვს მარტო ნათამაშები შარშან წინ. და საკმაოდ კარგად ბოლო ტურის მოგების შემთხვევაში ჩემპიონი ხდებოდი, მაგრამ ყაიმი გავაკეთე და გავედი მეხუთე ადგილზე, თუმცა ძალიან კარგად მახსოვს ის ტურნირიც. და ეხლა მეორედ ვიღებ ოფიციალურად მონაწილეობას. ბლიცები და რაღაცები მაქვს ნათამაშები, მაგრამ აი ტურნირი მეორედ, ამიტომ ნახოთ რა იქნება. წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა. მოკლედ, ასევე შეგახსენებთ იმას, რომ ტურნირის ფარგლებში იმართება 2 ბლიც ტურნირი, ეს ყოველწლიური ტრადიცია ერთგვარი და ამ ბლიც ტურნირებშიც არის ფულადი პრიზები და აქვე შეგახსენებთ ზოგადად ყველა ტურნირის პრიზებს. ჩემპიონებს და პრიზიორებს გადაეცემათ მედლები, თასები, დიპლომები და ასევე სოლიდური ფულადი პრიზებიც. ტურნირის საპრიზო ფონდი შეადგენს 35,000 ლარს. ელენე ახლა კი გახსნა იწყება და მე შემოგთავაზებთ გახსნის კადრებს. და როგორც გითხარით, მოწვეული სტუმარიც მალე შემოგვიერთდება. დროებით გემშვიდობებით. მადლობა მარიამ, ძალიან სასიამოვნო იყო ესეთი გასაუბრებები თან ეს ყველაფერი რომ იყო გახსნამდე და როგორი სიტუაცია არის, ნერვიულობს მან ხალხი, როგორ ხდება ხოლმე? მარიამ რთულია გამარჯვების მოპოვება, ამიტომ მათ უწევთ საკმაოდ დიდი შრომის გაწევა და დაძაბულობა, რა თქმა უნდა, ტურნირის პირველ საათებშიც იგრძნობა. კუ. თეთრი კუ. ხა ეთერში ხო არ ვარ? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მოგესალმებით დაგვიანებისათვის. რამოდენიმე ტექნიკურ დეტალზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ ჩამობრძანებისათვის და იმისათვის, რომ ისევ გიგებთ ჩვენს ფესტივალში მონაწილეობას. რაც შეეხება ტექნიკურ მხარეებს, აი ამ დარბაზში თამაშობს ღია ტურნირის მოჭადრაკეები, 4-ვე ღია ტურნირის მოჭადრაკე A, B, C და D ღია ტურნირები. ტელეფონების მობილური ტელეფონებისათვის გამოყოფილია შესაბამისი ადგილი, სადაც შეგიძლიათ დატოვოთ. თუმცა სასურველია თუ მოახერხებთ და მობილურ ტელეფონებს საერთოდ არ შემოინდათ დარბაზში. თუ სხვა გამოსავალი არ არის, შეგიძლიათ აქ დატოვოთ. რაც შეეხება სრულ წერტილებს, არის პირველ სართულზე. მოსაწევი ადგილი არის დარბაზის გარეთ, აი როგორც კი დატოვებთ შენობას, მარცხენა მხარეს იქნება წითელი, ასე ვთქვათ, ლენტით შემოღობილი ტერიტორია, შემოსაზღვრული ტერიტორია, სადაც თქვენ შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ ადგილით მოსაწევად, სხვაგან გასვლა არ შეიძლება მწველებისთვის. მხოლოდ და მხოლოდ უნდა ისარგებლოთ აი ამ გამოყოფილი ადგილით.
ასევე იმუშავებს ანტიჩიტინგის ჯგუფი. ასევე მინდა გითხრათ, რომ შენობა მთლიანად უზრუნველყოფილია ვიდეო თვალებით, გარდა როგორც წესი იმ ადგილებისა, რომელშიც ეს აკრძალულია. როგორც იცით, ამ მიმართულებით ძალიან გამკაცრებულია ფიდეს წესები და ვიქნებით, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ძალიან მკაცრები. ანუ რას გულისხმობ? ანტიჩიტინგის კუთხით ეს დეტალები ყველაფერი პრინციპში ამაში შედის. მონაწილეები, რომლებიც თამაშს დაამთავრებენ, პარტიას დაასრულებენ, ისინი აუცილებლად ტოვებენ შენობას და არა მარტო დარბაზს. ვიმეორებ, მოჭადრაკეები, რომლებიც დაასრულებენ პარტიას, ისინი ვალდებული არიან დატოვონ შენობა. იმ შემთხვევაში, თუ ასე ვთქვათ, ის მოჭადრაკე, რომელსაც პარტია დასრულებული აქვს, აღმოჩნდება შენობაში, ეს პირველ შემთხვევაში შეიძლება შემოვიფარგლოთ გაფრთხილებით, მაგრამ მეორე შემთხვევაში აუცილებლად ეს დასრულდება მოჭადრაკის მოხსნით ტურნირიდან. სველ წერტილებზე გითხარით, რომელიც მოჭადრაკეებისთვის გამოყოფილ სველ წერტილებზე, თუმცა პარტიის დასრულების შემდეგ მოგეხსენებათ, რომ უკვე მოჭადრაკე, ასე ვთქვათ, მონაწილედ აღარ ითვლება ტურნირის და შესაბამისად მას ამ კონკრეტული სველი წერტილითაც არ შეუძლია სარგებლობა, გვერდზე არის გვერდითა შენობაში სველი წერტილი, რომლითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ უკვე საუბარი ემაზე, ვინცაც პარტიები აქვს დასრულებული. მოსაწევ ადგილზე კიდევ ერთხელ ვამახვილებ ყურადღებას აუცილებლად იმ ტერიტორიაზე, რომელიც არის შემოსაზღვრული მოწევის მიზნით. Несколько слов по-русски, но я заранее попрошу вас прощения за мой плохой русский язык. Так, игровой залом считается весь это здание. Фойе внизу и так далее. В здании есть игровой зал. Игроки, которые закончат игру, они должны покинуть обязательно зал. И они не могут находить внутри. Мобильные телефоны вы можете поставить на тот стол, где у нас есть места. Для курения у нас есть места рядом здания. Там вы видите ограниченные места, где можете курить. В другом месте курить нельзя. Как? Опоздание 1 час. Если есть какие-то вопросы, я могу вам отвечать. У нас все будет по графику, так сказать. Ну, сегодня немножко опоздали. По положению, у нас положение ограничено каждый тур. Также проводится 2 турнира. Также мы проводим турнир по футболу между шахматистами 19 числа. Через 5-10 минут, наверное, начнем игру. Мы ждем наших городских руководств, спонсоров. И прошу еще раз прощения. Я вам ознакомлю судей. Open A на первых 16 досках будет судить международный арбитр господин Александр Арсенидзе. Также будет в лайве по 4 доска B, C и D Open турнире. საუბრობ ახლა ვის ვილაპარაკე მაგ თემაზე.
კარგით ხოვთ, გარდა მონაწილეებისა, ყველამ დავტოვოთ სათამაშო დარბაზი. Прошу всех, кто не играет, покинуть игровой зал. Гтხოვთ ყველამ დაიკავოთ ადგილები, ვინც თამაშობთ. Игроки, займите свои места, а остальные должны покинуть зал. Еще раз повторяю, кто закончит игру, он обязательно должен покинуть игровую зону, которая считается весь зданием. მე ორიოდე სიტყვით შესავალს გეტყვით, როგორც იცით, ჩვენთან უკვე ქალაქ ფოთში მე-14-ჯერ მასპინძლობთ საერთაშორისო საჭადრაკო ფესტივალს. ფესტივალის ორგანიზატორი და მთავარი სპონსორი გახლავთ ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერია. ასევე ფესტივალის ფინანსური მხარდაჭერებია საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია. წელს გვაქვს ძალიან საინტერესო სიახლე, როგორც მოგეხსენებათ, დაფუძნდა საქართველოში საჭადრაკო ტელევიზია, რომელიც პირდაპირ ეთერში გააშუქებს ჩვენ ტურნირს ამ 9 დღის განმავლობაში და როგორც პარტიები, ასევე ვიდეო ტრანსლაცია განხორციელდება საჭადრაკო ტელევიზიის მეშვეობით, რომელიც მაუწყებლობს როგორც სილქნეტზე, ასევე მაგთის საკაბელო არხებზე. ფოთელებისათვის მინდა ვთქვა, რომ სიგნალი მიეწოდება, როგორც ვიცით ბატონო გენახ ხომ, მე-9 ტალღას, ფოთის სამაუწყებლო სატელევიზიო კომპანიას და ასევე ფოთელ გულშემატკივარს ექნება პირდაპირ ეთერში მე-9 ტალღის საშუალებით ადევნოს თვალი ამ ღონისძიებას. Онлайн-трансляции будут 16 доксов Open. А также будет у нас в Грузии есть такой Georgian Chess TV, который будет освещать этот турнир в прямом эфире с комментариями, партиями. ასევე მინდა გთხოვოთ განსაკუთრებით მონაწილეებს, რომ ლიდერებს ატურნირის ფავორიტებს, რომ ითანამშრომლოთ ტელევიზიასთან. ამიტომ ეს საერთო ჯამში ხელს უწყობს ისევ ჭადრაკის პოპულარიზაციას და ჩვენ გთხოვნა ორგანიზატორების კუთხით, იმიტომაც არის განპირობებული, რომ ჩვენ ფესტივალის პოპულარიზაციასაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს. Თქვენ ახლა შეხედავთ რა ხდება იმ მომენტში, მოკლედ მანამდე სანამ დაიწყება და უშუალოდ პარტიების გარჩევაზე გადავალთ, გაგაცნობთ ტურნირის მონაწილეებს. პირველ ადგილას რეიტინგის მიხედვით განთავსებული არის სომეხი მოჭადრაკე გაბუზიანი ჰოვანესი, რომელსაც აქვს 2622 ფიდეს რეიტინგი. მეორე არის განთესილი 2612 ფიდეს რეიტინგით ფანსულაია ლევანი. შემდეგ მესამე ადგილზე არის პაიჭაძე ლუკა, ასევე დიდოსტატი 2572 ფიდეს რეიტინგით. მეოთხეზე არის საერთაშორისო ოსტატი ნიგალიძე გაიოზი 2573 ფიდეს რეიტინგით.
შემდეგ არის საერთაშორისო დიდოსტატი სანიკიძე თორნიკე 2509 ფიდეს რეიტინგით, როგორც ნახეთ ჩვენ მარიმ დოლიძე გაისაუბრა მას და როგორც ვიცით ბათუმში მან A კატეგორიაში გაიმარჯვა და ვუღუცა მას ამ გამარჯვებას. მეექვსეზე კი არის მაღალაშვილი დავითი, რომელსაც 2495 აქვს ფიდეს რეიტინგი. მეშვიდე მოდის სომეხი ბაბუჯიანი ლევონი, ასევე საერთაშორისო დიდოსტატი, რომელსაც აქვს 2479 ფიდეს რეიტინგი. შემდეგ მერვე ადგილას არის ასევე სომეხი ჰეირეპეტიანი ჰოვიკი 2473 ფიდეს 75 ფიდეს რეიტინგით. მეცხრე ადგილას არის საერთაშორისო ოსტატი თუთისანი ნოე, მას აქვს 2460 ფიდეს რეიტინგი და მეათე ადგილას არის საერთაშორისო ოსტატი აზერბაიჯანელი მურადლი მაჰამადი, რომელსაც აქვს 2454 ფიდეს რეიტინგი. როგორც ვიცით, A კატეგორიაში თამაშის უფლება აქვს 1800 ფიდეს რეიტინგის მქონე და მაღალი ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს. ასევე ძალიან ბევრი საერთაშორისო ოსტატი, ფიდეს ოსტატი და დიდოსტატი თამაშობს, რა თქმა უნდა, ამ ტურნირში, როგორც ვიცით, მე-14 ტარდება ეს ტურნირი. ეხლა კი მოდი გავიცნოთ მაშინ A კატეგორიის პირველი ტურის კენჭისყრასაც. პირველ დაფაზე იერისიანი ჰაიკი 2210 ფიდეს რეიტინგით ეთამაშება გაბუზიან ჰოვანეს, როგორც აღნიშნეთ, მას აქვს 1622 ფიდეს რეიტინგი. მეორე დაფაზე ფანსუაე ლევანი ეთამაშება შმავოიანი არეკს 2207 ფიდეს რეიტინგით. მესამე დაფაზე აზერბაიჯანელი ეინულიანი ალტაი 2188 ფიდეს რეიტინგით ეთამაშება პაიჭაძა ლუკას. მეოთხე დაფაზე ნიგალიძე გაიოზი ეთამაშება მატევოსიან სედრაკს, ასევე სომეხს, რომელსაც გააჩნია 2185 ფიდეს რეიტინგი. მეხუთე დაფაზე იოლის ოლეგი ეთამაშება სანიკიძე თორნიკეს და ოლეგს აქვს 2178 ფიდეს რეიტინგი. როგორც აღნიშნა, ყველას 2000-ზე ზევით აქვთ რეიტინგები და რა თქმა უნდა 1800-ებიც არის, თუმცა უმეტესობას მაღალი ფიდეს რეიტინგები აქვთ ამ კატეგორიაში. მეექვსე დაფაზე კი მაღალაშვილი დავითი ეთამაშება მანაფო ვუგარს, აზერბაიჯანელს, რომელსაც აქვს 2175 ფიდეს რეიტინგი. მეშვიდე დაფაზე სომეხი იერემიანი ალენი 2158 ფიდეს რეიტინგით ეთამაშება ბაბუჯიან ლევონს, ასევე სომეხს. მერვე დაფაზე ჰაირაპეტიანი ჰოვიკი ეთამაშება ტერელაძე სოფიკოს, რომელიც გახლავთ საერთაშორისო ოსტატი ქალთა შორის 2154 ფიდეს რეიტინგით. მეცხრე ადგილას გახლავთ ნიკოლაძე სოფო, მის კადრიც იყო, როდესაც ეთამაშება თუთისანოეს, სოფო არის საერთაშორისო ოსტატი ქალთა შორის და მას აქვს 2124 ფიდეს რეიტინგი და ნოეს აქვს საერთაშორისო ოსტატს 2460 ფიდეს რეიტინგი. მეათე დაფაზე კი მურადლი მაჰამედი, აზერბაიჯანელი 2454 ფიდეს რეიტინგით ეთამაშება აზარიან ტიგრანს და მოდი გადავიდეთ უკვე ისევ დარბაზში. ნახოთ პირდაპირ ეთერში. პატივია და ამავე დროს ტრადიციაც, როდესაც ფოთი მასპინძლობს ასეთ საერთაშორისო ტურნირს. ჭადრაკი ეს ფოთისთვის ტრადიციულია, ამავე დროს ქართველებს ძალიან ბევრი მიღწევები გვაქვს ჭადრაკში და აუცილებელია მისი პოპულარიზაცია და ძალიან მოხარული ვარ და მინდა თითოეულ თქვენთაგანს წარმატება უსურვო. ამავე დროს მინდა ჩვენს სტუმრებსაც მივესალმო სხვადასხვა ქვეყნებიდან. იმედი მაქვს გვაქვს საშუალება გადაუთარგმნოთ, ხო? და მინდა მათ უსურვო ამავე დროს კომფორტულად დროის გატარება ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა. სიტყვას თხოვთ საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის გენერალურ მდივანს ქალბატონ სოფიო გვეტაძეს. მოგესალმებით, ძალიან მოხარული ვარ, რომ აქვს საშუალება მონაწილეობა მივიღო ამ მასშტაბურ და ტრადიციულ ღონისძიებაში, რომელიც გარკვეულწილად ქალბატონ ნანა ალექსანდრიას სახელთან ასოცირდება.
რომელიც არა მარტო ფოთისთვის, სრულად საქართველოსთვის საამაყო სპორტსმენი არ ასაკვირველია. ყველა ტრადიცია სჭირდება გაგრძელება, ჩემი აზრით. ამ გაგრძელებას სჭირდება თანადგომა და დახმარება. ვფიქრობ, რომ არა ბატონი ალექსანდრე, რომ არა ფოთის მერია და მუნიციპალიტეტი, არა საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია, ეს ფესტივალი, ეს საჭადრაკო ზეიმი ვერ შედგებოდა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა მინდა მათ გადაუხადოთ და ყველა მონაწილეს წარმატება უსურვო. დიდი მადლობა პატიცემულ სტუმრებს. ჩავთოთ საათები, starts the clocks. აი როგორც ხედავთ, პირველი სლომი უკვე გაკეთდა და იქ წინა კადრი რომ იყო, ქალი რომ ლაპარაკობდა, იქ იყო სოფიკო გვეტაძე, რომელიც ასევე თამაშობს ამ ტურნირში. ასევე გაგაცნობთ მე საპრიზო ფონდებს, ფორმატებს და ტურნირის ზოგადად როგორც აღნიშნა, A კატეგორიაში მონაწილეობის უფლება აქვს 1800-ზე და მასზე უფრო მეტი ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს, B ტურნირში თამაშის უფლება აქვს 2100-ზე დაბალი რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს და C ტურნირში თამაშის უფლება აქვს 1800-ზე დაბალი ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს, D ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვს 1400 ფიდეს რეიტინგის 1400-ზე ნაკლები ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს, ასევე როგორც ვიცით, ასაკობრივი ცალკე ტარდება, რომელიც უკვე 11 საათზე გაიმართა. 10 წლამდე ბიჭები და გოგოები და ასევე 8 წლამდე ბიჭები და გოგონები. ასევე როგორც ბათუმში იყო, აქაც გამარჯვებული მოჭადრაკეების, გულისხმობ 8 და 10 წლამდე კატეგორიის მოჭადრაკეების, ვინებიც გაიმარჯვებენ ხუთეული, მათი მწვრთნელების დაჯილდოვდებიან საპრიზო ფონდით, ასე ვთქვათ. და ასევე როგორც მარიამმა გაგვაცნო, ტურნირის განმავლობაში ჩატარდება 2 ბლიც ტურნირი, რომელიც ძალიან საინტერესო არის ხოლმე. და როდესაც ჩატარდება ბლიც ტურნირი, ამ დროს დილით იწყება თამაში 11 საათზე. და ასევე შეგახსენებთ, რომ რომელი პარტიებიც არ იქნება ლაივში, თქვენ შეგეძლოთ, რომ ჩვენ მოგწეროთ, გითხრათ გვარი, რომ კატეგორიაში არის ის მონაწილე და ცალკე შეგვიძლია, რომ იმ დაფაზე კადრი გადავიტანთ და ასე ვთქვათ, განვიხილოთ. ასევე რა თქმა უნდა, როგორც იცით, ტარდება 9 ტურად შვეიცარიული სისტემით. დროის კონტროლი კი რა თქმა უნდა 90 წუთი არის, მე-12 სხვალზე კი ემატება მოჭადრაკეებს 30 წუთი აღონთ მხოლოდ A კატეგორიაში, დანარჩენ კატეგორიებში მხოლოდ 90 წუთი აქვთ პარტიის ბოლომდე და ყოველ სხვალზე ემატებათ 30 წამი. ასევე ხო, სხვა ტურნირებში როგორც გითხარით, მხოლოდ 90 წუთი პარტიის ბოლომდე და 30 წამი ყოველ სხვალზე. რაც შეეხება ტურნირს, როგორც აღვნიშნე, A ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვს 1800-ზე მეტი ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს, B ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვს 2100-ზე ნაკლები ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს, C ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვს 1800-ზე ნაკლები ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს და D ტურნირში მონაწილეობის უფლება აქვს 1400-ზე ნაკლები ფიდეს რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებს.
რაც შეეხება საპრიზო ფონდს, მთლიანი საპრიზო ფონდი გახლავთ 45,000 ლარი. ტურნირის ვაჟები საპრიზო ფონდი გახლავთ შემდეგი. პირველ ადგილზე გასული მოჭადრაკე მიიღებს 6,000 ლარს, მეორე ადგილზე გასული მოჭადრაკე 3,800 ლარს, შემდეგ 2,900 ლარს, 2,000 ლარს, 1,500 ლარს, 1,150 ლარს, მეშვიდე ადგილზე გასული მიიღებს 1,000 ლარს, მერვეზე 800 ლარს, მეცხრეზე 450 ლარს და მეათე ადგილზე 250 ლარს. ასევე როგორც ვიცით, იყოფა ქალებიც. პირველ ადგილზე გასული ქალი მიიღებს 1,250 ლარს, მეორე ადგილზე გასული 750 ლარს და მესამე ადგილზე გასული 450 ლარს. ეხლა კი როგორც ხედავთ ჩვენ, ხო, დაიწყო ტურნირი, რა თქმა უნდა, ისევ შეგახსენებთ, რომ ვისი პარტიაც მოგინდება, ჩვენ შეგიძლიათ რომ დაგვიწეროთ კომენტარი, გვარი და რომ კატეგორიაში მონაწილეობს და ჩვენ აუცილებლად მივალთ მათ პარტიამდე. ეხლა კი მოდი გადავიდეთ, ჩვენ ყავს სტუმარი, ოლიმპიური ჩემპიონი და საერთაშორისო დიდოსტატი ქალთა შორის, ქალბატონი სოფიკო ხუხაშვილი, მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას. და ასე დავიწყებთ მოკლედ ანალიზ პარტიების და ასევე თუ გითამაშიათ, მე მინდა რომ გკითხოთ ფოთის ტურნირი. არა, არც ერთხელ საერთაშორის. 14 ჯერ გამიგია ძალიან დიდი კოღოებია და რაღაცა ფოთიში. სურვილი აღარ მქონია. და ისე როგორ შეაფასებდით ამ ტურნირს? ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ საერთაშორისო ტურნირი პროტარდება ასეთი დონის საქართველოში. უცხოელებიც მონაწილეობენ საკმაოდ ბევრი, უფრო და უფრო მე მგონი მატულობს მონაწილეთა რაოდენობა და ძალიან საინტერესოა, რომ ანუ რო ვადევნოთ თვალყური, მით უმეტეს ახლა გილოცავთ, რომ უკვე გავხედით პირდაპირ ეთერში და თქვენი არხი გაქვთ და უფრო მეტი მაყურებელი ეყოლება, არა მარტო ანუ Facebook-ის საშუალებით, არამედ ისეც. ნამდვილად. ესე იგი მხოლოდ კოღოები აღმოჩნდა ამის მიზეზი, მხოლოდ რა კი. თან ჩემი შვილის დაბადების დღე ხოლმე მაგ პერიოდში ყოველთვის და ნუ ვერიდები, ორი მიზეზი მაქვს. ორი, მაგრამ ხალხაგებია. მოდი მაშინ გადავიდეთ უკვე პარტიებზე, როგორც ნახეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში დაიწყო უკვე პარტიები, გაითამაშეს მოჭადრაკეებმა და როგორც ვიცით, ა კატეგორიაში პირველ დაფაზე ერთმანეთს ხვდებიან იერიტისიანი ჰაიკი და გაბუსიანი ჰოვანესი. სამხაბ ხვდებიან ერთად და შეიძლება რომ გავარჩიოთ ეს პარტია. გორფოს მოუსწრებო. დავიწყოთ ახლა. გათმოსდა ესე იგი დახურული. მე ხედავთ კადრში შავებით. ხო, ამერიკო მე მგონი მერის თასი არ ითამაშა, ხო? ანუ პირდაპირ ფოთის ტურნირზე იღებს მონაწილეობას, ხო? მე მგონი მეცხრეც. ფოთის ტურნირზე მე მგონი რამოდენიმეჯერ გამოდის უკვე მერი არაბიძე. რაც შეეხება აქ. ну, ჯერ დასაწყისია, ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვით აქ. ისეთი არაფერი არ ხდება. ანუ ეს პარტია უნდა გავარჩიოთ თუ გადავიდეთ მაინც ქართულზე. ახლა მეც აზრზე ვიყავი ხოლმე ბათუმის ტურნირში. ლევანს. კი. მეორე დაფაზე გადავიდეთ, მაშინ ფანსუაი ლევანი, აშმავიანი არეკი. ხო. თავიდან დავიწყოთ. ეს მე მგონი რაღაც ანუ D5-ით და ხო მხედარიებს ამ ახლა ლევანი ყოველთვის თითქმის თამაშობს ამ სისტემას, ოღონდ D4-ით მე მგონი მისი რეპერტუარი არ არის ხოლმე. მე როგორც მახსოვს, რომ ის პარტიები უფრო C4-ით. ლევანის ხედავთ კადრში. ყენებს რაღაც კონკრეტული ეტყობა სხვა სადებიუტო მომზადება აქვს ამ შემთხვევაში ლევანს. მაგრამ შესამი თამაშობს. ხო, ანუ ხედარიებს სამი C4-ით მე სხვანაირად აყენებს ხოლმე სქემას თვითონ ლევანი. C4-ით ესამებს. ხო, ის D4-ით მისთვის რაღაც შეიძლება ბოლო დროს არ ვიმიდევნებია თვალი, მაგრამ ცოტა მეუცხოება მისთვის ეს ბათუმში ქონდა ეგეთი პარტია, მახსოვს C4-ით D3-ით ქონდა და D4-ით ქონდა მოწინააღმდეგეს ჩაკეტილი. ხო, ანუ ეს D4-ით ლევანი თითქმის არ თამაშობდა ხოლმე, ახლა ადრე რაც მე პარტიები მისი მახსოვს, ეს ცოტა უჩვეულო სისტემაა მისთვის, ხო და ანუ შესაძლებელია ეთყობა რაღაც კონკრეტულად მოამზადა ლევანიმ სხვა სქემა. გასაგებია. მაშინ გადავიდეთ მესამე პარტიაზე, ეუნილიანი ალტაი ხვდება პაიჭაძე ლუკას. ხო.
მაგრამ გავარჩიოთ ახლა კაროკანი გათამაშდა. ჯერჯერობით არაფერი ჯერჯერობით ის არაფერი ხო დახურული სისტემა არის. აქ ახლა ბევრი გაგრძელება აქვს თავად არჩევს ეს ბიჭი არ ვიცნობ ეინულაიევა ყუტაის საკმაოდ უცხო გვარებია ჩემთვის უკვე ეთყობა ახალი თაობა თამაშობს. კარგი, მაშინ იგალიძე გაიოსი, მატოვესიანი სეტრაკი. არის მეოთხე დაბა. იგალიძე უკვე რამდენიმე წელია ჩამოშორებული ყავდა ჭადრაკსთან, ახლა კარგია რომ დაუბრუნდა, საკმაოდ კარგი და ძლიერი მოჭადრაკე იყო. ახალი ტური. თამაშობდა აქ საკმაოდ ღრმად ჩასულა სადებიუტო სისტემა. ხედავთ. დებიუტო სწორად არის ყველაფერი დაწყობილი. მაგრამ ესე ეცტროფით. თქო. არა, აქ ვუყურებდი ესე უცებრატო იმას აქნეს, ესე ძალიან მალე გათამაშდა ყველაფერი. აქ XIV არის გაკეთებული და უკვე ბოლოში ჩავედით. ეს ახალი ტური ეს XIV ჩვეულებრივ რა ვიცი არ ვიცი ახლა. ცნობილი სისტემა არის, ეს C6-ითაც დგება, Q3, მხედარი B2, როქი, მხედარი 5, მხედარი F7 და აქ ასე მარტივად აუცილებელი მხედარი D7-ის მოყვა. აი ეს სამ ვარიანტში ახლა ისე მე ვერ ვერკვევი კონკრეტულად რა ხდება ესე მხედარი F7-ის მე ესე მოკლა რაღაც უცებ არ ამგონია მეც რაღაც ეს ამსვლამ დამაეჭვა თან ესე მალე მაგრამ ეთყობა რაღაცა ის არის ვარიანტი რომელიც ჩვენ არ ვიცით ცენტრისთვის მიდის ძირითადად ახლა ბრძოლა აქ შავები იბრძვიან ფლანგზე საკმაოდ გაუგებარი რაღაცა პოზიცია მივიღეთ. შავებს მიაღებინეს C6 დაკიდებული პაიკი. დაკიდებული პაიკი, მაგრამ ახლა ლაზიერით ანუ ახლა B5-ს მოვლენ შავები, ლაზიერი A7-ს მოკლავენ და ალბათ რაღაც კონკრეტული ხდება, თორე ისე ამ სისტემაზე ესე რატო წავიდა ახლა ეს, არ ვიცი მე. მოკლავდით B5-ს ლაზიერი A7-ს. C7-ს მოცა იქ არ გაიჭედა ის დედოფალი კონკრეტულად. კონკრეტულად. ხო, მაგრამ არ ვიცი, ეს ლაზიერი A4 და B5-ზე ლაზიერი A7 ძალიან ცუდად დგება ჩემი აზრით ის ლაზიერი იქ. რაიმე კონკრეტულად ვარაგო. არ მოყავს ლაზიერი A7 ჩემი აზრით. ანუ თუ რამე მინდა შავებით, ახლა ფრეც მაქვს მანდ, მაგ შემთხვევაში შეიძლება ერვა და რო გააკეთოს, მე მგონი საკმაოდ ნორმალურია შავებისთვის. კი, თან აღნიშნეთ, რომ ლიგალიძეს აქვს 2563 ფიდეს რეიტინგი და მატევესიანს აქვს 2195. ხო, საოცარი უბრალოდ ესე მალე რატო გათამაშდა ეს, ანუ რაღაცა ცნობილი სისტემა რო იყოს, მე მგონი არ მგონია ახლა ეს ესე. ანუ ფაქტიურად პაიკი მიცეს და კონკრეტულადაც აქ ვემუქრები კულს და ერთადერთი რაც მგონია, რავი, ნორმალურია B5 რო წამოვიდნენ, ლაზიერი A7 და ანუ სულ მცირე შავებს აიმეოთ. კი, აი გვეკითხებიან, რომ სხვა კატეგორიაში საპრიზო ფონდი არ არის, მაგალითად C კატეგორიაში, რა თქმა უნდა, ყველა კატეგორიაში არის საპრიზო ფონდი და მოგახსენებთ C კატეგორიის საპრიზო ფონდებსაც პირველ ადგილზე გასულს აქვს 1000 ლარი, მეორე ადგილზე 700 ლარი, მესამეზე 400 ლარი, მეოთხეზე 200 ლარი და მეხუთეზე 100 ლარი. და ასევე აქაც გამოიყოფა ქალები, რომელსაც პირველზე აქვს 330 ლარი, ასევე გამოიყოფა 1600-ზე ნაკლები ფიდეს რეიტინგის მქონეს, რომელსაც გადაეცემა 320 ლარი, ასევე გამოიყოფა სენიორები, ქალები, რომლებიც დაიბადნენ 1970 წლამდე, 150 ლარი და ასევე გამოიყოფა 12 წლამდე მოჭადრაკე, რომელსაც გადაეცემა 300 ლარი. კარგი, მოდი გადავიდეთ მაშინ შემდეგ პარტიაზე. საინტერესო აქ შავები ალბათ B5-ს ითამაშებენ. მეც ეს მგონია, რომ ალბათ ფიქრობს უბრალოდ რატო წამოვიდა, იმიტომ რომ თეთრებით არანაირი პრეტენზია არ წაუყენებია გაიოს ამ შემთხვევაში. არ ვიცი რა საპირებს თვითონ B5-ზე რაიმე სხვა არ პირებს და თითქოს არ ჩანს სხვა გამარებაში. აი, სანიკიძის პარტია ნახოთ გამარჯვებულის. მერის თასის გამარჯვებულის.
საინტერესო იქნება. მოდი. ხო, მაგრამ ალბათ გადაღლილიც იქნება. ალბათ. ხო, მაგრამ ზოგადად ეხლა გამოცდილი მოჭადრაკეა და მიჩვეულები არიან ეგენი ტურნირის გადაბმას ერთი მეორეს აბავენ ხოლმე, ხო, მით უმეტეს უცხოეთში და შესაბამისად წესით აქაც კაი შედეგს ველოდებით თორნიკესგან. კი და გულშემატკივრად ქართველებს. ეს ეთყობა ეხლა შედარებით დაბალ რეიტინგიანს ეთამაშება, ამიტომ 2178 ხო, ამიტომ რაღაც პრინციპული არა, უფრო დახურული სისტემა აირჩია. უფინცევის სახით. რომ აქ უფრო მარტივია ვარირება შეობისთვის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევებში E4-ზე უფრო კონკრეტული ვარიანტები მიდის და ალბათ მაგას აარიდა თორნიკემ ამ შემთხვევაში თავი. ასევე თეთრები ეს კუჟე 5. ძველი ნიურზე არ წავიდნენ, საოთხე არ გაატარეს. ხო, ალბათ არ თამაშობს ეს ბავშვი. ბავშვია თუ რა ვიცი ვინ არის? ვერ გეტყვი. რად არის ვერ ვხედავ. არა, კადრში არ არის ხო თორნიკეს მეტოქე კადრში მეც არ ვიცნობ ახლა გვარით რომ თქვათ ვინ არის კონკრეტულად აქ კუჟე 5 და შემდეგ F4-ის დაყენება ცოტა არა მართებულად მიჩვენება სამი შავების მე მგონი არანაირი პრობლემა არ აქვს თორნიკეს პირიქით ძალიან კაი პოზიცია უდგას ეს კუჯერჯერობით აქ გაუგებარი არასაკეთებს თუმცა მე ალბათ წამოვა ეს გაატარებს მაშინ აქვს თუმცა ახლა ცენტრის დათმობა ესე მარტივად მაგრამ კუდგას ამ შემთხვევაში D3-ზე ძალიან საეჭვოდ შემდეგ შეიძლება B4 C4-ის ქვეშ დაეკიდოს რაღაცეები B2 პაიკი, E4 პაიკი და თორნიკეს ნორმალურად კარგად თამაშობს. საქმე, მგონი გადავიდეთ აქ ყველაფერი გზია ჯერჯერობით. კი, გადავიდეთ, მაღალაშვილი დავითი, მანაფოვი ვუგარე. აქაც დახურული სქემა გვაქვს. აღნიშნეს ფათაშორის, რომ აი G3-ებს ძალიან ხშირად, კუს გამოყენებს, მოკლედ G2-დან G7-დან ძალიან ხშირად თამაშობენ მოჭადრაკეები და როდესაც ვარჩევდით ტურნირებს, სადაც კალსანი და ის ტოპ მოჭადრაკეები თამაშობდნენ, ისინი უფრო თამაშობენ E4, E5 ესეთ ვარიანტებს. რატო ხდება ესე? რას ფიქრობთ? რავი, არ ვიცი, რა თქმა ეგრე, იმათ უფრო მეტი აქვს ალბათ გარჩევა, მე კომპიუტერის სიძლიერეც, ანუ იქ უფრო მაღალ დონეზე აქვს და უფრო ღრმად არის ალბათ გარჩეული ვარიანტები ჩასული. ვის როგორი სადებიუტო რეპერტუარი აქვს თან, ახლა გააჩნია, მე მგონი დათო დახურულებს თამაშობს ისედაც და ალბათ მაგიტო, ანუ თავიდანვე არის ეს ბავშვებიდან ჩადებული ვინ თამაშობს E4-ს, ვინ თამაშობს D4-ს, ზოგი ორივე ხელით თამაშობს, ორივე ხელით ანუ E4-საც და დაუშვათ დახურულ სისტემებს D4 მხედარი F3 და ასე შემდეგ. ალბათ მაგაზე არის უფრო ვის რა მოწონს და რომელი სტილის მოჭადრაკეა. მარტო ატურნირის პარტიები შუქდება, ხომ ანალიზის კუთხით გაშუქებას გულისხმობ. ანალიზით კი როგორც ხედავთ ატურნირი შუქდება, თუმცა როგორც აღნიშნა, შეგიძლიათ რომ გვარი გითხრათ, კატეგორია გითხრათ, რომ კატეგორიაში არის და აუცილებლად გაჩვენოთ პარტიას. აქაც ჩვეულებრივად სადებიუტო სისტემა მიმდინარეობს ჯერჯერობით, არაფერი დაფიქსირებული არ არის, ამიტომ გადავიდეთ. კი, გადავიდეთ. ბაბუჯიანის. მალე გადავიდეთ. ხო, სანამ რაიმე დაფიქსირდება და საინტერესო პოზიციებამდე მივალთ, გადავხედოთ. თან ქართველი ერთმანეთს. სოფო მაინტერესებს, მაგრამ კარი ცოტა ხანს შევუხედოთ ახლა სომხების პოზიციას. ეს ბაბუჯიანი საკმაოდ ტაქტიკური და ძლიერი მოჭადრაკე იყო ყოველ შემთხვევაში. მე ოჯახის შექმნის მერე საკმაოდ დიდხანს არ გამოჩენილა. საერთაშორისო ასპარეზზე. საინტერესო. ხო, ეხლა როგორც ჩანს, ისევ დაუბრუნდა. ჭადრაკს და მაინც არა ეთყობა ახლო ტერიტორიებზე უშვებს მეუღლე. ჩამოგვაკითხა. ნახოთ თვითონ ტურნირში რას იზავს. საინტერესოა. ხო. გათამაშდა 4-5. შოტლანდიური. თამაშდება აქაც ჩვეულებრივად სადებიუტო რეპერტუარის მიხედვით მიდის ყველაფერი. თეორია. და
ისეთი საინტერესო რა ვთქვათ, ჯერ ამ პოზიციაზე, საერთოდ ჩვეულებრივი ღია პოზიცია, დაკიდული პაიკები ჩავებისთვის და თეთრები ცდილობენ ახლა აქეთ გადმოიყვანენ რომელი ფერცი აირჩევთ აქ თამაშს? როგორ? რომელი ფერცი სურვებთ თამაშს? ну, ხო, ზოგადად თეთრებისთვის ჯობია, მაგრამ რა ვთქვათ, რომ აქ რაიმე განსაკუთრებული უპირატესობა აქვთ თეთრებს, არაფერი არ არის ხოლმე, უბრალოდ პაიკთა სტრუქტურის გამო ცდილობენ მერე, რომ რაღაცაში დაკიდული პაიკების გამო იქნებ რაიმე გამოვიდეს და მაგაზე მიდის აქ მთელი ბრძოლა. თეთრებმა უნდა იბრძოლონ გაცვლისთვის ფიგურების თუ შავება? გაცვლა, რა თქმა უნდა, ახლა რაღაცა რამოდენიმე ფიგურის აწყობთ თეთრებს, რომ გაიცვალოს, იმიტომ რომ ანუ შეფერდებითი ის ყველაფერი ფიგურების მიხედვით, რომ შევაფასოთ ორი გუყავთ შავებს, ორი გუყავთ თეთრებს და ანუ შაუჯრებზე თუ დავაფიქსირეთ ეს პაიკები, დავდექით დაუშვათ, შეიძლება C3 დავაყენოთ, ხედარი გადმოვიყენოთ და შავი უჯრები ცენტრში ავიღეთ D4, დაუშვათ C5 შეიძლება ავიღოთ. თუ მოხერხდა ეგ ყველაფერი ძალიან კარგი იქნება. თუ არ მოხერხდა, შეიძლება მე რაღაც მომენტში იმ სისუსტეებზე იქნებ C4 გატარდეს და სისუსტეზე იზოლირებულ პაიკზე ითამაშო, ან C6 მაშვიდი თუ დარჩა. ანუ თეთრები ცდილობენ მაინც აქ ყოველ შემთხვევაში და შავებისთვის, ну ისეთი რთული არ ითვლება აქ დასტაბილურება, რომ რთული იყოს. კარგით, მოდით აბა გადავიდეთ აირაპეტიანი ტერილოზე სოფიკოს პარტიაზე. აქ როგორ აქვს რეიტინგში, ალბათ ეს აირაპეტიანი უფრო მაღალი რეიტინგი. კი, 2465 ფიდეს რეიტინგი აქვს და არის დიდო სტატი. ხო, სოფომაც დახურული სქემა შეთავაზა. ну, სოფოს სადებიუტო როგორ? არ თამაშობს ხოლმე დახურული. სოფოს სადებიუტო რეპერტუარს ახლა ვერ გამოიცნობ, უფრო ისეთი მგონი კონკრეტული სტილის მოჭადრაკე არის და კონკრეტულად ემზადება პარტიის წინ და შეუძლია ვარირება, ანუ შეუძლია E4-ით წავიდეს იმ მომენტში თუ აწყობს. ისე როგორ ჯობია ხოლმე, საინტერესოა რა. აი, ყველა ვარიანტი იცოდა E4-ით, D4-ით, G3-საც თამაშობდეთ, C4-საც. თუ ერთი იცოდა, მაგრამ ძალიან კარგად. რომელი უფრო ანუ საერთოდ როცა იცი, რასაც თამაშობდა გესმის კარგად, ეგ ყველაზე კარგია, მაგრამ თუ კი შეგიძლია რომ დაუშვათ ვარირება მოახდინო და თუნდაც ორი რაღაც უკვე, იმიტომ რომ როდესაც მეტოქე ემზადება შენს წინააღმდეგ და მხოლოდ ერთ თამაშობს, საკმაოდ იოლია უკვე მერე მომზადება. ასე გადახვევთ რაღაც. ხო და ამიტომ ანუ როდესაც უკვე რამოდენიმე ვარიანტზე უწევთ დროც მეტი ეხარჯება მეტოქეს მომზადებაზე, მერე ანუ ეგრე მარტივი არ არის ამოიცნოს რას მომზადებ, ხო, ანუ ჯობია, ხო და ნუ რა თქმა უნდა თუ რაღაც დონეზე კიდე თუ გესმის ის ვარიანტი, რასაც მოდიხარ, თვად იდეალურია და თუ კი გამოიცნობ რას მოვა მეტოქე მაგაზე. ანუ სადებიუტო პრობლემა ფაქტიურად ჩათვალე რომ მოხსნილი არის. სოფო აი არ ვიცი, ხა ამ ვარიანტს ნამდვილ. სოფო კი არა, სოფოს ეთამაშნენ უფრო სწორად, უი, მე ჩვენ აგვერია შავებით, ხო. მე თეთრებით მეგონა, იმიტომ რომ ხედარიებს სოფო დიდად თამაშობს ხოლმე და არა სისტემები, ანუ სქემატური ჭადრაკი და რაღაც ბოლო დროს მოწონს. აი თუთისანს და ნიკოლაძეს ხედავთ. ნიკოლაძე მე მგონი რამდენი წელია უკვე არ უთამაშია ესე სერიოზულ ტურნირში არ ვიცი. ხო, მაგრამ ბლიცებს თამაშობს ხოლმე. ბლიცებს კი, ბლიცებსთვის ანუ შედარებით დროის ფაქტორი არის ცალია უფრო, მაგრამ ესეთ ხანგრძლივ და დიდ ტურნირში მე მგონი სოფო ახლა შეიძლება აღმოჩენა გახდეს ტურნირი ესე. ახალი ტური ისე. ოღონდ QA6-ის გარეშე იქ წინა პარტიაში ნახეთ რომ QA6-ი და კონკრეტულად ნიგალიძემ რო ითამაშა და კონკრეტულად წავიდა კუცე 1. ნუ აშკარად უნდა 3 გატარება ხო მაგრამ ზოგადად ეს საინტერესოა ხო საინტერესო არის ახლა დიდო სტატი რო თამაშობს ეგ იცის რა თქმა უნდა, უბრალოდ ეს კუცე 1 ჩემთვის უცხოსვა არის. მაინტერესო, აქ მგონი სოფოს რა თქმა უნდა ახლა ის კუბეშვიდზე ცოტა ჩაკეტილა და აღმოჩნდა, მაგრამ ანუ ამ შაუჯრედოვან კუს პრობლემა არა აქვს, რის გამოც ახლა ეს კუ წავიდა იდეაში, რომ ის კუ დაიჭიროს თუ რა ვიცი რა დაპირებს და
მაგისთვის D6-ზე დავდგები, E4 პუნქტი ფაქტიურად აღებული მაქვს და ნუ მე ვეცდები რომ გადმოვიყვანო მეორე მხედარი D7 F6-დან, მეტლი ჩავთოთ და შემდეგ შეხედავს ალბათ სოფო შეიძლება გაატაროს C5, ან არ გაატაროს და ნუ აქ ორი მხრივი საინტერესო თამაში წავა. როგორ? შეიძლება აქაც დაკიდებული პაიკები მივიღოთ C5-ის გატარების შემდეგ. არის მაგისი პოტენციალი რომ ეგ გამოვიდეს. ჩვენი ქართველები ხდებიან აგერ აქ ნიკოლაძე სოფო. კი, როგორც თქვით, ნიკოლაძეს აქვს 2124 ფიდეს რეიტინგი და თუთისენს აქვს 2460 ფიდეს. ხო, თუთისენ ჩვენი ამომავალი ვარსკვლავია, ხო? საერთაშორისო. ნუ კარგი ბავშვია ყოველ შემთხვევაში, როგორც გამიგია, საკმაოდ ძლიერია. ალბათ აქედან დავიწყოთ, აქაც დახურული სისტემა გვითამაშდება. და აქაც უფიმცევის სტილის პოზიციაში გადავედით, ანუ C4 სოფომ არ ისურვა, თვითონ საინტერესო ძველი დროს რო არიდებენ თავს. მე მოყარს თეთრები ძველი დროს. თვითონ ახლა სოფო ნამდვილად არ მახსოვს რას თამაშობს, თეთრებით რას თამაშობდა. და ალბათ მე მგონი ეს პოზიციები თვითონ შავებით სოფო მოდის რაღაც მომენტში ამ სისტემას, ოღონდ ფილიდორით მოდის რა და შეიძლება აქედან გამომდინარე დააწყო უფრო სქემატურად ალბათ იფიქრო უფრო რომ გაუიოლდება ასე არ ვიცი კლასიკურად დააწყო ახლა აქ სოფომ A4-ის გეგმა რა A4 ანუ B5 უშლის აქ ხელს იმიტომ რომ მე B5 რო წამოვიდეს იქიდან კლუბ B7-ზე დადგებოდა საკმაოდ კარგად E4 პუნქტს ექნება პრობლემა და მაგას არის და თავი ჩვენმა სოფომ ან გაროქეს ნუ ეს კუს მოცილება უნდათ შავებს ამ სისტემაში რომ მოიცილოს და მე D4-ზე შეიძლება დააწვეს უფრო მეტად აქაც კლასიკა დაგვიდგა პრეტენზია დიდად ანუ კლასიკურად დააწყო სოფომ ჯერჯერობით პრეტენზიული აქ არაფერი არ არის სივრცეზე მიდის ბრძოლა და შავს უფრო ნაფიქრი აქვს დროის მხრივ ვიდრე თეთრებს ძალიან სწრაფად აქვს თეთრებს ნათამაშობენ ხო იტყობა ნუ ეხლა სოფოს ალბათ პარტიებიც არ იქნებოდა და ისედაც რა ვიცი შეიძლება უყარს იმ ბოლოს უფრო მეტად ფიქრით თორე თუ თამაშობს თვითონ ამ სისტემას შეიძლება არ ვიცი შეიძლება ელოდებოდა ძველი ნდურს და ამ სისტემაში გადაიყვანა ხო სოფო მაგას შეიძლება კი ჩვენ ვერ გავიგებთ მაგრამ სოფოს ანუ სქემატურად სოფოს ყველაფერი ახლა სწორად დაალაგ უბრალოდ ჯერჯერობით მიდის იმაზე სივრცეზე თამაში და ცენტრს ცდილობენ რომ შეუტიონ შავებმა რა გამოვა აქედან საბოლოო ჯამში მე ცოტა ხანში ალბათ გამოჩნდება შემდეგი სამი დაფა გვაქვს უცხოელების განვიხილოთ მოდი ქართველები მოვიხილოთ და თუ ქართველები აი არაბიძე მე მგონი საინტერესოა ხო კი კადრშიც ნახეთ არაბიძე ხდება აზერბაიჯანელ სულეიმანი საინტერესო სახელი აქვს სულეიმანლი ადვილი დასამთავრებელი იქნება და მერი არის შავი ფერი. მე მგონი ის როგორც ახლა ამერიკოს აქვს რეიტინგი 402 ეგეთი მეტოქეთ შეიძლება. საინტერესო და უცნაურია ესეც რაღაცები. ან მაყურებელსაც რა ვთხრათ, კლასიკურშიც რაპიდშიც და ბლიცებშიც აქვს 2402 ფიდეს რეიტინგი, მერი არაბიძეს. დასვა ნამდვილად ჯეკპოტი. იმედია თვითონაც გაიწელი ექნება დღეს წელს ამერიკოს. აქაც ისევ მხედარი F3-იან სისტემას, რეტის სისტემა ქვია და D4-ით. ეს B5. ანუ როდესაც დაუშვათ D4-ს არ დაუშვათ აქ როდესაც არის როგორ ვანახო, არ ვიცი ეს. კი, ჩვეულებრივ ჩაგვილია რომ გავაკეთოთ. აი მხედარი F3-ის დროს ხო, ნუ დაუშვათ მხედარი F6-ს რომ მოდიხარ ჩვენ. G3 აქ შეუძლია უკვე როდესაც გაირკვა რომ ფიანკეტოს აპირებენ თეთრები, მაგ შემთხვევაში შავები ირჩევენ B5-ს და იქ მერე რაღაც სისტემაში შეუძლიათ რომ რაღაც მომენტში D5, მაგრამ D5 ძირითადად არის, როდესაც E4-ის სვლა უნდათ თეთრებს. და აქ ახლა პირიქით გამოვიდა, ანუ ეს ყველაფერი ბავშვს ეთამაშება.
ეტყობ რაღაცა სხვა აი ეს B5-ის სვლა ცოტა ექსტრავაგანტული სვლა არის შეიძლება მოსინჯა კიდევაც ესეთ მოჭადრაკეს და ხო შეიძლება ეს რაღაც გააკეთებო თუ პირიქით ხდება ხოლმე პირიქით უფრო ძლიერთან მოსინჯა ხოლმე ხოლმე ალბათ ახლა ეს CO4 არ უნდა რომ დაუშვას სვლა და მაგისთვის არის იმიტომ რომ შეიძლება აიქს გადაარსო საკმაოდ უცხო სვლა არის ჩემთვის პირადად და ალბათ ну ისედაც არ არის ახლა ეს სვლა გავრცელებული სვლა არ არის სხვანაირი სისტემა სიმართლე რომ ვთქვა ხო ну არა ანუ ძირითად სისტემაში არ უნდა რომ გადასულიყო კატალონურში CO4 ანუ ეს რომ B5 არ მოხვიდე და უშვათ აქ და მოხვიდე რაიმე ესეთი Q7 აქ უკვე შეუძლია ну როქის მერე ესე და უკვე ძირითადი კატალონური სისტემა დგება და ალბათ სავარაუდოდ მაგის წინააღმდეგ მერიკო მოდის სვლა B5-ს კი და ასევე დაგვიწერეს კომენტარი რომ თუ შეიძლება C კატეგორიაში ჯიშკარიანის პარტიაზე რაიმე თქვათო აუცილებლად გავითვალისწინებთ და ეს ალბათ დავამთავროთ აქ მაინც გაუტარეს CO4 და სხვა უკვე ანუ აურია ასე ვთქვათ იმიტომ რომ ალბათ ითვალისწინებს მეტოქის ასაკს მერიკო შესაძლოა აი ზუსტად ეგავანიშნა კი მეც ხო თუმცა თვითონ უფრო მეტი აქვს მერიკოს ნაფიქრი ამ შემთხვევაში დროის ფაქტორი რო განვიხილოთ და ალბათ იმ ბავშვისთვის ცოტა უცხო სტრუქტურაში რო გადაიყვანა იმის იმედით ფსიქოლოგიურადაც მოქმედებს ხო საკმაოდ რთულია ზოგადად დახურულ სისტემაში ახლა თუ კი ნორმალურად თამაშობს ბავშვი შავებით რაიმე პრეტენზია გქონდეს იმაზე რომ მოიგო მაგრამ ნუ მერიკო სავარაუდოდ ახლა ამ შემთხვევაში ცდილობს რომ გამოიყვანოს სადებიუტო მომზადებიდან შეიძლება ხო აი ამაზე რა სიტყვით რომ აი ზუსტად ეს როგორც გააკეთა B5 შეიძლება ნუ ამ B5 არ გავნებთ მაგრამ რაღაც არასწორი სვლა იყოს ზუსტად გადაუხვიოს ფსიქოლოგიურად იმოქმედოს და აი ბავშვმა აი ნუ ბავშვმა რა ხო ნუ ამ შემთხვევაში ბავშვი ვთქვათ რომ აი რაღაც მომზადებული რო აქვს და იცის რომ ის ცუდი სვლა მაგრამ კარგად ვერ აგრძელებს აი ამაზე სწორი სტრატეგია არის ხო ეს ხო ბავშვებს კი არა დიდებს უჭერთ ეგ მით უმეტეს აი ქალებთან ანუ ქალების ჭადრაკში ძალიან ამართლებს იმიტომ რომ შეიძლება საკმაოდ მაღალ დონეზე მოჭადრაკის წინააღმდეგ როცა ემზადები და იმას არ აქვს რაიმე სვლა და აი B5-ის მაგარი დაუშვათ გარჩეული კი ახლა ის იმდენად მაღალი დონის მოჭადრაკეა რომ მაინც რაღაც სწორ მიმართულებას მიცემს თუმცა თუ კი არის რაიმე გარჩეული ან კონკრეტულად იქ შეიძლება იმდენად ან ბევრი დრო დააკარგინო მეტოქეს სანამ ის სწორ გადაწყვეტილებამდე მივა ან სხვანაირად ანუ მწყობრიდან ანუ როდესაც განწყობილი ხარ ერთზე და ანუ სხვა სადებიუტო სისტემა ან სტრუქტურა გვხდება შემდეგ უკვე ქალები უფრო იბნევიან ნუ მამაკაცებში ეგ უფრო ნაკლებად არის მოსალოდნელი თან მამაკაცები უფრო უკეთესად იმახსოვრებენ ვარიანტებს და ყველაფერი უფრო მეტიც იციან შესაბამისად და უფრო ღრმად ერკვევიან სადებიუტო ხო და ქალების შემთხვევაში და ან კიდე ესეთი დიფერენციაცია როცა არის რომ ერთი მეტოქე არის საკმაოდ ძლიერი ანუ მაღალ რეიტინგიანი და მეორე შედარებით სუსტი დაბლ რეიტინგიანია მაგ შემთხვევაში შეიძლება ასეთმა მოულოდნელობებმა გაჭრას ამიტომაც მერიკომაც სავარაუდოდ გამოიყვანა სხვა სტრუქტურაში გადაიყვანა სადაც თვითონ უფრო უკეთესად ალბათ გზნობს თავს მერიკო კი მართალი ხარ ეხლა ვისი პარტია გვთ ხოლმე ჩვენ არა ის C კატეგორიის და ამას უკვე ცალკე განვიხილოთ შემდეგ ჩვენ გავაგრძელოთ ჯანიშვილი მარიამი ღარიბიანი მამიკონი ესეცაძე გამოვდოვეთ ოი მოგაძრავთ გადავახტით ალიევი რავანი ესეცაძე თამარი კი ასევე ესეცაძე წელს საქართველოს ჩემპიონატის მონაწილეს გოგოა ხო კი გახდა ჩემპიონიც ჩემპიონის გახდა კატეგორიაში. თქვენთან რო თამაშობდა ეს გოგო არ იყო ესაძე სხვა ხო არა ყავს კი არა იყო. ანუ პირველი დიდი გამოცდილება იყო მისთვის საქართველოს ქალთა ჩემპიონატში მონაწილეობდა. შესაბამისად ანუ ლიგიდან მოხვდა ეს ბავშვი აქ და ანუ ასაკში არ ვიცი რა ასაკში მოიგო ახლა წელს საქართველოს 16 წლამდე. ანუ საკმაოდ და შეგახსენებთ რომ ალიევ რავანს აქვს 2095 ფიდეს რეიტინგი და ესეც თამაშს აქვს 1997. თავიდან
თავიდან რო განვიხილოთ. ხო, თავიდან ჩავრთე ახლა. არა, რაღაც არაჩვენებს და მაგიტო. როგორ არაჩვენებს? ხო. ალბათ ჩემთან რო აჩვენებს, რა ვქნათ? აი სხვა პარტიას რო გადავიდეთ და მე გადმოვიდეთ. აბა, მოდი. თუ ჩაიწება. განჭედო. არა. არა, არ გვაქვს დავა. არა. არა. გაგვიჭედა პროგრამა. კარგით, მაშინ ისევ შეგახსენებთ დებულებას და გეტყვით ფორმატებს, როგორც ვიცით, 9 ტურად ტარდება ტურნირი შვეიცარიული სისტემით. A კატეგორიაში, რომელსაც ჩვენ მიმოვიხილავთ, დროის კონტროლი გახვალთ 90 წუთი პარტიის ბოლომდე, მე-40 სხვაზე ემატება 30 წუთი და ყოველ სხვაზე 20 წამი. ხოლო სხვა კატეგორიებში B, C, D და ასაკობრივ კატეგორიებში მხოლოდ 90 წუთი აქვს და 30 წამის დამატებით. ასევე ვთქვათ, საპრიზო ფონდი გახოთ 45,000 ლარი. A კატეგორიაში ჯილდოვდება 10 ვაჟების 10 საპრიზო კატეგორია, ხოლო იყოფა ქალების 3 ადგილი. ეხლა კი მოდი გავიდეთ შესვენებაზე და უკვე მაკასთან ერთად დაგიბრუნდებით, მაკაფურცალაძესთან ერთად დაგიბრუნდებით ტურნირის ისტორიით და ალექსანდრიას ისტორიით ასევე და შემდეგ ისევ რა თქმა უნდა დავუბრუნდებით ანალიზებს ქალბატონ სოფიკო ხუხაშვილთან ერთად. თროებით. კეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის, სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს. ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამ უნარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია რა თქმა უნდა მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან. დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინის ის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოცნობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. კვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი. ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. სოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით, იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერის სვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო, როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებლად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში.
ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. მკვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. მოგესალმებით უკვე ახალი აქტივობიდან, ასე ვთქვათ, ჭადრაკთან ერთად აუცილებლად როგორც ვიცით, არის ფიზიკური აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არ დაიღალონ, ასე ვთქვათ, მოჭადრაკეები. ჩვენ ვართ ისევ ბერის ბაღში, ისევ ჩვენს მოჭადრაკეებთან ერთად გვყავს იოანა და გვყავს ნინო და ვითამაშებთ 5 წუთის რეგლამენტით, ასე ვთქვათ. მზად ხართ, მეგობრებო? კარგი, მაშინ ჩავრცოთ საათი და დავიწყოთ მინი. ეოთხია 5 გათამაშთა, როგორც ხდება ხოლმე ამ მასაკში, ეოთხის თამაში. დავფიქრდეთ, ნუ ვიჩქარებთ. სულიან და მეგონი ენჭილში აპირებენ გადასვლას ბავშვები. D6 რას დაემუქრას? თეთრებს უფრო მეტი დრო აქვთ, მეტი კომპენსაციაც. აბა ეხა დავფიქრდეთ თეთრებით. შამათი ჩაუსვიშ. დასრულდა პირველი რაუნდი. აბა მოდი გითხარი, როგორ მოგეწონა ესეთი აქტივობა? საინტერესო იყო? კი, რთული იყო თამაში თუ ისა რა? როგორ ისა რა? კიდე ითამაშებ ხოლმე? კი. ანუ არ გაგიჭირდა აქტივობასთან ერთად, სირბილთან ერთად თამაში, ხო? გილო ცალაბა. შენ ხო არ გეწყინა ცოტა? არა, მაგრამ არ დანებდები და ითამაშებ ხო კიდე? კი. ძალიან კარგი. კარგი, მოდი. ძალიან საინტერესო იყო, მამგანი ბავშვებიც გაერთდნენ. ეხლა გადავიდეთ მეორე წყვილზე, ასე ვთქვათ, სხვაებიც თამაშობენ ჭადრაკი და ხო, რაც მთავარი ჩვენი სლოგანი ითამაშეთ ჭადრაკი. დავიწყეთ უკვე მეორე წყვილი, გვყავს ნიკოლოზი თეთრებით და ნინა, ლიზა შავებით. ხო იცით, დროის კონტროლი არის 5 წუთი. გაქვთ ბავშვები, წამები არ ემატებათ. დავიწყეთ აბა თამაში. რატო სწრაფად, რატო ჩქარობენ? უბრალოდ შეწირეს, მე მგონი არასწორად თეთრებმა. მოუკლეს, მაგრამ შეეძლოთ უფრო უკეთეს ადგილასაც მოეკლათ ჩავებს და ისევ კიდია ის ადგილი. დროზე თამაშობენ, ვიდრე სწორ სწრაფზე. და მოიცა, მოდი. შამათიც ხო არ ჩაუსვი? კი. კი, შამათიც არის. მოკლედ გამარჯვებული გახლავთ ჩვენი ლიზა. კი, მართალია, ჩამოართვით ხელი. ხო არ გეწყინა? არა. კიდე ითამაშებ ხოლმე? ხო, იმიტომ მეწყინა, რომ იმდენჯერ წავარგე ტურნირზე. არა, უშა? არა. კარგი. ლიზი, როგორი იყო? ხო არ დაიღალე? არა. ძალიან სასიამოვნო იყო? კი, ძალიან ითამაშებ ხოლმე? კი. მოგწონს ესეთი აქტივობები, ხშირად ჩავატაროთ? კი. ძალიან კარგი. მესამე წყვილი გვყავს, სალომე თეთრებით არის და ეკატერინე არის შავებით. მზად ხართ ბავშვებო? გინდათ რომ ვითამაშოთ? დავიწყოთ მაშინ თეთრებით.
როცა ითამაშებს? და ამის მოკლა არ შეგეძლო? ყველაზე ერთი. აი დაიცვა შავები მიხვდა, მაგრამ მაინც აქვს მე მგონი შესაძლებლობა რომ სხვა რაღაც მოკლა. მე 11 წამი აქვს უკვე 1-3 წუთის წინააღმდეგ მე მგონი უკეთრავად შავებს აქვს 11 წამი აღარ აქვს დრო აღარ არის დრო სამწუხაროდ დამარცხდი მაგრამ საინტერესო იყო კი კიდე ითამაშებ ხოლმე კი კარგი მოდი აბა გამარჯვებულსაც გავესაუბროთ რთული პარტია იყო როგორ ფიქრობ არა. კიდე ითამაშებ ხოლმე ესეთ აქტივობებში? კი. კი, რატომ მოგეწონა ესეთი ქუჩის ჭადრაკები? როგორ? კი. დიდი ხანია ჭადრაკის სტატი ხარ? კი. კაი. მე მგონი ძალიან საინტერესო აქტივობები იყო, სამმა წყვილმა ითამაშა და ჩვენ ესეთი კრეატიული აქტივობებით კიდევ ძალიან ბევრჯერ დაგიბრუნდებით ტრაებით. გამარჯობათ, გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ხო, მაკასთან ერთად უკვე დავბრუნდით მაკაფურცალძესთან ერთად. ჩვენ გვინდა რა ცოტა რაღაც ვისაუბროთ, ასე ვთქვათ, კონკრეტულად ამ ფოთის მე-14 ტურნირის შესახებ და ასევე გეტყვით, რომ მის ისტორიას, ასე ვთქვათ, ასევე ვისაუბროთ ნანა ალექსანდრიაზეც და ასევე გეტყვით ზოგადად ოფენის ტურნირის შესახებ მცირე ინფორმაციას. ასევე ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ და უბრალოდ ვთქვათ, რომ ჩვენი სიგნალი ვრცელდება ფოთის ტელევიზიაზე მე-9 ტალღაზე და კი 9 დღის განმავლობაში აუცილებლად გვიყურავენ და ძალიან მაგარი ამბავია, ესეც მოკლედ XIV-ზეც ვართ, მაგთიზეც ვართ და ყველა გვიყურავენ ჩვენ ძალიან მაგარია და ანუ შეგახსენებთ რომ ითამაშოთ ჭადრაკი. ეხლა კი მოდი გადავიდეთ უშუალოდ ფოთის ტურნირზე. რომელიც როგორც გითხარით მე-14 ტარდება უკვე ფოთში ნანა ალექსანდრიას სახელობის ტურნირი, თუმცა როგორც ვიცით 2016 წლიდან ეს სახელი უკვე აღარ ქვია და უბრალოდ ქვია ფოთის საერთაშორისო ოფენის ტურნირი. პირველად ეს ჩატარდა 2005 წელს და სხვათა შორის მინდა გითხრა რომ 2005 წელს ვთამაშობდი, სადაც ვიყავი 4 წლის. 4 წლის რამდენიმე თვის დაწყებული მქონდა ჭადრაკი 2001 წლიანი ვარ 2005 წელს თამაშობდი ფოთის ტურნირს ჩემი პირველი მასწავლებელი რამდენიმე თვე მყავდა ქალბატონი ინგა არსანიძე იყო და ის წავიდა და მოკლედ ბავშვებიც წაგვიყვანა. აი არ ვიცი რამდენად ქუთაისელი ვარ, მაგრამ კი რა თქმა უნდა, სხვა არა მარტო რეგიონებიდან, არამედ როგორც ვიცით, მსოფლიოს მასშტაბიდან ჩამოდიან, მაგრამ ნუ უფრო მეტად როგორც ვიცით, სომხები და აზერბაიჯანელები. თუმცა რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყნიდანაც არიან ჩამოსულები და მახსოვს რა, აი არ ვიცი გჯერათ ვაგჯერა, მაგრამ 4 წლის ვიყავი და მახსოვს რაღაცები და ტარდებოდა მალთაყვაში. ძალიან ხშირად ტარდებოდა ხოლმე ფოთთან არის კი ძალიან ახლოს არის ძალიან კარგი გარემოც იყო კი ზოგადად ფოთში არ არის პლაჟი ვიცით და მალთაყვაში კი ნამდვილად დადიან და ძალიან სასიამოვნო იყო სხვადასხვა აი ახლა ფოთში როდესაც ტარდება ძალიან ბევრი ვიცი როდესაც მალთაყვაში რჩება და მალთაყვიდან დადიან ფოთში სათამაშოდ იმიტომ რომ უფრო ესე ვთქვათ ბუნება არის და სასიამოვნო გარემო არის ხო როგორც აღნიშნე მახსოვს როდესაც 2005 წელს თამაშობდი მალთაყვაში, პატარა ვიყავი, სხვაგან ტარდებოდა ძალიან მაგარი სიტუაცია იყო. ანუ როგორც ვახსენე იყო, არის ძალიან კარგი ბუნება, ასევე და ნუ გარეთ ძალიან პლაჟიც არის, თუმცა მე არ დავყავდი ხოლმე ჩემებს ტურამდე. ხო, პატარა და არც მე არ დავყავდი სხვაზე, იმიტომ რომ როგორც ვიცით, სხვა ადუნებს ადამიანს და შემდეგ რომ ტურნირი გაქვს, ასე რომ ხანდახან მეძინებოდა ხოლმე. ხო, ჩემს ეს ინდივიდუალურია, თუმცა შემთხვევაში ჩემი მასწავლებელი მეჩხუბებოდა ხოლმე შემდეგ აღარ
და მოკლედ ძალიან კარგად მახსოვს ეს 2005 წელს როდესაც ჩატარდა. ძალიან ხშირად ვთამაშობდი ხოლმე ფოთის ტურნირებს, მინდა გითხრა, თუმცა ეს 2 წელიწადს და შარშან ვერ ვთამაშე გამოცდების გამო, მაგრამ არის ძალიან კარგი ტურნირი, ძალიან კარგად ორგანიზებული, ასევე როგორც აღმოჩნდა ძალიან ბევრი ქვეყანა ჩამოდის, ბევრი ქვეყანა შეუძლია რომ ითამაშოს და ასევე იმასაც ვიტყვი რომ ბათუმის ტურნირი როდესაც გაიმართა უკვე მე-5 წელს, როგორც ვიცი, ძალიან სასიამოვნო უცხოელებისთვისაც, იმიტომ რომ შეუძლიათ რა ორი ესეთი ძალიან მაგარი ტურნირი გადააბან, ასე ვთქვათ, ერთმანეთს, რეიტინგიც მოიმატონ, გაერთონ კიდევაც, თან ზღვის სეზონი არის, როგორც ვიცით და ნუ მოკლედ ძალიან კარგი არის ეს ყველაფერი. შენ თუ გაქვს ნათამაშები ფოთის ტურნირში? ფოთის ტურნირი ნათამაშები, თუ არ ვწდები ორჯერ. და ძალიან კარგად მახსოვს მეც ეს ბ-ტურნირში თუ A-კატეგორიაში, A-კატეგორიაში ერთხელ ავიღე მესამე ადგილი, არა, მეორე ადგილი, პირველზე გავიდა მაშინ ლემნიშვილ მაია, მეორეზე მესამეზე გავაშელი ანა. ქალთა შორის ხო? კიდევ ერთხელ მაქვს ნათამაში თუ არ ვწდები. ზუსტად კი, ორჯერ მაქვს ნათამაშები, ერთხელ ეს მესამე ადგილი ავიღე და მეორე ახალ მახსოვს რატომ მახსოვს არ ვიცი უცნაურია ხო მაგრამ როგორი იყო გარემო აი როგორი ხსენებ ამ ყველაფერს კარგი გარემო იყო კარგი დარბაზი იყო აი ჩვენ მალთაყვაში დავდივდით საცურაოდ ნუ ტურნირიც იყო და აგრეთვე ვერთობოდით კიდეც ბავშვები ნამდვილად და მე შემიძლია გავიხსენო მე უფრო მეტად მიწევდა ხოლმე კატეგორიების თამაში იმიტომ პატარა ვიყავი როგორც მოგახსენეთ 8 და 10 წლამდე კატეგორიები თამაშობენ ხო თუმცა იყო მაშინ 12 წლამდე კატეგორიაც და დღეს ნახავდი მაშინ 2005 წელს ჩეს რეზალტი არ იყო ხო არ იყო ჩეს რეზალტი არ იყო და ესე რომ მაგიჟე თავიდან არ იყო თავიდან არ არის ხოლმე შედეგები და ნახე 2011 წელს ამიღია 9-დან 9 მართლა ხო და ძალიან კარგად მახსენდება ეს ყველაფერი ორჯერ გავხდი ჩემპიონი და მოკლედ ძალიან კარგი მოგონებები მაქვს ამ ტურნირთან დაკავშირებით ესე იგი ძალიან ბევრჯერ ვითამაშე, მე ორჯერ ვითამაშე და ორივეჯერ კარგად დამამახსოვდა. ასე მაღნიშნოთ, რომ ნანა ალექსანდრიას ახალი ქონდა და როგორც ვიცით, ნანა ალექსანდრია დაიბადა ფოთში და შესაბამისად კი, ან და ცოტა რაღაც ბიოგრაფია გვაქვს მამზადებულ მაყურებლისთვის. ასე იგი დაიბადა ქალაქ ფოთში, ქალბატონი ნანა ალექსანდრია 1976 წლიდან საერთაშორისო ჯუდო სტატია ქალებში 1983 წელს გახდა საბჭოთა კავშირის დიდო სტატი, მსოფლიოს საჭადრაკო ოლიმპიადის 9 ოქროს მედლის მფლობელი, ქალთა გუნდის კაპიტანი 1992, 94 და 96 წლებში. საბჭოთა კავშირის მრავალგზის ჩემპიონი, გადაღებული აქვს დოკუმენტური ფილმი ქართული გამბიტი და სხვათა შორის გადავხედი ამ ფილმს არის ქართული მოჭადრაკეებით და ქართული მოჭადრაკეების კადრები რაღაცები და ძალიან საინტერესო ფილმი ჩანს 92 წელს აქვს ეს ფილმი გადაღებული. მოდი გავაგრძელებ მე და 2005 წელს აქვს მას ევროპის თასის მფლობელი გახდა 2005 წელს აი 2002 წელს არის ღირსების ორდენით დაჯილდოვდა ქალბატონი კი 1980 რაღაც ქვევით მივდივართ ანუ ზევიდან ვიცხებთ მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა 1986 წელს ის მსოფლიოს ჩემპიონატში მან აიღო ბრინჯაოს медаლი და ძალიან მაგარი ამბავი არის ეს ძალიან წარმატებული ქალბატონი ერთ-ერთი საქართველოს სიამაყეა ნამდვილად შეიძლება ვთქვათ 1991 წელს მსოფლიო ვიცე-ჩემპიონი გახდა ქალბატონი ნანა ალექსანდრია და ასევე 1990 წელს ის იყო საქართველოს ვიცე-ჩემპიონი ვაჟთა შორის 1975 წელს მსოფლიო ვიცე-ჩემპიონი იყო ალბათ ქალთა შორის და 1971 წელს მან მსოფლიოს ჩემპიონატზე ასევე ბრინჯაოს მედლის მფლობელი გახდა მოკლედ 1970 წელს ევროპის ჩემპიონი და თასის მფლობელი გახდა ქალბატონი ნანა ალექსანდრია მე მგონი ღირსიც იყო ნამდვილად ფოთელებს რომ ესეთი ტურნირი ჩაეტარებინათ მისი სახელობის თუმცა როგორც თავიდან აღნიშნეთ 2016 წლიდან
ნანა ალექსანდრიას სახელი აღარ აქვს უკვე და უბრალოდ აქვს ფოთის საერთაშორისო ტურნირის ხო წარდგენის. და მე ძალიან მინდა ვთქვა რამდენიმე სიტყვა ქალბატონ ნანა ალექსანდრის როგორც პიროვნების შესახებ. ეს არის უზომოდ თბილი ადამიანი, უზომოდ კარგი, უზომოდ დადებით ენერგიის მფლობელი. ჩვენ სხვათა შორის მსაჯად ყავდა საქართველოს ჩემპიონატზე, ეხლა ქალთა ჩემპიონატზე და აი მსაჯობდა. წელს რა ტარდება. საჯობდა და ეს იყო ანუ ძალიან დიდ ენერგიას ვხსნოდი, ანუ დადებით ენერგიას მისგან და ძალიან მიხარობდა რომ ყოველდღე მივდიოდი და მის ნახეს ხედავდი როგორც მსაჯს. და აგრეთვე მინდა ერთი ამბავი მოყვე, როდესაც ეკატერინბურგში ტარდებოდა მსოფლიოს ქალთა ჩემპიონატი, რომელ წელს დაახლა 2005 წელში და ქალბატონი ნანა იყო მსაჯი, მთავარი მსაჯი იყო ოპენის ტურნირი. არა, მსოფლიო ჩემპიონი იყო, ჩემპიონი იყო ქალთა შორის. ნოკაუტ სისტემა იყო. და ესე მოხდა რომ პირველივე ტურიდან გამოვარდი გალიამოსთან თამაშობდი გამომაგდო ნოკაუტ სისტემით და რაღაც ისეთი ამბავი იყო რომ რატომღაც ფრენები არ იყო თუ რაღაც და ისე მხოლოდ მე გამოვარდი ანუ სხვები დარჩენ ქართველები და მიწევდა ან მარტო წამოსვლა მაგრამ ფრენა არ იყო და მიწევდა უნდა დავრჩენილიყავი სადმე მაგრამ სად იმიტომ რომ ანუ ფინანსებიც არ მქონდა რომ დავრჩენილიყავი მაგალითად სასტუმროში ძვირადღირებული სასტუმროები იყო და ქალბატონმა აი რომ არასდროს არ დამავიწყდება ალბათ ჩემს ცხოვრებაში თავის ოთახში წამიყვანა და მაცხოვრა თავისთან 2 დღე და აი ეს იყო რაღაც ძალიან დიდი სტიმული და რაღაც ჩემს ვალში ძალიან დიდი სიკეთე მის მხრიდან ასე რომ მადლობა ქალბატონო ნანა ალბათ მაშინაც გითხარით მაგრამ თითოეულ ცხოვრება ალბათ არ დამავიწყდება ეს ფაქტი ძალიან მაგარია ნამდვილად კი მეც ვიცი მის შესახებ რომ ეს ადამიანია სულ იღემის ხოლმე და ძალიან დადებით ემოციებს ასხივებს ასე ვთქვათ ანუ როდესაც პიროვნულად ადამიანი ძალიან კარგი ანუ შემდეგ შეიძლება აღარც გამომახვილოთ მის მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ძალიან წარმატებულია მაგრამ ჩემი აზრით პირველ რიგში არის პიროვნული თვისებები და პიროვნული ადამიანობა და რა ვიცი ეს აქვს მას რა ვიცი ას გულაზე მეტი ალბათ ნამდვილად და არა მარტო პიროვნულად, არამედ მოჭადრაკეც, როგორც ვიცი, ძალიან კარგი იყო, როგორც აღნიშნეთ, მისი ჯილდოები და ასე ვთქვათ, რომ ადრე ეხლა არ თამაშობს, თუმცა როგორც ვიცი, ძალიან ინტენსიურად არის ჩართული საჭადრაკო, ასე ვთქვათ, აქვს კლუბი აგრეთვე ტურნირებში. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში აქვს. აი სხვათა შორის ტარდებოდა იმ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, ბევრ ტურნირს ატარებდა, თუ მოესწარი მაგას. სწრაფჭადრაკს ატარებდა ხოლმე და სწრაფჭადრაკს ამაშობდი არა სხვათა შორის ყოველთვის ვიღებდი პერიოდს როდესაც იქ მივიდოდი და თამაშობდი ეს 2-5 წლის შემდეგ მოხდა ალბათ კი ალბათ მაგ პერიოდში იყო კი საკმაოდ კარგი ტურნირებს ატარებდა ქალბატონი ნანა და ძალიან გულმწყდება რა აღარ ტარდება იქ ესეთი კარგი ტურნირები კი და ასე როგორც შენ აღნიშნა ახლა საჯი არის ხო ან ძალიან ინტენსიურად არის ჭადრაკში როგორც ვიცი ნელობდა კიდევაც როგორც ვიცი ნელა ჯავახიშვილის მწვრთნელი იყო ნუ რამე წლებში არ მახსოვს მაგრამ საერთაშორისო სტატისტიკა ქალთა ნაკრების წევრი ლელა ჯავახიშვილი რა ხო ეგ არ ვიცოდი მაგრამ აი იმის თქვა მინდა და რომ აი მოჭადრაკე რო ხარ კიდე დიდი ხანი იყო კიდე რამდენიმე წელი როგორც ვიცით და ყველასგან გვსმენია აბსოლუტურად რაც ისეთი მიზიდულობის ძალა აქვს რაც უნდა გაანებო თავი შემდეგ მაინც გიწევს მასთან ურთიერთო კი არ გიწევს უბრალოდ ძალიან გინდა ხო მასთან ურთიერთობა და როდესაც ნანა ალექსანდრია ხარ შეგქონდა ხო რაღაც შესვენების ისინი ანუ როდესაც თამაშობდა შემდეგ აღარ თამაშობდა მაგრამ ეხლა არის ჩართული მაინც საჭადრაკო ნანას კი, რა თქმა უნდა, ანუ მსაჯობს როგორც ვიცით და ანუ თამაშს არ თამაშობს, მაგრამ მსაჯობს და უყარს მოჭადრაკის მოყვარული ადამიანია და სხვათა შორის დამახსოვრდა ახლა საქართველოს ჩემპიონატზე, უკეთ ძალიან ბევრს ფიქრობდი ყოველ პარტიაში და ერთ პარტიას დავამთავრე, რაღაც სასწაული პარტია მქონდა 5 საათი ვითამაში და ბოლოს მეუბნება რომ მაკა, რამდენს ფიქრობ, რა არის ეს? რაღაც მოიფიქრეო, რომ შეცვალა ეს ყველაფერი. გულშემატკივრებს ესე იგი ძალიან. არა, ვფიქრობ, რომ ყველას გულშემატკივრებს. არა, ნუ კი, მე იმ ეკატერინბურგში იყო, ხო?
ხო, მაგიდან მოყოლებული ჩანს მისი ყველაფერი, ასე ვთქვათ. კი არა, ვფიქრობ ყველას მიმართ ასეთი დადებითი და კეთილმოსურვია. უბრალოდ ეს თვითონ ის ფაქტი, რომ რაღაც პოზიცია მქონდა კარგი და ვფიქრობდი, იყო გამაღიზიანებელი ყველასთვის ჩემი აზრით, ვინც ხედავდა ამას და ანუ რა თქმა უნდა ეს მივიღე ძალიან დიდ ცუდი საერთოდ არ გეტყოდა, მაგრამ მან კი კომპლიმენტადაც მივიღე, რომ ის მე ეს მითხრა და მე რჩევა მომცა, რომ გამენაწილებინა, ასე ვთქვათ, დრო დებიუტზე ამდენიმე ვფიქრა იმას. და სხვადასხვა მეორე დღეს მოვედი და ძალიან სწრაფად დავიწყე თამაში და გამართლა მან და ვუთხარი კიდევაც, რომ აი ძალიან სწრაფად თამაში მეთქვი და თქვენი დამსახურება მეთქი. ნუ ნამდვილად ესე იყოს. რა ვიცი. ძალიან თულია საერთოდ შესაძლებელია და გამოასწოროს ყველა მოტივაცია მოგცა. კი, მოტივაცია მომცა. ასე მინდა ეს მოკლედ ვთქვათ, ღია ტურნირის შესახებ, ზოგადად რას ნიშნავს ღია ტურნირი, ანუ ეგრეთ წოდებული ოფენის ტურნირები. როგორც აი ბათუმსაც მიმოვიხილავდით და ასევე დღეს ფოთის ტურნირის მიმოხილვებსაც ვიწყებთ და როგორც ვიცით, თქვია ოფენის ტურნირები. ოფენის ტურნირები ნიშნავს, რომ შეუძლია ყველა ადამიანს, ასე ვთქვათ, მიიღოს მონაწილეობა, ეს იქნება მოყვარული, იქნება პროფესიონალი მოჭადრაკე, იქნება 5 წლის თუ იქნება 40 რა ვიცი, 85 წლის. ასე წლის თქვა. კი, და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ფოთში ხშირად თამაშობდა ხოლმე ადამიანი, რომელიც თვალებით ვერ ხედავდა და თავის დაფადა ჰქონდა და ხელის მოძრაობით, ასე ვთქვათ, როგორც ხედავენ ხოლმე. ეს ძალიან რთულია ასეთ ადამიანთან თამაში. იმიტომ რომ გამოცდილება მაქვს თურქეთში ვეთამაშე. ეს იყო ჩემთვის წამება. რა მხრივ და ანუ გქონია რომ ადამიანი არ ხედავს ამ დროს თამაშობს. ეგრეთ იგდებ ხო მოწინააღმდეგეს. არა, აგდებით არ მითამაშე უბრალოდ უხერხულია, როდესაც ადამიანი ვერ ხედავს შეხებასთან თამაშო და ის ისე ცლობს გიკეთებს, რომ თითქოს ხედავდი, რომ როგორ, ანუ ეს როგორ დათვალა, ანუ ეს ვარიანტი შეიძლება რომ დაეთვალა მას და მახსოვს რომ დროში ჩავჭერი ეს ადამიანი. იმიტომ რომ ბოლოს საერთოდ ჩავაკეთე. სწორი სტრატეგია აგირჩევე. ხო, მაგრამ როგორც ვიცი, აი რაღაც ანუ სმენადაქვეითებულ ადამიანებს სხვა რაღაცა აქვთ უფრო განვითარებული სხვა ორგანოები და ასე შემდეგ. ხო, ასევე ოფენზე საუბრობდით, როგორც თქვი, შეუძლია პატარა ბავშვებს მიიღოს მონაწილეობა და დიდ ადამიანსაც. ამიტომ არის კონკრეტულად ამ ტურნირზე გაიტყვეთ ფოთის კატეგორიაზე დაყოფილი კატეგორიებად A, B, C და D, როგორც აღვნიშნე, A კატეგორიაში თამაშობენ შედარებით კი არა საუკეთესო მოჭადრაკეები ფიდეს რეიტინგის მიხედვით, B კატეგორიაში თამაშობენ შედარებით ნაკლებად ძლიერები, ასე ვთქვათ, A კატეგორიაში თქვა საუკეთესოები, B-ში ძლიერები, C-ში შედარებით სუსტები და D-ში ალბათ მოყვარულები. შეიძლება ესე ვთქვათ. ეს B კატეგორიაში განსაზღვრული რეიტინგის ქვემოთ არიან ხო ალბათ. რა თქმა უნდა, გეტყვი რომ A კატეგორიაში მონაწილეობა შეუძლია 1800-ზევით მქონე ფიდეს რეიტინგის მოჭადრაკეს, B კატეგორიაში შეუძლია 2100-ზე ქვევით. აი B კატეგორია ზოგადად ისე არის ხოლმე, რომ საქართველოში და სხვადასხვა ქვეყნებში მცოცავი არის ესა შეიძლება ვთქვათ. ზოგან არის 2200-მდე, ზოგან 2100-მდე, ზოგან 2000-მდე. მაგრამ ნუ დაახლოებით 2100-მდე არის საშუალოდ. A კატეგორიაში შემიძლია 1800-დან ვითამაშო, მაგრამ B კატეგორიაში შეუძლია ანუ A კატეგორიაში 1800-ს კი 1900, 2000 ვისაც აქვს შეუძლია აირჩიოს. B კატეგორიაში ურჩევნია თუ A კატეგორიაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი სიტყვაზე 2000-იანი ადამიანი, 2000-იანი ფიდეს რეიტინგი. არ ვიცი, ხო, აქვს იმის საშუალება რომ აირჩიოს და აი თუ აირჩიოს B კატეგორიას, უკვე ჩვენ შეგვიძლია ნათლად ასე ვთქვათ, რომ მას უნდა გამარჯვება, მას უნდა ფული და მას უნდა გამარჯვება, ასე საპრიზო ადგილს გასვლა, ხოლო 2000-იანი თუ ითამაშებს A კატეგორიაში, ანუ თვითდაჯერება. როდესაც გადიხარ ადგილზე, გემატება ეს თვითდაჯერება, ხოლო როდესაც 2000-იანი ითამაშებს A კატეგორიაში უკვე მე მგონი ნათელი იქნება ყოველთვის რომ მას უნდა დიდი გამოცდილების მიღება, როგორც ვიცით, რაც უფრო გამოცდილ ადამიანებს ვეთამაშებით, დიდ რეიტინგიან ადამიანებს ვეთამაშებით, მით უფრო კარგ გამოცდილებას ვღებულობთ. სხვადასხვა ეხა მინდა აღნიშნო, რომ არასდროს მითამაშე B კატეგორიაში. როგორ? არასდროს არ მითამაშე ანუ ხო B კატეგორიაში. არ მოგიწევდა.
ალბათ იმიტომ რომ თავიდან 2300 ავიღე რეიტინგი და 2300 დაგის და პირველი 2311 მახსოვს. რომელ წელს? ხაწელი არ მკითხავ თქო 2001 იყო? მე მგონი 2001 ხო. ძალიან 2000-ში დაიფარდა ხო? 2001-ში დავიფარდა. ანუ მე დავიფარდა. ძალიან მაგარია ესე დიდი რეიტინგი რა დავის და ეგ რა. იმიტომ რომ ნუ ძლიერ ნაღმდეგებთან ავიღე კარგი ქულები მაშინ მახსოვს და საერთაშორისო სტატიების პირველი ბალის არც ჩამოსულხარ ხო? როგორ არა? ანუ მაგის ქვემოდაც კი ვარ 1280 ხო, მაგრამ ფოთის ტურნირზე A კატეგორიაში მოგიწევდა და და ასევე ძალიან კარგი არის რომ ხო, იმას გამოხელტყორდა, აი კარგი არის რომ იმას ვამბობდი რომ ქალებიც იყოფა. აი ეს არის მოსაზრება, როდესაც ამბობენ რომ აი open კატეგორიებში რატო არის ხოლმე ქალების გამოყოფაო. და ან ამბობენ რომ რატო არის როდესაც ქალები გამოიყოფა, თუმცა კაცების ნაირად არ აქვს საპრიზო თანხა. ამას დაკავშირებით ხოდაშორის მეც მქონდა ხოლმე ესეთი პროტესტივით, მაგრამ მე გავაანალიზე და მაყურებელსაც მინდა რომ ვუთხრა, რომ აი კონკრეტულად ჭადრაკს ვისაუბროთ და ვთქვათ, რომ ჭადრაკში მამაკაცები გაცილებით ძლიერები არიან ქალბატონებს, ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ესე არის, ფაქტი არის და ესეთ რაღაც შემიძლია ვუთხრა ქალბატონებს, რომ თუ ხარ ისეთი ძლიერი, რომ მოიგო ის ტურნირი და გახდი კაცებშიც ჩემპიონი. ხო შეიძლება ჩვეულებრივ იღე ის პრიზი ხო აიღებ იმდენი ის პრიზი. ამიტომ ხორცეზე იგებდა ხოლმე მამაკაცებთან ხშირად მახსოვს, ანუ ძალიან ბევრჯერ გაუმარჯვე. მგონი კაცების ტურნირებშიც ხშირად გადიოდა ხოლმე საქართველოს პირველობაზე და თამაშობდა ხოლმე. რა ვიცი, ძალიან კარგია კაცებთან, ძლიერ კაცებთან შერკინება ჩემი აზრით ყველასთვის. კი და თან ახლა საქართველოში ძალიან ბევრი ძლიერი მამაკაცი არის, ძლიერი დიდო სტატი გვყავს ნამდვილად. ხო და ანუ იმის გამომდინარე რომ open კატეგორიებში მე მგონი ყველგან სადაც კი ტარდება არის ქალების გამოყოფა ხდება, ან მხოლოდ ერთი პრიზი არის, ან სამი პრიზი არის და ეს ძალიან კარგი არის ჩემი აზრით. ანუ ქალებსაც უბიძგებენ რომ ითამაშონ, ან ხო შეიძლება ესეთი რაღაც გქონდეთ ქალებს, რომ აი რატო ვითამაშო კაცებთან, მაინც წავაგებ. არა, ასევე იყოფა სენიორებიც, ესეც ძალიან მაგარია, რომ ყველა კატეგორიას იზიდავს, ასე ვთქვათ, open-ის ტურნირები იყოფათ, აი კონკრეტულად ახლა ჩვენს ფოთის ტურნირზე იყოფა ასევე 12 წლამდე კატეგორიით, როგორც აღვნიშნე 12 წლამდე არ ტარდება ცალკე კატეგორია. ჩემ დროს ტარდებოდა. ჩემ დროს ტარდებოდა ხოლმე 12 წლამდეც. ასევე იყოფა სენიორები, ქალები და მოკლედ ძალიან კარგი არის open-ში თამაში მოყვარულებისთვისაც, საშუალო მოჭადრაკეებისთვისაც და რა თქმა უნდა პროფესიონალებისთვისაც. ძალიან კარგი. შვენიერი ინფორმაცია გავაცანით მაყურებელს. კი, ნამდვილად. ეხლა კი მოდი გავიდე ცოტა ხანი შესვენებაზე და შემდეგ ისევ აქ ბრუნდებით. ნახავთ. ეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის, სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს. ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამ უნარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია რა თქმა უნდა მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან. დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინის ის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოცნობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. მკვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი.
ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. სოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით. იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერის სისვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო, როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებულად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. კვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ დღეს ვაშუქებთ ტურნირს, რომელიც მიმდინარეობს ქალაქ ფოთში და რომელიც დაიწყო დღეს. ჩვენთან ერთად კი არის დიდოსტატი, ქალთა დიდოსტატი, სოფიკო ხუხაშვილი და პირდაპირ ეთერში წავიყვან პარტიებს. გავაგრძელოთ, გიბრუნდებით ისევ პირდაპირ ეთერში და აქ უკვე საკმაოდ შეიცვალა პოზიციები, მოდი ჩავთოთ ალბათ, ხო? გადავიდეთ. მე მაინტერესებს. პოზიციებზე. ზოგადად პირველ ტურში ესე არ არის ხოლმე ნაკლებად საინტერესო პარტიებია ხოლმე. ხო, ძალებში სხვაობაა ხოლმე. ხო, თუმცა აი ახლა აქ არ ვიცი ეს სომხების რეიტინგები როგორ არის. ახლა სომხები ცოტა ესეთი შეიძლება დაბალი რეიტინგიანიც კი ძალიან კარგად თამაშობენ, როგორც ინდოელები აგრეთვე. ინდოეთში წახვალ და ჩამოდი. -30 -30 არ ვიცი. ბალას როდესაც ვიყავდა. ჭადრაკის ქვეყანად ითვლება და მაგიტომაც ძალიან ნიჭიერი თაობა არის იქ. უბრალოდ საერთაშორისო ტურნირებში ალბათ ნაკლებად რომ მონაწილეობენ და საშუალებაც ალბათ არ აქვთ. მაგიტომ არიან შედარებით დაბალ რეიტინგიანები, თორე საშუალება რომ არ აქვთ ეს ნათელი იყო ჩემთვის. ყოფილ ხარ ხო ინდოეთში თუ არა? არა, სხვათა შორის არა, ჯერჯერობით არა. არ ვარ, შენ ამყოფი ხარ? კი, პირველად და საბოლოოდ. დაუბრუნდეთ ალბათ ახლა პირველ პარტიას, რომელსაც განვიხილავდით, რა შეიცვალა მას მერე, პირველ დაფაზე სომხები ზიან, ხო? ხო, აი ეს ბიჭი. რამდენი აქვს რეიტინგი ხო? არ ვიცი, მაგი ქონდა ჩვენს მეორე კომენტატორს ჩართული და აჩვენებდა. ახლა თუ მოგვაწვდი მაგ ინფორმაციას. ბენანი იყო გათამაშებული, როგორც ხედავთ, F4-ით. ხო. სივრცობრივ უპირატესობას იბრძოდნენ თეთრები, სადღაც დაახლოებით ამ მომენტში ჩვენ შევწყვეტეთ ამ პარტიის განხილვა და გადავედით შემდეგ ლევანის პარტიის განხილვაზე. და ვნახოთ ახლა აქ შავები ცდილობენ რომ ცენტრს შეუქმნან რაღაც პრობლემა. შავჯერდოვანი კუ გამოიყენონ, რომელიც არის ღია.
მე მგონი კარგად გასწავლეს ეს ხო თეთროჯვაროვანი კუ ამ პოზიციებში ცვლიან ხოლმე უბრალოდ თითქოს ესეთი ზედმეტია ახლა იქ ის თეთროჯვაროვანი ხო და მაგიტომაც მოიშორეს ალბათ მე ეცდება რაღაც მომენტში შეიძლება B5-ის გატარება ვეცადო შავებით თუ მომცეს საშუალება ყოველთვის უნდა უყურო რომ E5 თეთრმა არ გამიტაროს და ძალიან ცუდი პოზიცია ექნებათ მაგ შემთხვევაში შავთ და ეს არის უკვე ეს არის რაღაც უცნაური საკმაოდ აქტიური ხო კონკრეტულად თამაშობენ თეთრები არ ვიცი ეს G4 ცოტა ნადრევი თითქოს აი ნუ აქ რა თქმა უნდა ახლა შავი ცდილობს რომ B5 მოამზადოს იმიტომ რომ გაუგებარია კონკრეტულად აქ რას ცდილობ იმიტომ რომ აქ მე მგონი მაინც E5-ს უნდა ეცადო G4-მდე ამ პოზიციაში. რაღაც რთული გასატარებელი მეწოდება მე პირადად, იმიტომ რომ რა ვიცი, E5-ს ანუ უშლის D6 პაიკი მხედარი D7 ეკლიერვა შემიძლია დავაყენო. ხო, უნდა დააყენო ეგ, მაგრამ ავნე ხوار ჯობდა დაუშვათ გამოსულიყავი ჩვეულებრივად განმევითარები ნაჯერ ანეტლი 1 შეიძლება ჩავდგე, ანეტლი B1 გამოვწიო, Q3 რაღაცა. Q4-დან გადმომეყვანა და მეცადა. მაგალითად ხო მე ახლა B5-ი მოვამზადე და შავით მაგალითად ეტლი B5-ს B5-ი მოვამზადე, B5-ზე B4 გაქვს სულ თუ როგორ G4 ძალიან არასწორი ის მიმაჩნია გოლდით. მაინც ცენტრისკენ იხრება ალბათ ამ მომენტში თამაში, იმიტომ რომ G4 G5-ის დროს ახლა შავების სწორი რეაქცია საძლევენ, როდესაც ფლანგზე აქეთ იწყება, ისინიც ფლანგზე თამაშობენ და აბა ნახოთ როგორ განვითარდა მონ. აი პირველ დაფაზე გაბუზიანა ხოვანეს აქვს 2622 რეიტინგი, საკმაოდ კარგ რეიტინგი. და ამ მეტოქის რამდენი აქვს? მეტოქის ახლავე ერიციან. ალბათ პირველი მას ანუ აგერ ხო აი გროჩართონ, ნახავთ კიდევაც მანდედა. ერიციან ჰაიქს აქვს 2210 საკმაოდ დიდი განსხვავება რეიტინგებს შორის როგორც ხედავთ. ხო. მაგრამ პირველი ტურის თამაში არის ზოგადად ყოველთვის რთული. ანუ ფორმაში შესასვლელად ამჯერად ახლა არ ვიცით როგორ ფორმაშია გაბუზიან ხოვანეს შეიძლება ნათამაშებიც აქვს აქამდე ტურნირი, მაგრამ აი როდესაც რაღაც ესეთი დიდი ტურნირი იწყება ხოლმე პირველი ტურის თამაში ცოტა რთულია ხოლმე, თქოს შეიძლება ყაიმით კი დაამთავრო ისეთ მოჭადრაკესთან საკმაოდ აქტიურად არის ეს ჩვენი ერიციან ჰაიკი, დაბალ რეიტინგიანი მოჭადრაკე განწყობილი და უტევს საკმაოდ მაღალ რეიტინგიან მოჭადრაკეს პირველ ტურში და ანუ ყაიმისკენაც არ ვიყავს, მე მგონი პირდაპირ მეფეზე არის აქ მაკა შეტევა მიმდინარეობს, ხო და საშამოთო. იარაღი და წავიდა. ხო, საშამოთო. ეტლი აშერთი იდეით აშხუთი ალბათ რა ვიცი. ხო, ნუ აი შამაძე მიდის უბრალოდ. შეიძლება პატარა არის ასაკით, არ ვიცი, ეს ერიციან ჰაიკი ზოგადად ესეთი რაღაცები უფრო პატარებს ჩვევიათ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ემარტივად არ მგონი აქ შამათი ჩაუსვა შავს, როდესაც შავს საკმაოდ ნორმალური თავიანთი გეგმა ჰქონდათ და ძალიან სწორადაც ახორციელებენ. მე მაინტერესებს F ხაზი რო გავხსნა, არ არის ეს შავებისთვის კარგი თუ უბრალოდ უნდა ვიდგე ასე. ამ შემთხვევაში ახლა ჯერ თვითონ რო გიტევენ F ხაზის გახსნა, ანუ F ხაზის გახსნა როგორ F5-ით გინდა დაწყება გააჩნია თუ დაუშვათ ხო რომ ანუ მაიძულო რომ გავარკვიო ხო F5-ის შემთხვევაში ანუ შეიძლება G-ი დავარტყა გააჩნია, ახლა რითი დაარტყავ მაგ სიტუაციაში. ნუ თეთრების აი შეიძლება F5-ით შეიძლებოდეს, არ ვიცი, მაგრამ საერთოდ არაფერი არ ჭირდება, იმიტომ რომ თეთრებისთვის აქ არ არის ჯერ მომზადებული. ეტლი A1 ზის Q1-ზეა, ხო? ანუ ფაქტურად ფიგურები Q3 უშლის იქ რაღაც მომენტში დედოფლის გადმოყვანას მეფის, ხო? ჯერჯერობით მარტო ერთადერთი რაც შეგვიძლია, რომ ეტლი აშხაზზე სამომავლოდ დადგება. რომელიც ანუ მეფეს შეუდევს, მაგრამ დანარჩენი სხვა არც ერთი ფიგურა არ არის შეტევაში ჩაბმული, გარდა ნუ აი ამაში პაიკისა და ეტლისა და შესაბამისად ანუ შავებს შეიძლება კონდეთ ის არჩევანი. ფლანგის ფლანგით მე მგონი ხო, კარგად შემოვლენ. აი მაგალითად B4-ით რო და მეხედარ B5, მეხედარ D4-ზე შემოვიყვანო. აი F5-ზე შეიძლება და იქ E5 რომ მოვსულიყავი, შეიძლება ეგ ვარიანტი დასათვლელი იყოს, რომ D-ზე დაუშვათ D6 შემოვიდეს, მხედარე 6-ზე იქ უკვე შეიძლება Q5-ან რაღაც დაეკიდოს, ანუ აი კონკრეტულ
ვარიანტი ცოტათი ასუსტებს შენ თვითონვე იწვევ მეფის შავი მეფის დასუსტებას ამ შემთხვევაში და მე მგონი აშხუძე აშიებში მაწყობს და ამიტომ ჯობია F7. ხო, იქ რაღაც მომენტში ეტლიერვაზე გამოვა ალბათ და მხედარი F8 რო დავდგეთ ჯერჯერობით ასე მარტივად ვერ მისმევს თეთრი შამად და ამიტომაც ალბათ გაბუზიან მას და ან სწორად აგრევად წამოიწყეს თეთრებმა. აი მოდი აი შენი ნათქვამი იდეა აქ უკვე თვითონვე ჩართო აქ შეიძლებოდა ეთამაშა ალბათ ის ეტლიერვაც. ხო, მეც მასე ვფიქრობ. ხო, და მხედარი F8 და აქ ნაკლები არანაირი პრობლემა არ უნდა ქონდეს შავს, გარდა იმისა, რომ სივრცობრივი უპირატესობა რა თქმა უნდა, ახლა რაღაც მომენტში ჯერჯერობით თეთრის მხარეს არის, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ის მომენტი, რომ როდესაც პაიკები წინ მოდიან საბოლოო ჯამში, ეს პაიკები უკან ვეღარ მიდიან და ძალიან ბევრი პუნქტი სუსტდება. ასე რომ არჩევანი ხო, ორივე მოჭადრაკე არის სომეხი. აქედან გამომდინარე შეიძლება ბევრჯერაც აქვთ ნათამაშები და ერთმანეთის რაღაცეებიც იციან, როგორც ჩვენ ქართულმა ვიცით. ხო, სტილი შესაბამისად, ვის რომელი პოზიცია არ სიამოვნებს, ან სტრუქტურა არ სიამოვნებს, შეიძლება რა თქმა უნდა. შესაძლოა იარეთსიანმა იცის რომ შეტევა არ სიამოვნებს მის მოწინააღმდეგე სხვანაირად. შეიძლება ბერტს მოუგოს თუ არ შეუძლია, იმიტომ რომ აქვს ძალიან დიდი რეიტინგი, კარგი რეიტინგი აქვს. აი ახლა აი ეს პოზიცია დავუშვათ F6. არ ვიცი, ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ რაღაც ეტლიერვა თითქოს უფრო სტაბილურად გამოიყურება, ხო და შემდეგ თავის გეგმის მხედარი B5-დანაც შეიძლება შემოვიყვანო და D4-ისკენ, იმიტომ რომ მხედარი G3-ისკენ უნდა წავიდეს ადრე თუ გვიან და მხედარი შავი მხედარი C7-დან D4-ზე რომ შემოვიდეს, უკვე და ეტლიერვაზე დამდგარიყო მხედარი F8-ზე, იქით პოზიცია სტაბილურდება და მე შემიძლია აქეთ ლაზერის ფლანგზე შავებით შეტევა განვახორციელო, ხო, მაგრამ გადაწყვეტილება სხვა ირჩია ოჰანესმა და თავადაც ცდილობს პაიკთა სტრუქტურის მორღვევას და შესაბამისად რაიმე პუნქტების აღებას. ახლა ამ პაიკის დატოვება არ შეიძლება. მე ვფიქრობ, რომ არასწორი იყო ეს F6 არა? F6 ცოტა რაღაც სუდად გამოიყურება, იმიტომ რომ ნახეთ ამ შემთხვევაში დაუშვათ G6 პაიკით შეიძლება სუსტი დამრჩეს მე, მაგრამ აი აქ G5 უწევს, E5 პუნქტი რო არ დათმოს, ამიტომ თეთრებს უწევთ G5-ის აღება და აი ეს ეტლი F6-ის აღება უწევს, იმიტომ რომ უკვე იქ HG-ში მხედარით დაუშვათ რომ ამეღო G პაიკი იქნებოდა საკმაოდ სუსტი და მაგ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა გამართლება ქონოდა. შეიძლება H-ში ავიღო ჯერ პირველი. აი აქ ახლა საინტერესოა დედოფლით რატომ არ ხდება? არა, ჯერ H-ზე რომ ავკლა თეთრებით. აი ამ შემთხვევაში? H-ს ვკლა. H-ზე დაუშვათ F6-ს დაარღვავს. ეტლი H7 შეიძლება როგორ? ეტლით რო ეტლი F7-ზე. წარმოვიდგინე რომ ეტლი H7-ზე იყო უკვე. არა, ჯერ ეგეც არა აქვს თეთრებს ესწრებული. ჩვენ წარმოსახებში ეტლი H7-ზე იყო უკვე. ხო და მაშინ H-ზე, F-ზე ფაქტიურად მე E5 პუნქტს ავიღებ და G-ში მე მეფე H-რას გავწევ და იქ მე მგონი საერთოდ არანაირ შეტევაზე აღარ არის საუბარი. E5 პუნქტი დამრჩა, მთელი შავი დიაგონალი ჩემი იქნება და არაფერი თეთრების ფიგურები საით მიდიან. სივრცობრივი უპირატესობაც დაკარგული იქნება და მაგ შემთხვევაში მე ვფიქრობ, აი H-ში, F-ში, მაგრამ G-შახი და მეფე H რო გაწია ხო, როგორც შეიძლება. მოდი, ჩვენ შეგვიძლია ეს ვარიანტი ახლა ერთი წუთით ჩავთოთ. შენ ამბობ აქ H-ს, ხო? F-ში დაუშვათ დავარტყი, იმიტომ რომ აქ ახლა H-ზე რო დავარტყოთ ამ პოზიციაში, საკმაოდ არ მომწონს ამ პაიკის მდგომარეობა G6-ზე. სამომავლოდ შეიძლება რაღაც სისუსტის მაგვარი აღმოჩნდეს და არა. გიჩვენე პაიკი გაწირო მაგ შენ იმის ეს და დავარტყი G-ში. აქ ამის აღება არ შეიძლება, იმიტომ რომ ხაზი. აი, F-შიც რომ მოვკლა. ასე მარტივად, ხო? კარგი, მხედარი E5. ხო, მხედარი E5. და რა ვიცი, ხა რა ვქნა, მხედარი G3-ზე რო გადავიდე მაგალითად. მხედარი მეც მაქვს F5 უჯრა. მხედარი G3. აქ ახლა, მხედარი F5-ზე გინდა რომ შემოხვიდე, ხო, სწორია? ახლა საინტერესოა მე თუ მაქვს დრო დაუშვათ, მხედარი B5, მხედარი D4-ის დრო ალბათ აღარა მაქვს და რითი შეგიშალო ხელი აქ მხედარი. რატო არ გაქვს მაგის დრო? მხედარი B5-ზე მხედარი F5 გაქვს. მხედარი D4. H7-ზე მოკლა? ხო, რაღაც
არასასიამოვნო პოზიცია დგება იქ, არ ვიცი. შენ ცხენებით ძალიან ისე კარგად დგანან მართალია ეს. ნუ აქ არის ვარიანტი მხედარი G6 გადავახტუნოთ და მხედარი A4-დან დაუშვათ შეიძლება, მაგრამ ისე მხედარი F5 არის არასასიამოვნოდ, ხო? ჩანს და მოიცადე ხო აქ ხო არ უნდა გვეფიქრა ჩვენ იქნებ ანუ მხედარი G3-ის წინააღმდეგ პირდაპირ მოდი აი აქ მხედარი B5 ალბათ უფრო სწორი სვლა იქნებოდა რომ მხედარი G3-ზე მე მქონდეს მხედარი D4. მე დაუშვათ ის მხედარი A5 ახლა იქ უკვე ისეთი მუქარა სარკმლის მხედარი E5-ს მოვალ ანუ დაუშვათ თუ ესე მხედარი D4 შემოვიდეთ აქ უკვე მხედარი F5 ნეიტრალიზებულია მხედარი A5-ზე ალბათ ну არის ვარიანტი რომ დაუშვათ ეს კუ გავწიოთ E5-ზე, მაგრამ შეიძლება მე მგონი რომ დავტოვოთ კიდევაც და წამოვიდეთ, იმიტომ რომ F3 კურს კონკრეტულად ცოტა ეს ვარიანტი უფრო კუ E2 უნდა ჩავიდეს აქ. რა ვიცი, მეორე ვარიანტი აქვს რომ თეთრებმა F5 შემოწიან და F-ში არ აიღონ, მაგრამ მან და არ ვიცი ხა როგორ რა მომენტში ამბობ, აი აქ ხო? ჯერ მოვკლა და მე ანუ აი აქ ამბობ F5-ს. ჯერ მოვკლა G-ში. G-ში. F8 და F5. ну მართალია სუსტი ის, მაგრამ უბრალოდ F-ხაზი არ მაქვს გახსნილი და ეგ შეიძლება უკეთეს იყოს ჩემთვის თეთრისთვის. არა, F-ში უფრო საინტერესოდ გამოიყურება ამ შემთხვევაში, მით უმეტეს პაიკები გრჩება ზედმეტი, მატერიალური უპირატესობა გრჩება და ანუ კომპენსაციაზე თამაშობენ შავები, ხო? ხო, F-ში. აი, ნახე აქ. ну მხედარი B5, ხო? უკვე ორ პაიკზეა აქ საუბარი და რამდენად აი ეს კომპენსირდება აი ამ შავი დიაგონალით და ცხენების და შემოსვლით და პუნქტებით. აი მხედარი B5-ზე კუჟე4-იც არის ესეც საინტერესო სულ ნახე. მხედარი B5 კუჟე4, კუჟე4-ზე დაუშვათ მხედარი E5 ალბათ. F5 ჩავშდი. F5. ხო და აი კომპენსაცია რამდენად საკმარისია თქო ეგ არის. მე რაღაც აღარ მომწონს შავის პოზიციაში. არ ვიცი შენ როგორ. ინტერესო. არა, არ მომწონს ვერ ვიტყვი შეიძლება. ხო, აი პუნქტებზე თუ მე ვერ შემოვედი, ხო, ცოტა ისეთი პოზიცია შეიძლება ან აქ შეიძლება ხო C4 უნდა მოვიდე, რომ რაღაც მომენტში შეიძლება მხედარი D3 დავდგეთ. ხა, C4 უბრალოდ D4 ჯრა აღარ გაქვს ხო მხედრისთვის. ну D4 გამიჩნდება თუ მხედარი D3-ზე შემოვალ, მე ის კუ ეხმარება, ხო, იმ B2 უჯრაზეც პაიკზეც ვითამაშებ და D4-ზეც შემეძლება გააჩნია ხო მხედარი ხო მაინც ადრე თუ გვიან მხედარი F4 შეიძლება აქ უნდა მოხვიდე. აქ რაღაც საშამათო პაიკი კიდია შეხოთ. აი მაგიტომ მხედარი D4-ზე მერჩონი ალბათ მე კუ3 მხედარი. ანუ აი რაღაცნაირად რომ მოვამზადოთ მხედარი F4 მხედარი G6-ის მუქარები მე გაგიჩნდება თქო ეგ ვიფიქრე რა. მხედარი 6-ის შესვლის. G3-ზე უნდა გადმოვიდე თუ რაღაც მეთქი. არ ვიცი, აი თეთრებით შევგვთავაზებ ამ ვარიანტს და უნდა შესაბამისად მოიფიქრო აქ რომელი ვარიანტი ჯობია, იმიტომ რომ რაღაცა ეს პაიკები კი ყავს ზედმეტი ხო, მაგრამ ჯერჯერობით ანუ ეს ანუ ვერ ხდება მაგათი რეალიზება. კარგი, დამაცადეთ მაშინ არა. იქნებ მოვიფიქრო რამე. თვითონ თავად ახლა მოჭადრაკე ეს ხავხანესი ჩაფიქრებულია. დაუბრუნდებით ალბათ იმ პოზიციას ცოტა ხანში ჩვენ. რა ხდება და როგორ ხდება? D3-იც გინდა სადღაც. ხო, ну აი ერთადერთი ვარიანტია რომ აქ კომპენსაციაზე ითამაშოს შავმა თორე, ხო მატერიალურად გავიგეთ რომ საკმაოდ ორი პაიკი ეს არ არის ცოტა ამ შემთხვევაში, ხო, უბრალოდ როგორ რეალიზებას მოახდენენ თეთრები, კონკრეტულად უნდა იყოს ან საშამოთო მუქარა და ფიგურები, ხო, ფიგურები უნდა შემოვიდნენ თამაში ისე, რომ შესაბამისად ჩავებსაც შეუშალო ხელი. კუ3 რომ აი კუ3 და მაგათთან მხედარი D3-ზე მქონდა ეს იდეა B3 მოსულყავ და შემეწირა ეს არის. თუ მიიღებდი ამ შეცვლას. ხო, იქ ახლა შეიძლება მიმეღო ეგ შეწირვა, რადგან ანუ C3 პაიკი დადგება და მე შავჯოვანი კუ რჩება. ხო, შავჯოვანი კუ რჩება, მაგრამ ანუ ეს მხედარი D3-ზე შეიძლება არასტაბილურად იყოს და მე თუ გავმაგდე მხედარი F4 ისევ რაღაც მომენტში დაეკიდოს და ანუ კონკრეტულად ვთავაზობ სვლას კუ3-ს. ანუ ხილოთ ახლა სვლა კუ3. აქ არის შესაძლებლობა შეიძლება ეტლი B7-დან იქნებ გადმოვიყვანო სადღაც აქეთ. და ის H7-ზე პაიკი რო არ დაეკიდოს.
არა ეს ანუ მხედარი D3 მჭირდება C3-ის ვარიანტს უყურებ აქ კიდე განვიხილო. და D3-ზე შენ კიდე B3 და რაიმე ხო არა ის მანდ. როგორც ვიცით, სოფას ძალიან მოყვარს ტაქტიკები. ხო, ეს უკვე რაღაცა საჩემო პოზიციაა. აქ შეიძლება ძალიან დიდხანს განვიხილოთ ეს პოზიცია ჩვენ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო პოზიციაა. თვითონ ლაზიერით შეიძლება რომ ვიფიქროთ, რომ თამაში შემოვიყვანოთ თქო, მაგრამ ლაზიერი თუ გავუწიეთ და უშოთ ლაზიერი ერვაზე, მხედარი F4 სულად ჩდება მაგ შემთხვევაში და უკვე შეხუთება იქ ხო აღარ კიდია და მხედარი E6-ზე საკმაოდ არასასიამოვნოდ იქნება და არ ვიცი შეიძლება შავებს არც აქვს აქ ესეთი კომპენსაცია და ამ შემთხვევაში დაუშვათ მაშინ უნდა დაკმაყოფილებულიყო ამ აშჟეთი რაც საკმაოდ ანუ რა ვიცი არასასიამოვნო ახალგაზრდა მოჭადრაკე არის მის მეწინააღმდეგე აი თვითონ პარტიაში შევხედოთ ახლა ჟეფის მერე ეტლი F6 საკმაოდ არაესთეტიურად გამოიყურება ეს ამ შემთხვევაში თითქოს რა ხო ანუ იმიტომ რომ დაუშვათ აშჟე რო იდგეს უკვე ეტლი F6-ის აზრი აქ იკარგება ხო აი შენ შემთხვევაში რასაც ამბობ რომ აშჟეთი დაეწყო აშჟეზე უკვე აქ ჟეფზე რომ მოეკლა მეტოქეს ეტლი F6-ის დარტყმა საკმაოდ ხო იქ აქვს იდეა ის რომ აშჟეზე უკვე ეტლი ჟ6-ით გადმოდის და ამ შემთხვევაში ალბათ უკვე მხედრით ან ლაზიერით უნდა დავარტყათ ჩვენ რაღაც ხარვეზი გვაქვს ვერ ვარჩევთ ისე შემდეგ პარტიაზე გადავიდეთ და რამე არ გამოდის რატომღაც ჭედავს წინაზეც ესე გაჭედა და დღეს ხდება ეს პირველად აი რა უბრალოდ მოწოდება არის ესე შეფერხება გვაქვს ცოტა ხანი მოდი განვიხილოთ მაშინ ჩინეთში რა ხდება მოვახსენოთ მაყურებელს სანამ გასწორდება ეს ხარვეზი ესე იგი ჩინეთის ქალაქ შაოხინგში ტარდება ქალთა უძლიერესი ტურნირი, რომელიც 9 ტურად ტარდება შვეიცარიული სისტემით და თამაშობს ჩვენი ორი მოჭადრაკე, ნანა ზაგნიძე და ნინა ბაციაშვილი. როგორც ვიცი, დღეს მე-6 ტურში ორივემ გაიმარჯვა და ცოტა ისე დაიწყეს, ანუ არ ქონდათ კარგი მდგომარეობა სატურნირო. დღეს ორივემ გაიმარჯვეს და ზემოთ ლიდერებში მიუახლოვდნენ, ასე ვთქვათ. 34 მოჭადრაკე მონაწილეობს ამ ტურნირში და რა ვიცი, თუ გვაქვს საშუალება, რომ მაყურებელს გავაცნოთ შედეგები და სატურნირო მდგომარეობა. აი, ჩვენი ხარვეზი ამასობაში გამოსწორდა, მოდი ცოტა ხანში გადავიდეთ, ახლა დაუბრუნდეთ უბრალოდ ეს გავაცანით და დაუბრუნდებით ჩვენ ჩინეთის ტურნირს, რა თქმა უნდა, თან სხვაობაა დროში და უფრო ადრე მთავრდება პარტიები და ახლობით 6 საათიანი სხვაობაა თუ არ ვწდები როგორც მახსოვს. და ამ შემთხვევაში ამ პარტიას განვიხილავდით, ესე იგი პირველ დაფას, ეტლი F6-ის შემდეგ. ასე იყო თუ ჩვენ ვაკეთებთ ამას? არა, ეს ესე იყო უკვე პარტიაში, აი აქ შენ რო გთავაზობდი აშჟეთი, ხო, დავიწყოთ და უკვე აშჟეს მერე აშჟეს მერე დაუშვათ თუ არ უნდათ შავებს რო შეწირონ ორი პაიკი უნდა მოვიდნენ აშჟე და აქ მოეკლათ ჟეფი და აქ უკვე ხო, ასე უკეთესი იქნებოდა ჩვენი აზრით. ხო, აი ეს ალბათ ჯობდა, თუმცა ნუ ალბათ შეინარჩუნა. პაიკის დატოვება არ ვიცი რატო. ეხლა ეტლი F6 მე მგონი ალბათ თეთრი ფერი არც განიხილავდა რატომღაც ასე მგონია და ალბათ იფიქრა რომ დაძაბულობის შენარჩუნება მირჩევნიაო, ამიტომ არ გაარკვია ეს მდგომარეობა აშჟეს მეშვეობით, თორე სხვა ხსნა ამ იმას არ აქვს. ან კიდე ნამდვილად არ მოეწონა ის, რომ შეიძლება კომპენსაცია ქონოდა და ახან მაღალ რეიტინგიანი მოჭადრაკე ეთამაშება, ისე E5 პუნქტი და D4 პუნქტი და რაღაცა ისა შეიძლება თეთრებს მოეჩვენათ, რომ შეიძლება რაღაცა ისე არ ყოფილიყო მათთვის სასურველად. ამიტომაც გადაწყვეტილება ალბათ შეჩერდა ჟეფ სვლაზე, ეტლი F6-ის შემდგომ, აქ უკვე ნუ აშჟეს არა აქვს. აზრი განვითარდა მოვლენების შემდგომ ხედარი ჟ3, ლაზიერი E7. რა თქმა უნდა, ახლა უნდა ჩაერთოს შემდეგი ეტლიც ალბათ თამაში ჩაერთვება და ცენტრის წინააღმდეგ, ხო, მიდის. აი აქ. აჰა. საკმაოდ საინტერესოა, რომ გატარდა კონკრეტული სვლა E5, ალბათ აქ კარგად გათვალეს თეთრებმა.
არა აქვს სხვათა შორის ბევრი ნაფიქრი არ აქვს დაახლოებით 1-10 წუთი ფიქრა მე მგონი ამ სვლაზე იმიტომ რომ წინაზე რა შევხედე სადღაც 58 წუთამდე ქონდა დ-ს ვერ გყოლა იმიტომ რომ D6 არის სულ ხო D6 არ არის ეტლი D6 საკლავს უბრალოდ ხედარი შემოდის მაგრამ აი იცი რა არის ახლა ამ ცენტრს რო აძლევს თეთრი ფერი და მიდის ხარისხის მოგებაზე აქ შეიძლება თავისუფლად შავებმა შეწირონ ხარისხი და უბრალოდ იმდენად ძლიერი პოზიცია დარჩეთ ფიგურების მხრივ ხო რომ ის ხარისხი აღარ ღირდეს არაფრად იცი რა არის ცენტრი აი E5 D-ია H6 რო წავ Q6-ზე მაგალითად მინდა F-ი E5 D და მე H6 კურა ჩავაგდო სათნო ანუ H6 რაღაც კონკრეტული მისია უნდა ქონდეს. დავუშვათ ჯერ პირველი რაც განიხილება Q6-ზე F-ე გინდა, ხო? ხო. და ჯერ H6-ზე იქ F-ისლაც დასათვლელი არის, აი E5, D-ე, რაც პარტიაში იყო, H6 და აქ უნდა დაითვალოს F-ისლაც, რომ H-ზე F-ზე F-ი მხედარი 4, ალბათ იდეა D6 მინდა. და ის კუც კიდე არის E4 რაღაცა ძალიან გაუგებარი პოზიცია. საშენოა. ხო, ფერმიერი უნდა იყო ხან პოზიციაში. დავიბენი, ხო, გამირბის თვალები რომელი ვარიანტისკენ წავიდე არც და ანუ კაი დაუშვათ რომ Q6 რო Q8 რო გავწიოთ. აი შენ შემთხვევაში როგორ არის ინტუიციას მიყვები თუ კონკრეტულად? ანუ იცი რა არის, ბევრი დროის დაკარგვა ხანდახან არ არის საჭირო, მაგრამ არის პოზიციები, სადაც უნდა გათვალო. ახლა ამ შემთხვევაში სამი ვარიანტი აქვთ ხო კონკრეტულად შავებს, რომელიც უნდა გათვალონ. ერთი არის მშვიდად გააგრძელონ და იგივე პოზიცია დაახლოებით ნარჩუნდება. უბრალოდ H6-ია ჩართული, რაც პარტიაში მოხდა იმასთან განსხვავებით, ანუ კონკრეტულად დაუშვათ შეგვიტიეს ჩვენ შევუტიოთ და თან პაიქს ვიღებთ F-ის იმითი მოკლით და ჩემი აზრით ეს ადამიანი წამსვლელია ამ სვლაზე, H6-ლაზე, იმიტომ რომ არ ითამაშა პარტიაში არა, H6 არა, ანუ მაგას მოწონს ეს დაძაბულობის შენარჩუნება, როგორც შევატყოთ, იმიტომ რომ თავის დროზეც არ დაარტყა ის H-ზე და ანუ H6-ზე ალბათ უფრო მშვიდი სვლა Q8-ს განვიხილავდი მე პირადად ამ შემთხვევაში. ხო, და რატომაც მგონია რომ H6 უკეთესად დადგა მანდ რაღაც მეფე უფრო შევზღუდე და რა ვიცი, კუც ჩემი აზრით და მე განმახორციელო ის რაც მინდოდა. ხო, ნუ აქ დინამიური თვალსაზრისით გვაქვს მაგის საშუალება მგონია, იმიტომ რომ H6-ზე Q6 F-ე და ვერ ვხედავ აქ ანუ როგორ უნდა დაუშვათ დაიცვას F-ი კიდე მხედარი 5-ზე Q6 და იქ რაიმე კონკრეტული არაფერი არ ჩანს შავების მხრიდან. შესაბამისად, ანუ პაიქს ვერ კიდებს ხელს. ხო, H6 უკეთესად დგას ჩემი აზრით, არ ვიცი. კი ბატონო, შევთანხმდეთ მაგაზე. ეხლა ანუ კონკრეტულად მხედარი E4 კიდია, ეხლა D6 და აქედან ამის გამო მოუწიეთ შავებს ეტლი B6-ის თამაში, ანუ აძლევს ხარისხს. ეს უკვე ჩემ სტილშია. ხო და სიამოვნებით შეწირავდი ხარისხს. არ არის, მაგრამ აი ახლა რამდენად საკმარისი იქნება ეს ხარისხი. რას ვფიქრობ, მაგრამ მხედრის გარეშე რჩები, ორი კუკი რჩება, მაგრამ უკვე მე მრჩება ორი ძლიერი მხედარი და შენ რჩება მეფე გახსნილი, ანუ შავებს უფრო უსაფრთხოდ რჩებათ მეფე. მე მგონი ახლა ჩვენ გადავყევით ამ პოზიციას. ხო და მოდი კარტელებზე გადავიდეთ ცოტა ხანი იმდენ შეგვიბრყრო ამ პოზიციამ, დაუბრუნდებით ჩვენ ამას ცოტა ხანში. მოდი ლევანის პოზიცია განვიხილოთ. აი შენ არ ვიცი მე მგონი ვერ ნახე ეს დასაწყისი როგორ განავითარა. ლევანისთვის საკმაოდ უცხოდ განვითარდა. აი ეს D4 სვლას მე მგონი აქ ლევანი არ თამაშობს ხოლმე, არ ვიცი ბოლო წლებში თუ დაიწყოთ. D4 მოვიდა? უფრო C4 თაყენებს, მე როგორც ხო D3 და სხვა სქემას აყენებს რეთის სისტემას თუ რაღაც. ეგეც აყენებს ლევანი ეს D4-ით. კონკრეტულად მგონია რომ სულ სხვა სქემაზე წავიდა. და ვნახოთ როგორ განვითარდა. მიიღეს თუ არა თეთრებმა აქ საკმარისი უპირატესობა. ნუ აქ უშლის კუს განვითარებას ლაზიერი კარგად დგება, შემოვა ალბათ ახლა ედლები თამაში ცენტრში და შემდგომ ეცდებიან შავები გაატარონ C5. მაგათი გეგმა ეს არის. მხედარი D2 რას უწყობს? მხედარი D2 ხელს რო
დედოფალი ალბათ გადაიყვანა ეხუთზე ხო თუ არ ვიცი რა. არა, ეხუთზე გადაყვანა, ეხლაც შეეძლო, ანუ ეხუთზე შესვლა, მაგრამ ალბათ უნდა რომ დედოფალი არ მოეწონა ალბათ სავარაუდოდ იქ. B6-ზე, ხო, რომ ანუ B2 პაიქსაც ის უშლიდა, მაგრამ C4-დან დაუშვათ მხედარი D2 მხედარი C4 რო დადგება, მე ხო ლაზირი A6 მაქვს სვლა. და ანუ ამდენი ტემპის დაკარგვა მე მგონი არასწორი არის. მხედარი D2 არც მე არ მომწონს ესლა. არ ვიცი. ძალიან ბევრ ტემპს ვკარგავ იმისათვის, რომ რა გავაკეთო, ანუ საბოლოო ჯამში. ნუ ეს შავები ჩვეულებრივად ანუ ვითარებენ, აქ შეიძლება ეტლი F8 ჯობდა, არ ვიცი და ეტლი C8 დამდგარიყავი და მე C5 მარა. შეიძლება ეტლი A8, ეტლი E8 აპირებენ შავები და Q8 რო ჩავიდეთ, მე C5 და D5 აღარ დაეკიდება, C5-ზე D5 აღარ დაეკიდებოდა. ეტლი A8, მხედარი C4, დადგა ლაზირი A6-ზე და მხედარის იდეა ყოფილა, რომ მოსულიყო E3 უჯრაზე. F5 ხო რა, მეტლი F1-ზე მისის ხო? როგორ? ანუ მე ვფიქრობდი F4 ხო არ არის ეს F5, მაგრამ ეტლი F1-ზე მისის. არა, F4, ნუ ანუ G4 გინდა შენ იქ და ისა იქ ალბათ მაგ შემთხვევაში და მოდი ვნახოთ. აქ ჯერ ეს ერთი მხედარი კიდია, ხო, კონკრეტულად. ჯერ მხედარი E3 და ალბათ აი ამ სულაზე G6-ის მერე ამბობ F4. ხო, მაგრამ რაღაც არ მომწონს. ვიცი, უბრალოდ თქვი, რომ მხედარი E3-ზე რო დავაყენე, რა იდეა უნდა იყოს. თვითონ პარტიაში ვთქვათ, რომ იყო ლაზირი B3 სვლა. იდეით Q1 ხო არა? არა, Q1 რა შუაშია ხო? არ ვიცი. ლაზირი B3. მაგრამ კარგად მიიღეს შავმა. კარგად, ნუ ჯერჯერობით კარგად ვერ ვიტყვით, ანუ სტრუქტურა თვითონ მაინც შეზღუდული აქვს შავებს და სივრცე თითქოს მაინც თეთრების ხელშია, მაგრამ ჯერჯერობით სტაბილურად ნამდვილად დგანან. 2007 აქვს ლევანის მოწინააღმდეგეს. კაი, ანუ შენი სვლა განვიხილოთ აქ F4 სვლა, ხო? და მგონი იქ უფრო ქონდა აზრი შენ სადაც იდახდი მხედარი რო არ ეკიდოს F4 G4-ის ქვეშ ყვებოდა და კონკრეტულად F5 გინდოდა იმ პოზიციაში, მაგრამ აქ შეიძლება ეტლი F8 მოვიდე მე. და ანუ შენ რომ მოდიხარ G4-ს, ხო? უბრალოდ H6 ხო შუა, ან F6, F6? F6 არ მგონი E6 პუნქტს ალბათ დავასუსტებ ძალიან და მაგრამ ალბათ H6 აქ. ეს ну, ვიცი, ანუ აქ იყო კიდევ ვარიანტი, შეიძლება Q3 გადმოხვიდე და სადმე გადაიყვანა, მაგრამ H6 მე მგონი უფრო ნორმალურია. ამ შემთხვევაში და ნუ აქ გაუგებარია, რა ხდება? კარგი, ამ სიტუაციაში ლევანის გეგმა თუ ამოვიცანით. რა აქვს გეგმაში ლევანის ლაზირი? ახოსი რო წავიდე და უბრალოდ ის ლაზირი საწავიდეთ? 4-5 თავობა ის ლაზერი. ან არის თუ მეფის მხარეზე არ ვთამაშობ, მაშინ ლაზერის მხარეზე უნდა ვითამაშო, ხო? ანუ A4-5 დაუშვათ რომ მოხვიდე კიდევაც B6 მოვალ ერთხელ, ხო? რაღაც მომენტში შეიძლება, ანუ ეგრე ყველაფერი ესე არ არის. იმას ვიზავ მეც რაღაცას მოვამზადებ და ავიცავ. ანუ ეტლი F8 და ახლა A4. სადაც თუ ყავს ლევანს ესეთი რაღაც ჩახლართული ხო, რაღაც იდეინი სლოვის კაკეთ. ნუ ეს A4 გინდა ახლა A5 მოხვიდე. შემდეგ რაღაცა ხო რაღაც ცოტა მოწინააღმდეგეს. B5 სულად შეიძლება განიხილო ეგრე კონკრეტულად რო იფიქრო, მაგრამ ხო A5 B5 Q2-ს მოვალ უბრალოდ. სად? B5-ზე. Q2-ს. B5 სულაზე. ხო, არა, B5 თვითონ არასწორი პოზიციურად არასწორი სულა მიმაჩნია, უბრალოდ შეიძლება თქო და ანუ ჩვენ გვინდა ესე იგი A5 და Q1 უბრალოდ ლაზერი რო დავიჭი. Q3-ს მოდი ხარ სამწუხაროდ ვერ ვიჭრე. უბრალოდ ნუ მე პაიქს აიყვან და რაღაცეები შენი გეგმები გვაქვს. კონკრეტულად. მაგას უყურებ ხა, ანუ როგორ განვალაგო ეს ფიგურები სწორად. ამ შემთხვევაში. თანაც იცი რა არის ხლა, აი დაუშვათ შემდეგ ფლას A5-ს რომ მოხვალ Q3 შემიძლია ალბათ მაინც დავდგე. ერთხელ ხო C4-ს რომ მივიდე მე არ ვიცი, ნუ C4-ზე უკვე დაუშვათ ისე შეიძლება წახვიდეთ E4 დაგისუსტდება, ნუ ჯერ ერთი სვლა დავაკელით შავებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეა.
ეხლა მოდი კაი ლევანს მივანდოთ ეს. მე მგონი პარტიაშიც აუთხი გაკეთდა, ხო? პარტიაშიც ასე იყო. ხო. კი. შენ გამოიცანი ლევანის გეგმები? შემდეგი პარტია არის. მაყურებელს შევახსენებ, რომ როგორც იციან, ესე იგი ყველა დაფა ლაივში არ არის, ამიტომ ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავთავთ იმ დაფებს, რომლებიც ჩვენს მაყურებელს აინტერესებდა და თქვენ ახლა კადრში ხედავთ ჯიშკარიანის ირინა კარაპეტიანის პარტიას. ჯიშკარიანის და ეს მე მგონი ტურნირია. ხო, პატარა ბავშვების ეს წინა მასში კომენტარში გთხოვეს რომ განიხილეთო. აქედან ცოტა ცუდად ჩანს რომელი რა ფიგურა არის, ანუ სამწუხაროდ თვითონ დაფები არ არის ონლაინ დაფები, ასე ვთქვათ, რომლის განხილვაც შეიძლება ონლაინ რეჟიმში და გვიწევს ოპერატორის დახმარებით ამის განხორციელება. აქ ფაქტიურად უკვე ენჭპილამდე არის, მე მგონი საქმე ჩასული და ხო, ეტლების ენჭპილია და სტრუქტურულად რაღაც ნაური პოზიცია არის სიცილიური თითქოს სიცილიური. ხო, სიცილიური გათამაშდა როგორც ჩანს და ალბათ შავებისკენ არის ეს პოზიცია. ხა კარგად ხედავთ? ხო, შავებისკენ არის უფრო. ჩვენ ვერაფერებით ვართ? თეთრი. ჯიშკარიანი არის თეთრი, ჯიშკარიანს აინტერესებდა. ხო, შევაკეთ რა ვიცი, პაიკების თანაბარი არის როგორც ხედავთ, უფრო აიმასკენ იხრება ხო პოზიცია? ხო, მაგრამ ნუ შეიძლება შავებმა რაღაცაზე იბრძოლონ თითქოს აქ, იმიტომ რომ თეთრებს ნაკლები პრეტენზია აქვთ ამ შემთხვევაში. აი მაგალითად ახლა ნათებს. იმიტომ რომ ახლა გამსვლელი პაიკი ექნება შავს, ასე ვთქვათ, აპაიკი დაშორებული და სისუსტე გაორებული ცეპაიკები. და აქ უკვე დამოკიდებულია იმაზე თუ როგორ იციან ბავშვებმა ენშპილი, ასე ვთქვათ და როგორ გაუმკლავდებიან სწორად. საინტერესო იყო ახუთი, რა სიტყვი. ანუ ეტლიც ახოთი ეტლია 3 რო დამდგარიყავით. იცი რა არის, პაიკი მაინც ანუ ეტლია 4-ს დაარტყავდა, ალბათ ეტლი ბეშვიდზე ეტლია 4 და შენ ვეღარ იცავ და ისევ აპაიკი და თან ცენტრალური პაიკის გარეშე დარჩებოდი. ეს წარისლა გააკეთა. ხო, მეფეებს ამი აუცილებელი იყო რომ E4 პაიკი დაეცვა და ამ შემთხვევაში უკვე აპაიკი ხდება გამსვლელი და ცოტა არასასიამოვნოა თეთრებისთვის ეს პოზიცია. არა ვშევს, ყველაფერი ხდება ტურნირში. ხო. ეგ რა თქმა უნდა ბავშვებში კი არა დიდებში ხდება, დიდების ტურნირში ყველაფერი ხდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაუშვათ რაღაცა შავები რო იბრძვიან, მან თეთრებს არ აქვთ შანსი რომ გააყაიმონ პოზიცია. გადავიდეთ ალბათ ისევ. მათ პაიჭაძე ლუკას და ეუნულაევ ალტაის. აი, აქ იყო, როდესაც ჩვენ შევჩერდით ამ პოზიციაზე. პოზიციას ჩაითვება ალბათ. კაროკანი იყო. აი, ეს იყო სამისლა იყო გათამაშებული მხოლოდ და ჩვენ მერე გადავედით სხვა მოჭადრაკეების პარტიებზე. ეს კაროკანის დედოფალი აგერგვიზის შავებით მაკა. თეთრები ჩვენ ხარ მეგონი. მოდი საქართველოში შენ თამაშობ E4-ს კაროკანის წინ. ეგ როგორ უნდა მეთქვა ზუსტად. ხო და ანუ ჩემზე მეტი გამოცდილება ახლა ამ დახურულ სისტემაში შენ უფრო გაქვს, იმიტომ რომ ეს კაროკანს მე მგონი შენ და ბელა თამაშობთ, ხო? და ბელა თამაშობდა, ხო? თამაშობდა ბავშვობაში, ხო, ახლა უფრო ეხუთებზე გადავიდა ჩვენი ცნობილი მოჭადრაკე ბელა ხოტენაშვილზე საუბარი. ყველაფ თამაშობთ თითქმის გოგო, მელიაც თამაშობს სალომე. სალომე ადრე უფრო თამაშობდა კაროკანს, ახლა ნაკლებად მე მგონი. ქალებში კიდევ. ზოგადად არის ესეთი დამხმარე. ფურცილავა თამაშობს ხოლმე ინგა. ხონის ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი. და ჩვენი მოჭადრაკე საერთაშორისო დიდო სტატი ქალთა შორის. ხო, მოდი განვიხილოთ ესე კი აქ რა ხდება მაგალითად. ამ პოზიციას მოგონი მიზიჩუკები თამაშობენ თეთრებით ცვლიან ხოლმე დესამზე. კი, ხო, არის ესა და აქ საერთოდ იდეა არის ხოლმე შავების, მოდიან ხოლმე ლაზირი B6 შეუშლიან მე მგონი C1 კურს განვითარებაში უშლიან და ლაზირი A6 დგება, არის რაღაც ეგ ვარიანტი, მე თეთრები შეიძლება გავცვალო ლაზირი. ხო, C4-ს მოდიან და მიდის დაძაბული ბრძოლა ცენტრისათვის.
F5 როცა შეიძლება ვითომ აი როგორც მოწინააღმდეგე ლუკამ გააკეთა F5 ხედარით უნდა რომ F5 პოზიციო დაიკავოს. აქ შავი საერთოდ როქს არ გააკეთებენ მოკლეს და უბრალოდ ჩემი და შენი პარტია გამახსენე მგონი ზუსტად ესეთი იყო ბოლოს რო ვითამაშეთ. მსგავსი ხო. ლაზერი ახუთ რო გადმოვედი და რაღაც ყაიმი რო დაჭდა. ხო იქ რაღაც კაისვა გააკეთე შეხუთი პაიკის შეწირვა და ხო რაპიდი იყო ამიტომ საშუალება არ აქვს რომ გადავერთოთ იმ პარტიაზე ასე რომ ისევე ამ პარტიაში დავრჩეთ განვიხილოთ. ხო, მაინტერესებს როგორ გაითამაშეს ლუკა. ლუკას მოწინააღმდეგე ეინულაევა ალტაი არის აზერბაიჯანის წარმომადგენელი და აქვს 188 რეიტინგი. ხო, აი ეს ახლა მხედარი D2 როდესაც გამოვიდნენ დავუშვით მხედარი F5 და აი მხედარი F3 წავიდა ხო, ჯობდა აქ უკვე C4 სვლა მოსულიყო. ხო, აი C4 სვლა სხვადასხვა ძალიან არასასიამოვნო შავებისთვის ესეთ პოზიციებში. ხო, ანუ სივრცეზე მიდის ძირითადად სივრცობრივ შეზღუდვაზე აქაც საუბარი და ალბათ უფრო ნამოკლან ეს D5 და D5 უჯრედზე თუმცა შავებით, რა ვიცი, მე არ მომწონს, რომ C4 მიტარებენ ხოლმე, მე უფრო ბევრი წვალება გიწევს თითქოს ხო, აი ახლა კონკრეტულად თუ იდეები დაუშვათ ცნობილია აი ალტაისთვის, ალბათ C4 უფრო მართებული იქნებოდა, ცოტა მალ-მალე განვიხილოთ ალბათ პარტიები რო დიდხანს დავით მაღალაშვილს გავჩერდეთ, რომელიც დამაინტერესებს რომელზეც ის ახლა მე-6 დაფაზე თამაშება მაფანო ბუგარს. დათოს პარტიაზე გადავიდეთ, ლუკაზე არა, გავარჩიოთ ლუკას ძალიან. ლუკას აი, ხო, ეს არის იდეა შევი G5. თან მარტივ, ანუ ნახე ახლა აქ არაფერი, ანუ თეთრმა პრეტენზია ფაქტიურად მე მგონი ვერ წაუყენა შავს, ხო? ძალიან ესე ბანალურად განალაგა ფიგურები. მე მგონი გეგმაში ვერ გაერკვია. თეთრი ფერი და ამ შემთხვევაში შავმა მარტივად გაატარა თავისი გეგმები. ყველაფერი აქვს აქ შავს მიღებული. მგონი მალე საშამათო ანუ პრობლემა არ აქვს ხო ლუკას ეთყობა ანუ დიდი სხვაობა რეიტინგში ხო? კი ძალიან დიდი და ხო ეთყობა კიდევაც პარტიის ლუკასთან ამ პოზიციის თამაშს მე არ ვისურვებდი თეთრობით. ლუკას საკმაოდ აქტიური სტილის მოჭადრაკეა ტაქტიკურადაც. კარგად ერკვევა. ახლა გადავედით შემდეგი ჩვენს აი ნიგოლიძესთან იყო ძალიან საინტერესო პოზიცია მაკა. ხო, აგრეთვე მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ჩვენს მაყურებელს ასევე აინტერესებდა ელენე ურდიას პარტია, რომელიც ლაივში არ არის სამწუხაროდ და ელენემ უკვე უნდა გითხრათ, რომ დაასრულა პარტია და სამწუხაროდ დამარცხდა არარატ ანტონიანთან. ასეთ სამეხ მოჭადრაკესთან. ცუდია, მაგრამ არა უშუალო ხდება. გალიძე, გაიოზი მოტევოსიანი. აი ამ პოზიციაში ჩვენ გვაინტერესებდა, ანუ რაღაც ძალიან ნახე როგორ გათამაშდა. თავიდან ვანახოთ მაყურებელს. ახალინდური გათამაშდა. მე მგონი ახალინდურშიც შენ ერკვევი თეთრი ფერით, არა? თეთრით, ხო, რატომაც არა. ხო, უფრო ხო დახურულებს მე ისე მახსოვს, რომ უფრო დახურულებს. თუმცა ბოლო დროს რას ვთამაშობ, მეც არ ვიცი. ასე, ნუ აქ ჩავბის სწორად. ხო, შავებმა სწორად განალაგეს და აი ესეთი. საერთოდ ხარვეზი გვაქვს ამ ისე ვერ ხედავთ. და მაგა იქნებს ხაზე გადავიდეთ. კიდე არ არის პარტია. ანუ შენ ჩინეთის ტურნირზე რას გვეუბნებოდი, ცუდად დაიწყეს გოგოებმა და ახლა რომელ ადგილებს ინაწილე. ეს საერთაშორისო ტურნირი, ანუ ის არის ოპენი არ არის, ხო, დახურული წრე? ხატულად არის, არა, ჩვეულებრივი ოპენია. იმიტომ რომ თამაშობენ აგრეთვე დაბალ რეიტინგიანებიც და მაღალ რეიტინგიანებიც. რომელ ქალაქში არისო? ეს არის, ახლა ცოტა ვერ ვიმახსოვრებ ამ ქალაქს, შაოხინგში. შაოხინგში არის თამაში. ანუ ეტყობა ჩვენი მოჭადრაკეები მიიწვიეს იქ, თორე? ხო, მინუს კითხა სხვადასხვა შორის, ხო, წასვლამდე და ესე თქვა რომ
საპრიზო ფონდი და რაღაცები ცნობილია? ფონდი სამწუხაროდ არ ვიცი, ვერ ვნახე, მაგრამ გავარკვევა უჩვეულობა თვალისთვის და მაყურებელს მივაწვდი. საერთოდ ჩინეთში მე მგონი, ხო, იმიტომ რომ საკლუბოშიც ძალიან ბევრი კარგი მოჭადრაკე, მსოფლიოს ყოფილი ჩემპიონები არიან შესულები. ანუ მამაკაცთა ტურნირიც არის შერეული, მარტო ქალების არის, ქალების საერთაშორისო ტურნირია. ოკეი, ასე ვთქვა, თითქოს. ხარ რა გვინდა აქ? აი, რატო არ ვართ იქ? აი, საინტერესო კითხვა დაისა, რატო არ ვართ იქ? მე საერთოდ არ ვიცოდი, რომ ეგეთი ტურნირი ტარდებოდა. ჩინეთში თორე აუცილებლად წავიდოდ. მე მგონი საკმაოდ ძვირად ღირებულიც იქნება, იმიტომ რომ ჩინეთში ბილეთი და ის ალბათ $1-2,000 იქნება გადაფრენა. არა, დოლარი არა, მაგ ხელო თანხები არ იქნება დაახლოებით, მე მგონი შეიძლება $800-900 ღირდეს ბილეთი, მაგრამ ნუ რა გავითვალისწინოთ. ლარის კურსი შეიძლება ლარებში საკმაოდ მაღალი თანხა გამოვიდეს. და ეხლა რომელ ადგილებზე არიან ჩვენი გოგოები? ანუ თუ გვაქვს შესაძლებლობა რომ ვნახოთ მაგალითად ჯერჯერობით შედეგები და ცხრილი ჩაირთო ეხლა ჩვენი. როდესაც ვიტყვი ხოლმე რომ ცხრილი უნდა ვნახოთ, ზუსტად აი მაშინ ირთვება ხოლმე ლაივი. კი, თორნიკებს გაუმარჯვია უკვე. და ძალიან მალე 14 წლში. მე მგონი კაი იქნება რომ ნახოთ, იმიტომაც აირჩია თორნიკემ ეს დებიუტი, რომ ამოაგდო საერთოდ ეს კუჟე 5 წლა იყო. პრინცი უპრინცები გათამაშდა როგორც ხედავთ? ხო. ხედავთ ეს 3 და რაღაც შეცდომა ალბათ დაუშვეს. აი ნახე მხედარი E5, ნუ ალბათ ეს უკვე ძალიან რამხდენი რეიტინგი აქვს, მაგრამ ამ ბავშვს რომ ესე სუსტ 100 რაღაცა კი ქონია და ხედარი გერმანელი ხო? ხო, მაგრამ ახლა რაღაცა რო აქვს რეიტინგი და აქ ხედარი 5 წლას მოდის. აბა საათ. აი, კიდე არა გვაქვს. რატო გვაქვს ესეთი შეფერხება დღეს რომ ესე ხო არა? არა, ბელგიელი არის ეს. ადამიანი ბელგიელი. საინტერესოა, მგონი ბელგიელი პირველად თამაშობს ამ ასეთ ტურნირში და მისი დროშაც ძალიან გამოიყოფა სხვა დროშებისგან. ან ძირითადად სასომხეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა ჭარბობს, ხო, უკრაინიდან ერთი ყავს, უკრაინელიც ყავს ერთი, კატერინა, ქალბატონი არის, ქალების წარმომადგენელი. დოლჟინკოვა. ეს ბათუმშიც იყო და გადავიდა ეს. მოაწყო ტური საქართველოს მასშტაბით. კიდე რა ფედერაციები ეს ქვეყნები მონაწილეობენ? საერთოდ ნახოთ. რუსი არის ჩამოსული. სომხები, რუსები, აზერბაიჯანელები და ერთი კიდევ ყავს ურაზაიევ, ეს ძალიან ხშირად მხვდებოდა. უზბეკისტანი? ხო, ეს არის ყაზახსტანი. ანუ ახალგაზრდა 18 წლის არის და ძალიან კარგად 400 რაღაც აქვს რეიტინგი, 36 და ძალიან კარგად ითამაშა ბათუმში ტურნირი. ანუ ასაკობრივში აიღო, ეტყობა რაღაც ადგილი. ოპექში თამაშობდა. კი, ძირითადში ზუსტად არ მახსოვს რომელზე გავიდეს ადამიანი, მაგრამ საკმაოდ კარგი წინააღმდეგობა გაუწია ჩვენ ტოპ მოჭადრაკეებს, ასე ვთქვათ. თორნიკეს პარტიის ნახვა ახლა კარგი იქნებოდა. შენ მანამდე აბა ეს მოიწია ინფორმაცია, ხო, ჩინეთის ტურნირზე ჩვენი გოგოები რა აშვებიან, ანუ რომელი ადგილები აქვთ ახლა? ანუ მე-6 ტური დამთავრდა ახლა? კი, დღეს იყო უკვე თამაში. ერთი წუთით ახლა და გაგაცნობთ. ანუ მაყურებელს გავაცნობ შედეგებს. ტექნიკურ შედეგებს. თუ გვაქვს საშუალება რომ მაყურებელს გავაცნოთ ჩინეთის შედეგები და შემდეგ მაყურებლისთვის გვაქვს აგრეთვე ერთი პარტია, ლამაზი პარტია, რომელიც ნანამ გაიმარჯვა მეორე ტურში, კი ამ ტურნირში. ნანა ზაგინძის ჩინელთან თამაშობდა ცოტა არც ისე ძლიერ მოწინააღმდეგესთან, მაგრამ ძალიან საინტერესო პარტია იყო. და თუ გვაქვს საშუალება რომ მაყურებელს ვანახოთ შედეგები
აი ხლა აი თორნიკის პარტია ისევ გამოსწორდა, უბრალოდ ძალიან მოკლე პარტია არის. მოდი ეს პარტია უბრალოდ ვანახოთ ახლა მაყურებელს და მე გადავიდეთ თუ გვაქვს საშუალება ჩინეთზე, ხო? აი აქ ას რაღაცა აქვს. იოლის ოლექს, რომელიც ხედარი ეხუთს. ოჰა. არა, თორნიკა გათვალა აქ, რომ არაფერი არ ხდება. თორნიკა ალბათ ესე ცხალები გაუფართოვდა ამას. სავარაუდოდ. მოვიდა FX-ი, აქ შეწირეს მას ფიგურა და აიყვანეს, ანუ გაიჭედა აშრომ ხედარიც და ალბათ ეს ვეღარ გაითვალისწინა. ხედარი A6-ი სავარაუდოდ ხედარი A6-ი შეიძლება გამორჩა მეტოქეს. თუ რა არ ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან მარტივად და 14 წლაში დაამთავრა თორნიკემ პარტია. კიდევ თუ არის რამე საინტერესო პარტია და შემდეგ შესვენება გამოვაცხადოთ. ხო, გაიოსთან იყო უბრალოდ აი საინტერესო მომენტი, ჩვენ ვიყავით გაჩერებული, გააკეთებდა, ანუ აი აქ კუბე-5-ის მერე, როდესაც პაიკი შეწირა, ითამაშებდა უბრალოდ კომპენსაციაზე, გაიოზი თუ მოკლავდა ლაზირიაშვიც და იქ საკმაოდ ყაიმი იქნებოდა საერთოდ. იქნებოდა გაუგებარია თეთრები მაგითი რა შეწევა, მაგრამ ანუ აირჩია ეს უცებ ჩავიდე. რა თქმა უნდა, ჩემს რა თქმა უნდა ითამაშოს, იმიტომ რომ A6 და პაიკი C4 რაღაც გაურკვეველია, ხო? ხო, იქ ხედარი B6-დანაც ვერ ვიცავ მე იმ პაიკს A5 სვლა მაქვს, მაგრამ ნახოთ, გაიაზი თამაშობს, ახლა შევახსენთ მაყურებელს მეოთხე დაფაზე, მატე ვოსიან სედრაკთან, სომეხ მოჭადრაკესთან რეიტინგით 2185 და გაიას აქვს 2573. საკმაოდ მაღალი რეიტინგი ჰქონია გაიას, არ ვიცოდი. გაყინული ცოტა ხნით. რაღაც პერიოდი. გაიას, მაგრამ ანუ ეხლა დაუბრუნდება და შეიძლება გაზარდოს კიდევაც ეს რეიტინგი. ჩემი აზრით გაზრდის. ნახოთ, ეხლა გაცვლა მოხდა საინტერესო აქ, აი ნახე QF1, QB4 ხდება აქტიური გაცვლები, სტრუქტურულად ეხლა თეთრს უკეთესი პოზიცია აქვს, მაგრამ ინიციატივა ამ შემთხვევაში რაღაც თითქოს შავების მხარეს. საინტერესო სვლა გააკეთა, ანუ როგორ? ეტლი-3 საინტერესო სვლა გააკეთა, იმიტომ რომ მინდა კუცესამზე ეტლით მოკლა, ანუ ვაჭრები C6 პაიკს. ანუ იმიტომ რომ ახლა QB4 რო დაერტყა, ეტლი B4 შემოდის, მე რომ ხედარი B6 შემოდიოდა და საკმაოდ შეიძლება არის, ან შეიძლება C5 გავატარო მარტივად და ERZ ეტლი შეიძლება მე დაეკიდოს რაღაც მომენტში. ეტლი-3 შავებმა რა ითამაშეს? ხედარი B6? ხედარი B6. QB3 ხო ალბათ? QB3 კი და C5 გატარდა აქა, ანუ ინიციატივას ინარჩუნებენ. D5 გამსვლელი პაიკი შეიქმნა ამ სიტუაციაში და მიიღეს შავებმა. ხო და ახლა მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ შესვენების ნაცვლად იქნება სიუჟეტი, რომელიც ფოთის ფესტივალის სამზადისზე, ფოთიში მაყურებელს სამზადისზე გვიამბობს. ნახოთ ეს სიუჟეტი. მოგესალმებით, ჭადრაკი TV ქალაქ ფოთს უკვე მეორედ სტუმრობს. ეს ქალაქი ჭადრაკის მოყვარულთა ყურადღებას მინიმუმ 9 დღით მიიპყრობს. ფორმატი ქვეყნის 400-მდე მოჭადრაკე, A, B, C და D ღია ტურნირებში. ასევე 8 და 10 წლამდე გოგონათა და ჭაბუკთა შორის ასაკობრივ კატეგორიებში მიიღებს მონაწილეობას. ფესტივალის ორგანიზატორები არიან: ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის მერია, საქართველოს ჭადრაკის ფედერაცია და ქალაქ ფოთის საჭადრაკო კლუბი ნანა. ფესტივალის საერთო საპრიზო ფონდი 45,000 ლარს შეადგენს. ტურნირი შვეიცარიული სისტემით 9 ტურად ტარდება. დროის კონტროლი აღია ტურნირში პარტიის ბოლომდე საათი და 30 წუთია. ყოველ სვლაზე 30 წამის დამატებით. 40 წლის შემდეგ მოთამაშეებს 30 წუთი ემატებათ. რაც შეეხება B, C და D ღია ტურნირებსა და ასაკობრივ კატეგორიებს, დროის კონტროლი საათნახევარია, ყოველ სვლაზე 30 წამის დამატებით. ფესტივალი უკვე მე-14-ად იმართება და ყოველწლიურად მონაწილეთა ძლიერი შემადგენლობით გამოირჩევა.
ფოთის საერთაშორისო ფესტივალი ნანა ალექსანდრიას თასზე დაფუძნდა ჯერ კიდევ 2006 წელს და უკვე წელს ტარდება მე-14. ფესტივალი თავდაპირველად ტარდებოდა მხოლოდ ბავშვთა შორის და მასში მონაწილეობას იღებდნენ საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანელი მოჭადრაკეები, ნორჩი მოჭადრაკეები. უკვე ამჯერად ფესტივალი წლების განმავლობაში განვითარდა, მას დაემატა თანდათანობით ღია ტურნირები. ღია ტურნირების მრავალფეროვნებაც გაიზარდა, ასე ვთქვათ, წლების განმავლობაში. უკვე ტარდება როგორც A, B, C და ასევე D ღია ტურნირები და ეს ტურნირები დაყოფილია რეიტინგების მიხედვით. ფესტივალის მთავარი ტურნირი, A ღია ტურნირი საკმაოდ ძლიერი შემადგენლობისაა, მასში მონაწილეობას იღებს 8 საერთაშორისო დიდ ოსტატი, 15-მდე საერთაშორისო ოსტატი, ასე ფიდეს ოსტატები და ვფიქრობ, რომ ეს ტურნირი იქნება ერთ-ერთი საუკეთესო მისი ისტორიის განმავლობაში. ფესტივალი დღეს დაიწყო და 20 ივლისს დასრულდება. ტურნირის გამარჯვებულები და პრიზიორები თასებით, მედლებით, დიპლომებით და ფულადი პრიზებით დაჯილდოვდებიან. მთავარი ტურნირის გამარჯვებულს 6000 ლარი გადაეცემა. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ცემით, მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით, აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით, უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხედქო თუნდაც ცემით და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით. ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ. სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით. ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანი სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუ წმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შალომბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. ხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველს აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკიროვკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. დაგიბრუნდით. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩინეთის
მიმდინარეობს ქალთა ტურნირი, უძლიერესი ტურნირი, რომელიც ტარდება 9 ტურად და რომელშიც მონაწილეობს 34 მოჭადრაკე და არიან ასე ვთქვათ მსოფლიო ჩემპიონები სხვადასხვა წლებში მონაწილეობენ, ხოლო ჩვენი ქართული წარმომადგენლები არიან ნანა ძაგნიძე, საერთაშორისო დიდოსტატი და ნინო ბაციაშვილი, აგრეთვე საერთაშორისო დიდოსტატი. ახლა მაყურებელს გავაცნობთ შედეგებს, სატურნირო მდგომარეობას და კენჭისყრას. ესე იგი, მე-6 ტური უკვე დამთავრდა, დღეს ითამაშეს გოგონებმა, თუმცა დროის სხვაობა არის, მე მგონი იქ უკვე ხარი არის. ხო. და პირველ დაფაზე მონღოთულ ბახიაგმა ყაიმი ითამაშა სტეფანოვა ანტუანეტასთან, 4-ქულიანმა 4-ნახევარიან ქულასთან, გუო ყაიმი გააკეთა აგრეთვე კოსტენიუკ ალექსანდრასთან, ოლგა გირიამ ყაიმი გააკეთა აგრეთვე ტან ჟანგისთან, მეოთხე დაფაზე ლეიტინგმა წააგო ჟანგ ლანლინთან. ეს სიტყვა ახალია, ეს ჟანგ ლანინი, ხო, ლეიტინგი ნაკრებში არის და ჟანგ ლანინს თუ შევხედავთ, რეიტინგი აქვს 2195 ჯერ სულ რაღაც. მოიგო თან წადაგე. ხო, და საკმაოდ საინტერესო იქნება ალბათ მერე შეიძლება ამ პარტიის განხილვაც თუ გვექნება საშუალება სხვა დღეს. რა მოხდა ასეთი? ხო. მეხუთე დაფაზე ჟუჟინერმა გააკეთა ყაიმი ჰარიკა დრონავალთან, ამათ აქვთ 3 ქულა ჰქონდათ. მე-6 დაფაზე ხადემალსარიეს სარა ცეცხლიან უშენინა ანასთან, მე-7 დაფაზე ლი შუმ მოუგო პატუშა ბოდას, შემდეგ მერვე დაფაზე ძაგნიძე ნანამ გაიმარჯვა გუსთან, ოღონდ ეს სხვა გუ არის. მე-9 დაფაზე ტოხინჯონოვა მოუგო ლი იუნშანს, მაპატიოს მაყურებელმა მეტყვი ძალიან რთული გამოსათქმელია ეს ჩინური გვარები. მუნჟურმა მე-10 დაფაზე არ არის დაფიქსირებული შედეგი რატომღაც. ეთქვა გრძელდება შეიძლება. მოდი შემდეგ დაფები აღარ გვინდა. ხო, და მაგრამ აი ნინოს პარტია არის, ხო? ინდოელთან გაიმარჯვა ნინო. ხო, ნინომ გაიმარჯვა და ახლა ვნახოთ ვინ ვის ხვდება. 5 ქულით სტეფანოვა ანტუანეტა ლიდერობს. თელი 1 ქულით უსწრებს ხებს როგორც ხედავთ და 4 ქულიან ოლგა გირიას ხვდება პირველ დაფაზე, მე-2 დაფაზე ალექსანდრა. არა, 1 ქულით არ ლიდერობს, ნახე, მეორე დაფაზე ეტყობა, მეორე ადგილზე ვინც მოსდევს იმას უკვე შენახვედრია და ხო, ალექსანდრა კოსტენიუკს ხვდება 4 ქულით 4-ნახევრიან მონღოტულს, მე-4 დაფაზე ტან ჟანგის ხვდება 4 ქულით გუს, აგრეთვე 4 ქულას. კარგია რა შეიოლოთ ვამბობთ გუს. ძალიან ბევრია 4 ქულიანი. ხო. მე-4 დაფაზე ანა უშენინა ხვდება ლიქსუს 4 ქულაზე არის საკაც. მე-5 დაფაზე ჟანგლანი ხვდება 3-ნახევრიანი ნანა ძაგნიძეს. აი საინტერესო იქნება ახლა ეს პარტია, რა სიძავს ეს ჟანგლანინი, რომელმაც დაამარცხა ნაკრების წევრი, ჩინეთის ნაკრების წევრი და ეტყობა რაღაც ახალი 2195-იანი, ხო? ეტყობა, ხო. მაგრამ მე მგონი საკმაოდ მალე თუ ეგეთი ძლიერი მოჭადრაკე არის, ასე ვთქვათ, ახალი აღმოჩენა ჩინეთში, შეიძლება სულ მალე ვიხილოთ მისი რეიტინგი 2500-ზე ზევით, იმიტომ რომ ძალიან ხშირია. ხო, სავარაუდოდ ახალგაზრდა უნდა იყოს. ხო, ანუ თვითონო ჩინეთში აქვთ ოლიმპიური ქალაქი, სადაც ხდება ნიჭიერი მოჭადრაკეების მიზიდვა და კონკრეტულად ხდება მათი მომზადება შემდგომ, ხო, წვრთნელების მოწვევა და საკმაოდ მალე, ანუ ძალიან მოკლე დროში, ხო, ქალაქი აქვს სპეციალურად შექმნილი, სადაც ანუ
ყველაფერს მოწყვეტილი არიან და კონკრეტულად ხო მხოლოდ ჭადრაკზე არიან ორიენტირებული ნუ ალბათ სპორტი ასევე და თავიანთი რაღაც კულტურა ექნებათ კიდე შეტანილი ან შეიძლება ფსიქოლოგია რაღაც ხო რაღაცები აუცილებლად ალბათ ჩინელებს თავისი საიდუმლოებები ექნებათ იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვინახავს როდესაც 2100-იანი დაუშვათ მოჭადრაკე რომელიც გამოდის და ესე უგებს ნაკრების უცებ ხო ხდება 2400-2500-იანი და ყოველთვის მეგონა რომ აი ჩინელები არ ნერვულობენ დაფას რაღაც ისეთ სხედან აი ისეთ თავდაჯერებულად და აი თითქოს არც ადარდებთო ის პარტია აი ისეთი ის აქვთ რატომღაც საკმაოდ ძლიერი სულის პატრონები არიან ალბათ თვითონ ფერზეც შეიძლება ვერ შეატყო ისეთი ფერის კანი აქვთ და შეიძლება მაგიტომ ვერ ვატყობთ ანუ ჩვენ უფრო ახლა თეთრი რასის წარმომადგენლები რა ხან ვართ სიჭრელე მეტად გვეტყობა სახეზე ნერვიულობა ხო და თვითონ თან შენს გექნება შემჩნეული რომ დააქვთ პატარა ბოთლში რაღაც ხო სითხეები არომატული როდესაც იღლება მოჭადრაკე იმ სითხეს ისმევენ ხო ანუ მასაჟს იკეთებენ ასე ვთქვათ იმ სითხით ცხვირთანაც წერტილები რომელსაც ნამდვილად ჩინური მასაჟიც ხო არის რომ წერტილებს რომელიც არის ეგ სოფლიოში და ალბათ რაღაცეები მაგასაც შესაბამისად ალბათ ასწავლენ იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე თვითონაც მითამაშია ან გვერდით მჯდარა მოჭადრაკე რომელიც არის ჩინეთიდან და იმ სუნს იმდენად შეუწუხები ხარ ანუ შენზე ცუდად მოქმედებს მაგრამ თვითონ ისე აქვს ანუ გამომუშავებული რომ თვითონ აფხიზლებთ და აი ეს მოთენთილობა და დაღლა რომელიც ხდება პარტიის ბოლოსკენ და მე ხშირად მატულობს დასმები მოჭადრაკეებში ეგეთი რაღაცები მათთან უკვე ნაკლებად არის და ჩინელებს ანუ პარტიის რეალიზება საკმაოდ კარგად მიყავთ ბოლომდე რა და ტაქტიკებში ხშირად ბოლოს უგებენ ძლიერ მოჭადრაკეებს და ანუ აი ხლა ეს რა გვარი იყო ლანინი სახელი ერქვა და ჟანგ თუ რაღაც ლანინი შეიძლება მალე ვიყიდო 2500 რეიტინგით არ იქნება გამორიცხული საკმაოდ დამაინტერესა მაგ სატურნირო მდგომარეობაც თუ შეგვიძლია რომ ვნახოთ ვინ რომელ ადგილზეა და აი გამოჩნდა კიდევაც ასე კი პირველ ადგილზე არის 5 კულით ანტუანეტა სტეფანოვა, მეორე ადგილზე არის მოჰოტული 4 კულით, მესამე ადგილზე არის აგრეთვე 4 კულით, მეოთხე ადგილზე არის უშენინა ანა 4 კულით აგრეთვე, მეხუთე ადგილზე არის ლიქსიუ აგრეთვე 4 კულით და ჩვენ ნანა ძაგნიძე არის მე-15 ადგილზე 3.5 კულით. რაც შეეხება ნინოს, ისიც 3 კულით არის მე-20 ადგილზე. ნუ საკმაოდ მართლა ძალიან ძლიერი ტურნირი არის ეს და ჯერ ყველაფერი 3 ტურია წინ და არის ალბათ შანსები რომ 5 ეულში შეიძლება რავი, იქნებ ნანა მოხვდეს 5 ეულში. ალბათ ნინოს უფრო რეალურია ნინოსთვის 10 ეულში მოხვედრა. წამატებს უსურებთ ჩვენს მოჭადრაკეებს სულ რაღაც საპრიზო ფონდი ანუ გავარკვევო ხო? ხვალე გავარკვევთ და გავიგებთ რაზე იბრძვიან ჩვენი ქართველი მოჭადრაკეები, რისთვის უნდა ვიბრძოლოთ. ყველაფერი ჩინურად მომეჩვენა საერთოდ. აიძულებთ ნახავ მაგ საპრიზო ფონდსაც. ახლა კი მაყურებელს მინდა შევთავაზო ერთი პარტია, რომელიც ნანა მეორე ტურში ჩაატარა და მოუგო ლი იანშანს და არის საკმაოდ ჩემი აზრით კარგი ნათამაშები თეთრებითაც და ნუ ნახოთ ეს პარტია. აი როგორც ხედავთ ნანას, ოღონდ მოტნამე არ მახსოვს ვინ არის, კიდე ვერ ვცნობ ვინ არის. ხო, ალბათ არ არის ისეთი ცნობილი. ეს იცი ხო, ვინ არის? ესე გვარებით ახლა ეს სახეზე ვიცი ვინც არის შეხვედრია და მაგრამ ჩინელი არა, ჩინელია? არა, ჩინელი არა. ნახოთ პარტია, თუ გაქვს საშუალება. აი ეს. ესე იგი ნანა არის თეთრებით და ხდება ლი იანშანს მეორე ტურში გათამაშდა ესეთი პარტია. მინდოდა უფრო ბოლო პარტიები ამეყო, მაგრამ რატომღაც ამ პარტიაზე შევჩერდი, იმიტომ რომ ნანას ეს პარტია აქვს მოგებული და ნახოთ როგორ საინტერესოდ არის გათამაშებული საინტერესო. C4, C5, ხედარი F3, მხედარი F6, ესე იგი გათამაშდა ინგლისური დასაწყისის რაღაც სიმეტრიული ვარიანტი არის D5, CD, მხედარი კლავს D5
ეს 3 ну ხედავთ კლავს C3-ს. ну ხედავთ C3-ს ხანდახან არ კლავენ ხოლმე და თამაშობენ ხოლმე მაგალითად ну არის ხოლმე რომ არ კლავენ მაგალითად E6-ს თამაშობენ და ну ეს ვარიანტები არის უამრავი ვარიანტები. ხედავთ კლავს C3-ს, ნანა მოკლა B-C და G6 მოვიდა მოწინააღმდეგე. G6-ზე ნანა მოვიდა Q-B5-ს. მე-7-ს ყავს ქიში. ну აქ არის ხოლმე D4-საც თამაშობენ პირდაპირ, მაგრამ გადავიდა ნანა იგივე პოზიციაში. Q-B5 ქიში, Q-D7 და იმ ხედარი D7-იც არის აქ ესეთი სვლა, მაგრამ მოწინააღმდეგე რატოღაც Q-D7 აირჩია, მე-7 შავთ Q-D7 და A4. ну ეს არის ჩვეულებრივ ეს სვლა არის მიღებული აქ, A4-ს თამაშობენ ყოველთვის. Q დავტოვებ B5-ზე დაძაბული ანუ კლავს B5 არ აწყობს ახლა პოზიციაში შავებს სავარაუდოდ, ამიტომ Q-7-ს განვითარდნენ შავები. Q-7 თეთრებით როქი, მე-9-სვლა როქი, D4. აი ესეთ პოზიცია დგება ხოლმე კრიტიკული. ну აქ შავები თამაშობენ ხოლმე ლაზერ C7 სვლას. არის რამოდენიმე პარტია ვნახე ამ სვლაზე ლაზერი C7 ანუ მაყურებელს ბოდის ვხდი, იმიტომ რომ არ შემიძლია გადავაადგილო ფიგურები ამ დაფაზე, ამიტომ ჩვეულებრივ განვიხილავთ პარტიას ლაზერი A5. ესე იგი ლაზერი A5 არის მეათე შავების ლაზერი A5 და ნანა მაგ ითამაშა Q3. აგერ თამაშობენ ხოლმე ლაზერ B3-ს აქ, მაგრამ Q3-ს აი ლაზერი A5 არის უფრო თითქოს ნოვინკა, იმიტომ რომ ლაზერი C7 უფრო არის მიღებული, მაგრამ მაგალითად გამოდის B6-საც აყენებენ ხოლმე, მაგალითად შეიძლება ეტლი F-დან C8-ზეც გადავიდეს და აი ესეთი პოზიციები თამაშდება ხოლმე შავებით. ლაზერი A5 და Q3. Q3 არის კარგი სვლა თეთრებით. შავებმა ითამაშეს აქ A6. აქ იყო კლავს B5 მაგალითად, Q-B5-ზე AB, ლაზერი კლავს B5-ს და კლავს C5-ს, თეთრების უფრო უპირატესობით, იმიტომ რომ მაგალითად ეტლიერვას თუ შავი, ვითამაშებ ლაზერ C2-ს შემდეგ და ეტლიეფიდან B1-ზე, თეთრები იღებენ ძალიან კარგ შეტევას ლაზერის, ანუ თეთრი ეტლები. C2-ის მაგალითად იქ დაუშვათ, ანუ A7 პაიკი არ ეკიდებოდა? ეტლიერვაზე A7 პაიკი ხო? ანუ ეტლი კლავს A7. ანუ ეს Q-B5. ხედარი C6 ბოდიში თხავ, ხედარი C6 ეტლიერვის ნაწილი, ხედარი C6. ხო, იმიტომ რომ ეტლიერვა მეგონი უბრალოდ იქ პაიკი შემიძლია ავიყვანო, რომ ხედარი C6 ორივე პაიკს დაიცავდა, ხო? ხო, მაგრამ ეტლი კლავს A7-ს, ეტლი A7, Q7, ხედარი A6 ხო არ აქვს ესეთი სვლა, ეტლიერვის შემდეგ, ანუ ხედარი C6 შეიძლება ინიციატივაზე, ხო. ის ან ხედარი C6, არ ვიცი. შეიძლება იყოს. შეიძლება, რა ვიცი. ну ლაზერი B1-ს მოვალ ალბათ. რომ შეგთავაზო გაცვლა ხედარი A6, ლაზერი B1. და უკვე B6-ზე გამოვალ და არა C5-ზე. მაშინ ხედარი C6 არის ალბათ უკეთესი და Q-C5-ზე მაგალითად და მე თეთრი უჯრები მარშავისთვის, მაგრამ ეგ პოზიცია რა ვიცი, თეთრებისთვის რამდენად უპირატესობა, ანუ თუ თეთრი უჯრები ვერ აიღეს, ხედარი C6-ზე პაიკის, ხო, პაიკის ლაზერი B1 უნდა მოვიდრეს, ხო? ხო, ლაზერი B1. ანუ გაცვლა რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ალბათ თეთრებს გვაწყობს, რომ მიიღოთ რაღაც. არა, ანუ ხედარი C6-ზე A7-ზე კიდია Q, ხო? როგორც არა, მოიცადე, ანუ Q-B5 AB ლაზერი B5, Q-C5 და ხედარი C6. აქ ამბობ ლაზერი B1-ს. აი მაგ პოზიციაში ანუ თეთრებს უპირატესობა აქვთ და როგორ ვითარდება ეს უპირატესობა, ეგ მაინტერესებს მაგ სიტუაციაში. ანუ შემფიქრე ლაზერი C2-ზე უკეთეს არის ლაზერი B1-ის სვლა. ხო, შეიძლება ანუ ლაზერი C2, ხო, მანდიძე, ხო, ლაზერი C2 რა შეიძლება, არა, ლაზერი C2 ჯობია ალბათ, იმიტომ რომ ლაზერი B1 პრობლემა შეუქმნა და ლაზერი B1, ლაზერი B1 B6-ით რომ ავიდე, ხო, არ ვიცი, იქ შეიძლება მე რომ ხედარი ანუ ეტლიერვა და მხედარი A5 უნდოდეს მერე და გაუგებარია. რა იქნება, მაგრამ ლაზერი C2 კონკრეტული მუქა რა არის, რომ C4 გაატაროს, დაუშვით ლაზერი C4-ზე მხედარი D2 გაგვსვლა. ლაზერი E6-ზე ალბათ წავიდეს და უკვე ცენტრზე ვითამაშოთ C4-თან E4. ხო, E4. შეიძლება C4. ანუ მცირე უპირატესობაა, კი ბატონო. მაგრამ აქ აი ამ პოზიციაში ეს ლაზერი A5 იყო რა, ანუ ესეთი ახალი სვლა, ასე ვთქვათ, უფრო
ახალი რა, ანუ შეიძლება ნოვინკა არ ვიცი რა დავარქმა, ნახოთ რამდენი წუთი მომენტომა მოწინააღმდეგე მამსლის გაკეთებას. არც ისე ბევრი 3 წუთი. 3 წუთში ითამაშა ლაზიერი ახუთი და აი ნანამ 5 წუთში უპასუხა კუასამი. ну, ერთსავარდად არ ელოდა ამ სლას ხო კუასამი, იმიტომ რომ ეს დებიუტია და რა ვიცი დებიუტში 5 წუთს არ იფიქრებდა, ნანა ალბათ ერთ სლაზე. ჩემი აზრით. კუასამის შემდეგ ნანას ზოგადად ბევრი ფიქრი უყვარს, თან თუ პოზიცია არ ეცნობა. ძირითადად უფრო მეტი დროის ხარჯვისკენ არის მიდრეკილი და უფრო უღრმავდება ყველა სლას, ყველა პოზიციას. შავმა ითამაშეს A6 აქ, ну, და ნანა დაბრუნდა Q2. Q2-ის ლოგიკურად, იმიტომ რომ კუკლავს D7 ეს კურო გავცვალო უკვე, მხედარი კლავს D7 და ხო, რაღაც საკმაოდ დინამიური პოზიცია, ანუ A4-ზეც კიდია, თითქოს C3-ზეც კიდია, იქ C5-ზე კიდია და ანუ როგორ ვისკენ გადაიხრება სასწორი, საინტერესო პოზიცია და მე-12 ასე კი როგორც ხედავთ Q2 და შავმა მოკლეს კუკლავს A4-ს. საინტერესო იყო ლაზიერი კლავს C3-ს მაგალითად აქ. არა, აქ არა, ბოდიშით. Q4, ნიჭოლები ლაზიერი ბერტი და აი აქ. Q6-ს მოვიდნენ და საინტერესო იყო ლაზიერი კლავს C3-ს. ლაზიერი კლავს C3-ზე. კუკლავს C5-ს, ლაზიერი B3-ს უნდა მოვიდეს შავი მერე, ლაზიერს C1-ზე მივდივარ, ლაზიერი C2 და ლაზიერი კლავს C2-ს, კუკლავს C2-ს, კუკლავს E7-ს. არა, ეტლიევ C1 ჯერ, კუ დაბრუნდა B3-ზე, მერე კუკლავს E7-ს, ეტლიევა მაგალითად და აი ეს პოზიცია შეიძლება და თეთამაშად შავებს. მერე Q5-ზე აყენებენ და რაღაც ვფიქრობ, რომ ეს უკეთესი იყო, ვიდრე Q6-ი რო წავიდა, ჩემი აზრით. ცუდია რომ ახლა მართლა ვერ ვახორციელებთ, ხო, ვერ ვაადგილებთ ფიგურებს და რა ვიცი, უფრო ალბათ პროფესიონალ მოჭადრაკეებს შეუძლიათ თვალი ადევნოთ ესეები რა და ან კიდე ვინმე თუ უყურებს და არჩევს. ესე იგი Q6, კუკლავს C5-ს და აქ მოვიდა მოწინააღმდეგე ლაზიერი D8-ს და აგრეთვე საინტერესო იყო ლაზიერი C7, უფრო სჯობდა ლაზიერი C7, იმიტომ რომ იდეა იქნებოდა ეტლიეფიდან C8-ზე გადავიდეთ, შემდეგ ეტლი C8-ზე მოვიდა F-დან უშუალოდ და ანუ შემდეგ მაგალითად E6-იც გავწიო, ან თუ დამჭირდება E5-იც, ანუ ეს ეტლი გავარიდო მხას დავდგე C-ხაზზე და გავარიდო კუს მას დაბმის ზოლს, ამიტომ ლაზიერი D8-ს უფრო ლაზიერი C7 ჯობდა ჩემი აზრით, ლაზიერი D8 და C4-ს მოვიდა ნანა. C4-ზე ხედარი D7. ყველა თეთრი უჯრა ნახე, 4 პუნქტი აიღო, კუს შეექმნა პრობლემა. იმ C6 კუს. Q3 მოვიდა აქ ნანა. Q3 და უკვე D5-იც არის აქ მუქარა, ჩემი აზრით. რაღაც მომენტში ეტლი A2-ს ალბათ გადმოვიყვან, იმეტლს შემოვიყვან თამაში. ამიტომ მოვიდა მოწინააღმდეგე B6. B6 და E4, აი ეს სლები ძალიან მომეწონა, E4 იდეით E5. რომ ეს პაიკი დაძრა და E5-ზე წაიყვანა უკეთეს პოზიციაზე გადაიყვანა, ნანას შეუვია ესეთი სლები, აი ესეთი რაღაც შორეული გეგმა გეგმაში რო არის, E4, ეტლი E8 მოვიდა მოწინააღმდეგე და E5. აქ E6 უნდა მოვიდეს შავები, იმიტომ რომ D5 არის უკვე მუქარა. სივრცობრივი უპირატესობა უკვე აქვს ნანას, საკმაოდ დიდი, ჩაიკეტა G7 კუ. ფაქტიურად ეს A3 კუ ჩართო ნანამ ძალიან მარტივად თამაშში, იმიტომ რომ დიაგონალი საკმაოდ ძლიერი და პუნქტი ექნება, ახლა D6 პუნქტი. X-ის მე რა თქმა უნდა D6 პუნქტი ხო, თუ არა და უკვე ალბათ D5 რო ეკიდა, მაგ შემთხვევაში შეიძლება პროფილაქტიკის მიზნით გაწევა შეეძლო Q7 სვლის, მაგრამ Q7. არ ვიცი, შეიძლება X-იც კი შემეწია, რატომღაც F-ია და მაგალითად X ჯერ შეიძლება არ არის იმდენად მომზადება, ანუ X F მხედარი G5 ეგრევე და მხედარი F რო დავდგე D4-ზე მერე უცებ პრობლემა არ შეგექმნას. ну Q7-ს ფიქრობ ხო? ხო, X შეგიძლია ალბათ არ იჩქარო მაგ შემთხვევაში და ეტლი ჩართო ალბათ, ეტლი A2, ეტლი D2 რო გადმოვიყვანოთ, ხო? ხო. საკმაოდ საინტერესო ის იქნება, უკვე შეიძლება იქ რაღაც მომენტში Q6 კი არა, ანუ თუ E6 მოვა, ხო და თუ არა D5-ის მომზადება რაღაცნაირად.
იმ პოზიციაში. კაი და როგორ იყო? ანუ 6. 6, კუდე 6 კუეფვა. ანუ შავი, რა თქმა უნდა რომ მოაცილონ ეს კუ, იმიტომ რომ საშინელი კუ არის უკვე შავებისთვის, რა თქმა უნდა თეთრებისთვის კარგი კუ არის. კუ კლავს ეფრა მოკლა, სხვათა შორის აი აქ იყო კუ კლავს ეფრის ნაცვლად, შეიძლება უბრალოდ დამეტოვებინა ეს კუ. მაგალითად ლაზერი ბევრი გამეწიან. ეს მე-19 სვლა ხო? შეიძლება და ესეთი იდეაც რომ უბრალოდ დამეტოვა ეს კუ, მაგრამ რატომ გადაწყვეტა ნანამ კუ კლავს ეფრას, მეფე კლავს ეფრას და ეკლით ერთი. აქ არის ლაზერი დაგეტოვებინა ის 6 პაიკი შეიძლება და დაიკარგა მე ადრე თუ. C5, ანუ ხედავს რომ გასწევთ C5 თვითსავ ყველგან ხო? მაგრამ მაშინ უკვე ის კუ ჩაჯდება, ანუ კუ ძლიერი ხდება ის, რა ქვია, C6 კუ თეთრ უჯრებს აკონტროლებს, შეიძლება მე A5 დამდგარიყავი და შეიძლება არ მოეწონა რაღაცა ნანას მაგ შემთხვევაში. ანუ ისევ ის ცენტრი ამჯობინა ვიდრე სტრუქტურის შეცვლა. რა თქმა უნდა ცენტრი ძალიან კარგი აქვს თეთრებს და ეს უნდა თან ახლა შავი უჯრებიც დასუსტებულია და ანუ ხო შავუჯრედოვანი კუს გაცვლის მერე D6 უჯრა რჩება. ანუ მე თუ ახლა ეტლი D1 დავდექი და დაუშვათ მერე რაღაც მომენტში გავცვალე ხო ის თეთრუჯრედოვანი და მხედრის წინააღმდეგ უკვე საკმაოდ ძლიერი პოზიცია ექნება თეთრს. არა, რა თქმა უნდა ეს შეიძლება მის გადასაწყვეტი არის კუეფროს მოკლავდა, რომელი პოზიციაც ურჩევნია ადამიანს ითამაშოს იმ პოზიციას, უნდა წავიდეს. კუ კლავს ეფროს, მეფე კლავს ეფროს, ეტლით D1, ან ლაზერიც 1. ლაზერიც 1 ვფიქრობ და მაგრამ მე ითამაშა ეს ნანამ ეტლით D1-ის მერე, აი უკვე D5 არის მუქარა აქ უშუალოდ ტემპით წავიდე და აი შენ რასაც ვფიქრობდი კუ B7 სვლა აქ გასციეს შავებმა, იმიტომ რომ სხვა თავს იცავს D5-ისგან კონკრეტული მუქარა. თუმცა აი F5 შეიძლება ან არა F5 ვერა. ხო. კუ B7, ლაზერი C1, უკვე A6-ზე მინდა შესვლა, მეფე G7 ერთადერთი სვლა. ლაზერი F4-ზე გადმოვა ახლა. ხო, ლაზერი F4-ზე გადმოვიდა და ლაზერი E7-ს მოვიდნენ შავები. და უკვე მხედარი G5 კუეფ3 შემიძლია იდეა, ან მხედარი G5 ეტლი ასენე რაღაც. არ ეტლი სამჯერ. ხო, A4, ესეც კარგი, ესეთი სვლა არის, ჩვეულებრივ მისაღები სვლა A4, A4-ის იდეა. მაქსიმალურად რითაც შეუძლია უტევს ნანა. მაქსიმალურად ხვეწავს თავის პოზიციას, ძერწავს ასე ვთქვათ, H6 და აქ რა ითამაშა ეტლი B1. ნუ ეს B1-მა მიაბა მხედარი მიაჯაჭვა B6 პაიქს. და შეიძლება რაღაც მომენტში ეს ეტლი B3 მაინც გადმოვიყვანო რა მხედარი გამოვწიო და G3-ზე დადგეს ეს ეტლი რაღაც. მაგრამ აი აქ საინტერესო სვლა ჰქონდათ შავებს, ეს შეიძლება აი ინიციატივაზე რომ ეთამაშე B5 სვლა რომ გაეკეთებიათ შავებს. ანუ მიმეცა ის პაიკი და რაღაც იმიტომ რომ რაც მე მიიღეს ეს იყო ბევრად უარესი, ანუ B5 მაგალითად ანუ B5-ზე C5-ს თუ მოვლენ თეთრები, ვთქვათ, კუ D5 და მე რაღაც მხედარი B8 C6-დან რომ დავდგეს. ეს რაღაც იყო იდეა. რატო ანუ B5-ზე ჯერ პირველი უნდა განვიხილოთ მაინც CB, ხო რა ხდება? CB-ზე აი მაგალითად AB რომ მოკლა ანუ პაიკის შეწირვაზე შეიძლება ცოტა მიმეღო რაღაც თამაში, ხო? ხო, ну, ანუ იმიტომ რომ ეტლი B5-ს ვერ კლავ ასე ვთქვათ, Q6-ი გინდა, თუ როგორ ამ ეტლი B5-ს მოვალ? Q6-ს მე მოკლა ეს გავცვალ და მხედარი B6-ი მოვიდა და D5-ზე ჩავჭდა, ესეთი რაღაც შეიძლება და თეთრებს მოიფიქრეთ. ხო, იქნებ დავიჭირო შავებით პოზიცია, შესაძლებელია, რა უნდა ეგ. ხშირად არის შენ მე მგონი მაქსვლას მოხვიდოდი. მე არა, მაგას მოვიდოდი ალბათ. იმიტომ რომ კაროკანებში ხდება ხოლმე ეს რაღაც ხო, რა, ანუ ფიგურა შემოიყვანა, იმიტომ რომ D7 მხედარი ახლა ძალიან პასიურია და ეტლებიც ვერ შემოდიან ფაქტიურად თამაში. ცუდი პოზიცია აქვს ესე თუ გააგრძელეს შავებმა. გააგრძელეს ასე ეტლიც ვერ მოვიდნენ და მხედარი D2-ის იდეა ვერ მივხვდი, მაგრამ მე პირადად აი მხედარი E4-ზე უნდა გადავიდეს თუ არა. ანუ მე ვფიქრობ რომ აი მაინც იდეა ნარჩუნდება იმისი რომ Q3 მინდა რაღაც მომენტში რომ გაიცვალოს აი ეტლი B3 დაუშვათ შეიძლება გადმოვაგდო ისევ ის იდეები რაც მანამდე ვთქვი ეტლი B3 ეტლი G3 შეიძლება დამჭირდეს იქ H5 მერე Q3 თუ დამჭირდა გავცვლი თითროჯერდოვანს და მხედრისთვის უკვე მექნება D6 პუნქტი რომელზეც ვერავინ ვერ ხარ შემიშლის ხელს რომ შევიდე. ანუ ეგ თემა. ხო, პრიტემ მხედარი 4 ალბათ არა, იმიტომ რომ
ალბათ არა, მხედარია 4, არა, იმიტომ რომ მხედარი არის ახლა ჩემი ძლიერი, ანუ ძლიერი ფიგურა ახლა აქ არ არის თეთრუჯრედოვანი თეთრების არის მხედარი რა, რომელსაც უნდა დაიკავოს ის პუნქტები, რომლებიც სივრცობრივი უპირატესობის ხარჯზე აქვს აღებული თეთრ ფერს. ხო, აი ამ პოზიციაში საინტერესო B5 თუ იგივე თუ არსებობდა სულ, მაგრამ ალბათ უკვე აღარ აქვს. იმიტომ რომ ეტლიც აღარ დგას არვასი და ბევრად სუდად დგანან შავები. მაგრამ აი აღარ ძალიან სულები არ აქვთ თითქოს აი შავებს რაქნან როგორ დაიცვან კი და როგორ გააგრძელონ პარტია. სივრცობრივი უპირატესობის მომენტი ეგ არის თუ მე სადმეა ეს როგორც ჩვენ თქვი არ გაარღვიე ეს სივრცე და რაიმე არქენი მისათვის რომ ფიგურები შემოვიდნენ თამაშში, ადრე თუ გვიან დახჭობა ემიგრებად. ხო, მეტოქის პასიურ მხარეს და შესაბამისად ალბათ იმ შედეგამდეც მივედით. ნუ ახლა აი სასუსტებს მეფის ფლანგზე, რაც ალბათ არ არის სასურველი. მაგრამ სხვა მე მგონი არც არაფერი აღარ აქვს შავებს, რა უნდა ითამაშონ. აი ნელა მართლაც აი ეტლი B3 როგორც ჩვენ თქვი, ეტლი B3 გადმოვისროლო ეტლი G3 და მე აქეთაც არ ვიცი, ნიჭი შეიძლება ეტლი G3 ჯერ არ მაწყობს, მაგრამ Q3 მაგათ ეტლი B3-ის მერე იდეით Q+F3-ზე ეტლი თავიღო და მე ხედარი E4 შევიდე, ხო? არ ვიცი, რთულია რა შავებით ამაზე. F5 რა თქმა უნდა ეგრევე ნათელს ხდის, ხო? ნათელს ხდის, თუ რამდენად დიდი უპირატესობა აქვს თეთროს ამ პოზიციაში. F5 მოკლა ნანამ, ლაზერი კლავს F6 და აქ ნანამ არ გაუცვალა და ჩავიდა ლაზერი G3. ნუ ახლა მეფე არის, როდესაც მეფე არის სუსტი, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ძლიერმა მხარემ უნდა მოერიდოს დედოფლის ყველაზე მთავარი ფიგურის გაცვლას, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი შემტევი ფიგურა არის და თუ გაიცვალა, მაშინ ენჯპილში კიდე გადარჩენის შანსი იქნება. შავს მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი კუნძული აქვთ შავების პოზიციაში, ანუ B6 პაიკი, E6 და ნუ იქ ლაზერის გარეშეც რთულია, მაგრამ და ასე რომ კარგი უჩვენა უყოვნა ლაზერი შეცვლება დედოფლები. ლაზერი G3 და აი აქ ეხოთ უკვე შეცდომად დაუშვეს შავებმა. უკვე ასე ვთქვათ ნათელად შანს რომ E5 შემდეგ Q4-ზე იკარგება რაღაც უკვე, ანუ Q4 არის 29 სულა. ამ დროისთვის როგორ იყო? ხო, უკვე კონკრეტულად დაბნის ქვეშ მოხვდა. ხო, Q4 14 წუთი ქონდა აქ ნანას დარჩენილი 30 სულაზე და იმას 20 წუთი ქონდა დაბნი. მაგრამ საკმარისია ეს ყველაფერი. ეტლი დერვა მოვიდა შავი, ეტლი დერვაზე. ეტლი ერთი მოვიდა ნანა. ეს არის. ნუ არ კიდია პაიკი, ედეს. ხო, აგრეთვე საინტერესო იყო კუკლავს D7, ეტლი კლავს D7 ამ პოზიციაში და D5. და იდეით მაგალითად მხედარი E4 შემოვიდა, ხო? ხო. ეგეც არის და ალბათ ისეთი და B6-ზე დაიკარგოს პაიკი მერე. მაგრამ რატომღაც ეტლი ერთი მოვიდა, დაძაბულობას ინარჩუნებს ნანა. და ლაზიერი D6 მოვიდა მოწინააღმდეგ. ლაზიერი D6 არის ძალიან ცუდი სულა, ანუ უკვე ძალიან შეცდომები დაუშვა მოწინააღმდეგე. ალბათ E4 უნდა შესულიყო, შეეძლო. ხო, უბრალოდ C5-ის მერე აგებს რა, ანუ პოზიცია წაგებულია C5-ის მერე. ნუ ამ პოზიციაში რა უნდა ეთამაშოთ, შავებს ცოტა რთული გადასაწყვეტია. C5, E4-ზე ალბათ ლაზიერი C7-იც მაქვს ესეთი. ლაზიერი C7-ია, ხო? ხო, E4-ზე ლაზიერი C7 მაქვს ესეთი სულა. და იკარგება მე მგონი რაღაც. ხო, ნუ საკმაოდ. ხო, ლაზერი D6 C5 და აი ლაზერი D4-იც კიდევ მიაყოლა ერთი. ლაზერი D5 შეიძლება და შენარჩუნებდა, შეიძლება ესეთი პოზიცია ყოფილა ლაზერი D5, კუკლავს D7, ეტლი კლავს D7, ეტლი კლავს B6, ეტლი E6. რა მე არის ეს ეტლი E5 სულა, ეტლი კლავს E5, ლაზერი G6, მეფე მაგალითად ანუ XIV-ს ჩამოთი იქნება რა, ახლა. არა, ჩამოთი არ არის, მაგრამ კარგი უპირატესობა იღებდა ნანა. ლაზერი კლავს D4 და აქ ნანამ Q7 მოკლა, მაგრამ შეძლო უფრო იოლად გაემარჯვინა Q5-ის მერე. Q5 შეძლო ეთამაშა ნანას მოკლედ და ფორსირებულად მხედარი F-ა. ხო, მხედარი F-ზე B6. ჯერ მოვკადი G6 და მე კლავს ეტლი კლავს B6 და იგებდა. Q კლავს D7, ну რა თქმა უნდა, ესეც მოგებულა ლაზერი D7 და ეტლი კლავს B6. ეტლი E6 მოვიდა მოწინააღმდეგე, ეტლი მოკლა E6. მგონი აქ რაღაც სულა ქონდა ისეთი. ეტლი E6, ლაზერი E6 და ეტლი კლავს E5-ს.
ეტლიკლასი ახლა ლაზერიც აქვს კიდევ ერთი ცუძისვლა ითამაშა შავებმა და ხედარი E4 მოვიდა აქ ნანა ეტლი D5 აქ უბრალოდ ეტლი E7-ით იგებდა ნანა და მოვიდა ხედარი D6 ეტლი D1 მეფე A2 ლაზერ D7 აქ უკვე საიდნოტში არის და უკვე საიდნოტი ესეც ძალიან ცუძისვლა ითამაშა აქ ეს ხედარი E8 იგებდა პირდაპირ მოვიდა ლაზერი 3 მეფე F6 და აი ამ პოზიციაში დანებდნენ რაღაც ესეთი პარტია იყო საინტერესო საინტერესო განავითარა სივრცე უპირატესობაზე იყო როგორ უნდა გამოიყენო თეთრი ფერით ის პუნქტები რომლებიც დაასუსტა შავმა და სწორი გაცვლა როგორ უნდა განახორციელო სწორი გეგმა დასახანანამ შესაბამისად ამ პარტიაში უბრალოდ ნერვებმა ვეღარ გაუძლეს შავებს და თავად დაასუსტეს ხო რაც ალბათ შეცდომაა და იქ სადაც ისედაც სუსტი ხარ იქით კი არ უნდა ითამაშო უნდა ეცადო სააწინააღმდეგო ფლანგზე გაერღვია და თუნდაც პაიკის შეწირვის ხარჯზე ხო ის ფიქსირებული ცენტრი დაეტოვებინა და ფიგურები შემოიყვანა თამაში რა ზოგიერთი არის მოხაროთ ნუ ეს სამწუხაროდ კი არა ჩვენთან საბედნიეროდ მაგრამ მის და სამწუხაროდ ანუ თუ მეტოქის რაიმე არ ეშლება მე მოგებაც შესაბამისად ძალიან რთული სამწუხაროდ კი არა მაგრამ არსებობს ხოლმე ესეთი მოჭადრაკეები რომლებიც ძალიან უფრთხილდებიან თავის პაიკებს და ვერ იმეტებენ ვერაფრის გულის ხო ნუ ანუ უნდა იყოს რაღაც მიქსირებული ალბათ მოჭადრაკე მაგ შემთხვევაში თუ კი არის მხოლოდ ერთი სტილის და პოზიციური მოჭადრაკე იმისთვის რა თქმა უნდა ხო როგორ ხო ანუ შეიძლება დიდად ვერც ხო ის რისკზე ვერ მიდის მაგ შემთხვევაში და ძალიან რთულად ანუ წყვეტს ისეთ სვლას მაგალითად როგორც B5 იყო და რომელიც აუცილებელი იყო ამ პარტიაში ანუ საკმაოდ საინტერესო იყო თვითონ ეს მომენტი რომ შეწირვის ხარზე შეეძლოთ რაღაცის დასტაბილურება შავებს მაგრამ ვერ გამოიყენეს შეიძლება და ვერც გამოიყენებიათ B5-ის სვლა მაგრამ ნუ რა ვიცი მაინც უნდა ეცადათ შემიასწრეს შავებს წინდად არგით მოკლედ ეს ერთ-ერთი პარტია იყო ალბათ შემდეგ დღეებში კიდევ შემოგთავაზებთ რამე საინტერესო პარტიებს ქართველებს კიდევ ერთხელ ვუსურვებთ წარმატებას ნინოს და ნანას და 3 ტური არის დარჩენილი და კიდევ აქვს შანსი კიდევ აქვს შანსი ახლა კი პირდაპირ ეთერში ჩავთავთ მარიამ დოლიძეს რომელიც იმყოფება ფოთში და რომელიც არის სოფიკო კვეტაძესთან ერთად ამ წუთას რომელიც უკვე ალბათ დაამთავრა თავისი პარტია და ისინი გვესაუბრებიან პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით მარიამ. მოგესალმებით. გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში ახლა ვიმყოფებით მე და სოფიკო კვეტაძე ამ ტურნირის მონაწილე და ჭადრაკის ფედერაციის წარმომადგენელი გენერალური მდივანი ღია ტურნირების სათამაშო დარბაზთან სოფო ახლა მორჩა ტურნირს და მე გავესაუბრები მას თქვენთან ერთად მოგესალმები და პირველ რიგში გისურვებ წარმატებას მაინტერესებს თქვენი კომენტარი როგორც ჭადრაკის ფედერაციის წარმომადგენლის მხრიდან რა კომენტარს გააკეთებთ ამ ტურნირთან დაკავშირებით როგორია მისი დონე საქართველოს ტურნირების საქართველოს ჩატარებული ტურნირების ფონზე ასე ვთქვათ მოგესალმებით პირველად მონაწილეობ ფოთის საერთაშორისო ტურნირზე და მინდა გითხრათ რომ სასიამოვნოდ ვარ გაკვირვებული ძალიან ბევრი მონაწილეა რაც მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ყველა საჭადრაკო ტურნირისთვის არიან საკმაოდ ძლიერი მონაწილეები ამ ტურნირში განსაკუთრებით რაც შეეხება ორგანიზაციულ დონეს ძალიან კარგი სათამაშო დარბაზი გვაქვს რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მოთამაშისთვის კარგი პირობებია სპორტული შედეგის საჩვენებლად ასე ვთქვათ თქვენ რა სიტყვით საკუთარი მოლოდინები როგორია თქვენ რადგან პირველად თამაშობთ ესე იგი რაღაც მოლოდინები გაგაჩნიათ ამ ტურნირში თამაშობთ როგორც ვიცი ქალთა კატეგორიაში კი ბატონო რამდენი თქვენი საერთაშორისო რეიტინგი და პირველ ტურში რა ქენით და ვისთან ითამაშეთ ჩემი მოლოდინები რო გითხრათ ახლა ძალიან დიდია მოგატყობთ იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ნაკლებად მეცადინებ და ვთამაშობ ამიტომ გასაკურველია ჭადრაკს სჭირდება პრაქტიკა მეცადინება სერიოზული და ბევრის მოთხოვნა ამ წუთას ჩემი თავისგან არ შემიძლია მაგრამ ძალიან მომენატრა თამაში და ამიტომ გადავწყვიტე მონაწილეობის მიღება ჩემი რეიტინგი ამ წუთას არის 2316
ყაიმი გააკეთეთ, როგორც ვიცი და ვის ეთამაშეთ? ყაიმი გავაკეთე საკმაოდ სუსტ მონაწილესთან, მაგრამ რა ვიცი, კოღოებს დავაბრალებ. პირველი ტურის, ასე ვთქვათ, წარუმატებელ თამაშს. გისურვებთ გამძლეობას მკოღოებისადმი და რა თქმა უნდა, წარმატებით დასრულებას ტურნირის. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ახლა კი გადავინაცვლოთ სტუდიაში და მე ისევ დაგიბრუნდებით ახლო მომავალში საინტერესო სტუმრებთან ერთად. დროებით გამშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა მარიამ, იყო ძალიან საინტერესო. ახლა კი მეზობელი სტუდიიდან ჩაგვართვება ქეთი წაწალაშვილი, რომელიც მიმოიხილავს მედიას. არა, უხერხეს და მივესალმებით ქეთის. ჭადრაკის ქართული ტერმინები მისი საქართველოში დამკვიდრებისთანავე გაჩნდა. ზოგიერთ ფიგურას შინაარსის შესაბამისად ქართული სახელი დაერქვა. უმრავლესობას კი აღმოსავლეთში გავრცელებული ტერმინები შერჩა. პირველად ჭადრაკის ტერმინები თითქმის სრული სახით მეფე თეიმურაზ მეორეს გაუცნია ქართველი ხალხისათვის. როგორც პოეტმა იმ დროისთვის არსებული საჭადრაკო ტერმინები ლექსში ლამაზად და მხატვრულად ჩააქსოვა. ნიჭადრაკი რუკი მესმა, კართა ზედა კენჭის ცემით, მეფერების თავის შენი შემიბრალე ხმის გაცემით, აქსუ ლაზი ერიდები, კაცთა სტირი გარდაცემით, უკუნითი მოგცე თავი, რომ გამხედქო თუნდაც ცემით და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ლექსში სხვადასხვა ფორმითაა ჩაქსოვილი საჭადრაკო ტერმინები: ჭადრაკი, მეფე, ლაზიერი, კუ, ხედარი, ეტლი, პაიკი, რუხი, რუკა, ქიში, შამათი, ქოსი. მე-18 საუკუნეში გასაკვირი არ არის, რომ ბევრი ტერმინი არსებობდა, რომლებსაც დღეს არ ვიყენებთ და დღევანდელი საჭადრაკო ტერმინოლოგია ბევრად მდიდარია იმდროინდელთან შედარებით. ჭადრაკის ფიგურათა სახელების წარმოშობაზე ბევრს დავობდნენ. სათუო იყო მისი არაბული თუ სპარსული წარმოშობა, თუმცა საბოლოო ვარაუდი მაინც სპარსეთისკენ იხრება. თავად სიტყვა ჭადრაკიც სწორედ სპარსული ჩატრანგისგან წარმოიშვა, დაახლოებით მე-7 საუკუნემდე. საქართველოში გავრცელებული იყო ასევე მეორე სპარსული სახელწოდება ჩატრაკი. ჭადრაკის მთავარი ფიგურის სახელწოდება ინდოეთს უკავშირდება. იქ ჭადრაკის მეფე წარმოადგენდა სპილოზე ამხედრებულ ლიდერს, რომელიც გარშემორტყმული იყო მხედართა მთელი რიგით. ქართულ რეალობაში ასეთი ლიდერი არის მეფე. ამიტომაც დაერქვა ჭადრაკის ყველაზე ძლევამოსილ ფიგურას ეს სახელი. ლაზიერს სულხან საბაორბელიანი სიტყვის კონაში განმარტავს როგორც ჭადრაკის მეფის ვეზირს. აკაკი შანიძე კი მიიჩნევს, რომ ეს სიტყვა არაბულ სპარსული ვეზირის გადმოქართულებული ფორმაა. კუ წმინდა ქართული წარმოშობის სიტყვაა. ეს გახლავთ სპარსული სპილოს, ფილ შესატყვისი ტერმინი. პროფესორ შაუმბერიძის აზრით, იმ პერიოდში, როდესაც ქართველებმა ჭადრაკის თამაში ისწავლეს, მტრის ციხე-კოშკების შესამოსრად სპეციალური იარაღი ჰქონდათ, რომელსაც ზემოდან თუ დახედავდით, სწორედ კუს მოგაგონებდათ. სანგრევი მორი ისე გამოყოფდა თავს ბანაკიდან, როგორც კუ თავისი ბაკნიდან. რთულად გამოსაკვლევი აღმოჩნდა ეტლის წარმოშობა. როგორც ცნობილია, ეტლს ადრე სხვა სახელი ერქვა. არსებობს მოსაზრებაც, რომ მან ტერმინი რუხი ჩაანაცვლა. ზოგი კი თვლის, რომ ეტლმა პირდაპირ ჩაანაცვლა ინდური ტერმინი რატჰა. სულხან საბაორბელიანი ამ საკითხზე სიტყვის კონაში არაფერს საუბრობს. ხედარი, ეს სიტყვა ძველი ქართული ლაშქრობიდანვე იყო ცნობილი ჩვენში, ამიტომ მალევე და მარტივად დამკვიდრდა ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში. პაიკი სპარსული წარმოშობის სიტყვაა. ფაიკი შიკრიკს ნიშნავს. ამჟამად სპარსელები პაიკს ფიადას უწოდებენ, რაც ქვეითს გულისხმობს. შამათი, საჭადრაკო ბრძოლის მთელ აზრს ეს ტერმინი მოიცავს. იგი სპარსულ არაბულის ნაერთია. შაჰმათ ქართულად ითარგმნება როგორც მეფე მოკვდა. ქიში ზოგიერთი მკვლევარის აზრით აქშას უნდა ნიშნავდეს. როგორც ფრინველს აფრთხობენ ხოლმე, ისე აფრთხობს ქიში მეფეს. ადრე როქის ნაცვლად ტერმინ ზანდრაბეგს იყენებდნენ, თუმცა ეს ტერმინი ზედმეტად მძიმედ წარმოსათქმელი იყო, ამიტომაც მის ნაცვლად როქი დამკვიდრდა. ტერმინი როქი რუსული და ფრანგულ-გერმანული სიტყვის როკიროვკას ძირისგან წარმოიშვა. რუკა ტერმინი, რომელსაც თანამედროვე ქართულ საჭადრაკო ტერმინოლოგიაში ვერ შეხვდებით. დიდი ალბათობით ეს ტერმინი საჭადრაკო დაფას უნდა აღნიშნავდეს, თუმცა დაზუსტებული ინფორმაცია ამის შესახებ არ არსებობს. ადრე იყენებდნენ ასევე ტერმინ ქოსს, რომლის ზუსტი განმარტება ცნობილი არ არის, თუმცა მკვლევარები მიიჩნევენ, რომ იგი სავარაუდოდ გამარჯვებას აღნიშნავდა. ეთილგონიერების, ანალიზის, ლოგიკური მსჯელობის, სწორად დაგეგმვის, პრობლემის ეფექტურად გადაჭრის, რთული იდეების წვდომის, სწრაფად დასწავლის და მიღებული გამოცდილების გამოყენების უნარი. ეს სიტყვა ინტელექტის კლასიკური განმარტებაა. თუ
თუმცა ის თავის თავში ზოგადი გონებრივი შესაძლებლობების კიდევ ბევრ სხვა ელემენტს აერთიანებს. ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი ტვინის დაუღალავი ვარჯიში და აზროვნების მუდმივი განვითარებით მოიპოვება, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომელთაც ამ უნარების განსავითარებლად განსაკუთრებული ძალისხმევა არ სჭირდებათ. საუბარია რა თქმა უნდა მოჭადრაკეებზე. კვლევებმა აჩვენა, რომ მოჭადრაკეების ტვინი მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანის ტვინისაგან. დიდოსტატებს უფრო აქტიური აქვს ტვინის ის ნაწილები, რომლებიც ფოკუსირებულია პრობლემის გადაჭრასა და ამოცნობაზე. ბავშვებს, რომლებიც 18 კვირის ან უფრო მეტი ხნის განმავლობაში კავდებიან ჭადრაკის მეცადინეობით, უფრო მაღალი IQ აქვთ ვიდრე სხვა ბავშვებს. ჩამოგითვლით 7 კონკრეტულ მიზეზს თუ რა უპირატესობები აქვთ მოჭადრაკეებს. ახალგაზრდა ასაკში ჭადრაკის თამაში ავითარებს თანამედროვე მათემატიკური და კრიტიკული აზროვნების უნარჩვევებს. ერთ-ერთი კვლევისას აღმოჩნდა, რომ მოსწავლეები, რომლებიც სწავლობენ ჭადრაკის თამაშს, უფრო აკადემიურად ვითარდებიან, განსაკუთრებით უვითარდებათ მათემატიკის, სივრცითი ანალიზისა და არავერბალური მსჯელობის უნარი. ჭადრაკს შეუძლია შეამციროს თქვენი ტვინის ზომა, რაც სასარგებლოა. კვლევარების მიერ ელიტარული მოჭადრაკეების ტვინების გამოკვლევამ აჩვენა, რომ ძლიერ მოჭადრაკეებს აქვთ უფრო პატარა ზომის ტვინი, ვიდრე ნორმალური დონის მოჭადრაკეებს და ეს სულაც არ არის ცუდი. ტვინის ატროფია შეიძლება იყოს ნიშანი ნერვული ეფექტურობისა და ადამიანს ჩამოუყალიბდეს ქცევითი ექსპერტიზის ასახვის შესაძლებლობა. ეს კი საკმაოდ დადებით ზეგავლენას ახდენს მოჭადრაკეზე. მოწინავე მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის ორივე ნახევარსფეროს. მეცნიერებმა აღმოაჩინეს, რომ მოჭადრაკეები იყენებენ ტვინის შედარებით განვითარებულ მარჯვენა ნახევარსფეროს, რადგან ის აძლევს საშუალებას ნათამაშები პარტიები და სვლები გაიხსენონ, ხოლო ანალიზისთვის მარცხენა ნახევარსფეროს, რათა გადაწყვიტონ, რომელია ყველაზე ლოგიკური სვლა. ეს ვარჯიში აძლიერებს ტვინის ორივე ნახევარსფეროს და მოჭადრაკეც უფრო კომპეტენტურად აზროვნებს. ჭადრაკი გასწავლით შაბლონურად ფიქრს. სოფლიო ჩემპიონი გარი კასპაროვი, როდესაც ერთდროული თამაშის სეანსს ატარებდა, იყენებდა მეხსიერებას და წვდომას მეხსიერებასთან მინიშნებების მეშვეობით, იმისათვის, რომ ეთამაშა და მოეგო რამდენიმე ხელი ერთდროულად. დიდოსტატებს, რომლებიც ვარჯიშობენ და თამაშობენ სისტემატურად, აქვთ უნარი შეიცნონ პოზიციები საჭადრაკო დაფაზე. გაიხსენონ ადრე გათამაშებული პარტიები და ანალიზის შემდეგ გააკეთონ შესაფერის სისვლა. ჭადრაკის თამაში გასწავლის როგორ იფიქრო, როგორც კომპიუტერმა. ადამიანები, რომლებიც თამაშობენ ისეთ სტრატეგიულ დაფის თამაშებს, როგორიც ჭადრაკია, ეჩვევიან სვლების გათვლას. ამისთვის იყენებენ იმ მონაცემებს, რომლებიც მათ გონებაშია და შედეგად შედარებით გაურთულებლად მიმდინარეობს თამაში. პროფესიონალი მოჭადრაკეები არიან პროფესიონალები პრობლემის გადაჭრაშიც. კვლევების მიხედვით, როდესაც სვლას აკეთებენ, დიდოსტატების თავის ტვინის წინაქერქი აქტიურად მუშაობს. შუბლის წილი არის თავის ტვინის ის ნაწილი, რომელთანაც დაკავშირებულია პრობლემის გადაჭრა. დიდოსტატები იყენებენ თავის ტვინის ტემპორო-მედიალურ წილს, რომელიც ფოკუსირებულია ჩაიბეჭდოს ახალი ინფორმაცია გრძელვადიან მეხსიერებაში. ხანდაზმულ ასაკში ჭადრაკის თამაში დაგეხმარებათ ალცჰაიმერის დაავადების თავიდან აცილებაში. კვლევარებმა აღმოაჩინეს, რომ 75 წელზე მეტი ასაკის ადამიანებს, რომლებიც ჭადრაკს ან სხვა სტრატეგიულ სამაგიდო თამაშებს თამაშობენ, აქვთ ნაკლები შანსი დემენციის ან მეხსიერების დაკარგვის პირობების განვითარების. ამიტომაც ხდება, რომ მოჭადრაკეები ინტელექტუალური განვითარებით გამოირჩევიან და მათ ბევრად უადვილდებათ ახალი ინფორმაციისა და უნარების ათვისება, ვიდრე სხვა ჩვეულებრივ ადამიანებს. მოგესალმებით. ეს 13 ივლისის მედია მიმოხილვა არის. დავიწყოთ მთავარი მოვლენებით, რაც სოციალურ ქსელში არის აქტუალური. ბოლო 2 დღის განმავლობაში მოჭადრაკე და არა მოჭადრაკე ყველა ამ თემაზე ლაპარაკობს. მათ შორის ისეთი ცნობილი გამომცემლობა, როგორიც არის ტელეგრაფი, უთმობს ჭადრაკს სტატიას, თუმცა არც ისე სასიამოვნოს ჩვენთვის. ახლა ჩვენ ეკრანზე ჩანს პირველი სურათი, არც ისე სასიამოვნო, შეიძლება ვერც გაარკვიოთ რა სურათი არის ეს, ასეთი სათაურით, რომ მოჭადრაკე დაჭერილი იქნა კარნახისთვის ტუალეტში. ასევე ჩესპეის ინდია, ჩეს24 და მრავალი სხვა ცნობილი საჭადრაკო გამომცემლობა წერდა 2 დღის განმავლობაში ამის შესახებ და დღესაც ახლაც კი ემატება კომენტარები. მოკლედ გაგაცნობთ რა მოხდა. ეკრანზე ვხედავთ 58 წლის
მოჭადრაკეს ჩეხეთიდან. ასევე ეს მოჭადრაკე არის ბანგლადეშის ეროვნული ნაკრების მწვრთნელი იგორ რაუსი. სწორედ 58 წლის ასაკში მან შეძლო მიეღწია რეიტინგის იმ რაოდენობას, რომ შესულიყო ტოპ 100 მოჭადრაკეში. და ყველა მას ესაუბრობდა, რომ ჭადრაკს არ აქვს ასაკი, ნებისმიერ ასაკში შესაძლებელი არის ტოპ 100-ში შესვლა და ასე შემდეგ. თუმცა ზოგს ეჭვს კი ეპარებოდა, როგორ შეიძლება ამ ასაკში მიაღწიო ამდენს. ახლა გაჩვენებთ მისი პირადი რეიტინგი ამონაწერი და გაგაცნობთ მის სტრატეგიას. იგორი თამაშობდა ისეთ ტურნირებში, სადაც 400-ზე ნაკლები რეიტინგი ჰქონდათ მათ მოწინააღმდეგეს. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეკრანზე, რომ საშუალო რეიტინგი მის მოწინააღმდეგეებს ჰქონდათ 2200. მოგების შემთხვევაში მას ემატებოდა 0.8 ქულა. 1 ქულაც კი არ ემატებოდა. და იგორი ამ ყველაფერს აკეთებდა და აგროვებდა ქულებს 6 წლის განმავლობაში. ერთ ტურნირში იმატებდა 5 ქულას, მეორე ტურნირში იმატებდა 6 ქულას და ასე შემდეგ. არასდროს არ თამაშობდა ისეთ ტურნირებს, სადაც მას ხვდებოდნენ 500-იანი, 600-იანი მოჭადრაკეები. ეს კი არის რეიტინგ ჩატი, რომელიც აქვს ყველა მოჭადრაკეს, მათ შორის მეც და ალბათ თქვენც თუ თამაშობთ. რომელიც გვაჩვენებს, რომ ბოლო წლების განმავლობაში მისი რეიტინგი მხოლოდ პროგრესირებდა და ზემოთ ადიოდა. როგორც წესი, ეს ჩარტი არის ხან ზემოთ არის, ხან ქვემოთ არის, მოკლედ მოძრაობს. მის შემთხვევაში სულ პროგრესირებდა ეს ჩარტი და რა თქმა უნდა, ეჭვს ესეც იწვევდა, თუმცა ასევე აღფრთოვანებულებიც კი იყვნენ, რომ ამ ასაკში შეეძლო ესეთი თამაში. ჩემი ყურადღება ამ საკითხთან დაკავშირებით მიიპყრო გადირ გუსეინოვის პოსტმა, რომელიც არის აზერბაიჯანის ნაკრების წევრი, რომელიც წერდა, რომ იგორ რაუსი იყო გამოჭერილი კარნახისთვის, მას ტელეფონი ჰქონდა დამალული ტუალეტში, როდესაც ის თამაშობდა სტრასბურგის ღია ჩემპიონატს. და ამ ფაქტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ყველა დამეთანხმებით, რომ უმეტესი იყო აგრესია, თუმცა ასევე ვსვამდნენ ასეთ კითხვას. არის თუ არა საჭირო, რომ მოხდეს ფოტო გადაღება, თუ არ არის, თუ შეიძლება რომ სხვა გზებით დაიჭირონ ის ადამიანები, ვინც კარნახობენ. კერძოდ, საუბარი მაქვს ზუსტად იმ სურათზე, რომელიც არის ეკრანზე. ეს არის ის პროცესი, როდესაც ის ტელეფონით არჩევდა ვარიანტებს. და სწორედ ამ სურათის გავრცელებას, ეს სურათი თავიდან არ გავრცელდა, სურათი დღეს გავრცელდა ინტერნეტში. ამ სურათის გავრცელების შემდეგ აზრები ძალიან გაიყო და საკმაოდ აქტუალური გახდა და მწვავე გახდა ეს საკითხი. ძალიან ბევრი არ ეთანხმება იმას, რომ საჭირო იყო ასეთი სურათის გადაღება. მათ შორის საქართველოს ნაკრების წევრი ლელა ჯავახიშვილი ავრცელებს ასეთ განცხადებას, რომ მირჩევია მომიგოს იმ ადამიანმა, ვისაც კარნახობენ, ვიდრე ასეთი სურათები გავრცელდეს ინტერნეტში და რა თქმა უნდა, მას მოყვა ძალიან ბევრი კომენტარი. მე სურათი ცოტა ხნის წინ მოვამზადე თქვენთვის და დარწმუნებული ვარ, ახლაც კი მიმდინარეობს ამაზე განხილვა. საინტერესო არის თქვენ როგორ ფიქრობთ ამის შესახებ, არის თუ არა საჭირო ასეთ დროს სურათების გადაღება და საერთოდ რა ხერხებით უნდა ვებრძოლოთ ჭადრაკში კარნახს. ჩემი შემდეგი ინფორმაცია უფრო სასიამოვნო არის და სახალისო არის. რამდენიმე ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, ფიდემ გავრცელა თავის ოფიციალურ საიტზე, რომ კოკა-კოლა ხდება ჭადრაკის ოფიციალური სპონსორი. პირველი ტურნირი, რომელიც იქნება დაფინანსებული კოკა-კოლის მიერ, დღეს დაიწყო. ეს არის რიგაში მიმდინარე გრან-პრი. ხოლო მეორე ტურნირი, სადაც კოკა-კოლა იქნება ერთ-ერთი სპონსორი, არის პოლონეთის ექსტრა ლიგა, რომელიც სტარტდება სექტემბერში. და როგორც კოკა-კოლის ძალიან დიდ მოყვარულს ძალიან გამიხარდა, რომ ჭადრაკი და კოკა-კოლა თანამშრომლობენ. შემდეგი პოსტი იყო
ყველასთვის საყვარელი მულტფილმის, დიდების მულტფილმის ირგვლივ მოგეხსენება twin Simpsons-ებს უყურებს, ძალიან ხშირად არის ხოლმე ჭადრაკის ელემენტები გამოყენებული და ასეთი დისკუსია იყო აი ამ სურათში და ამ სერიაში, ეს არის 42 სეზონი, არის თუ არა ეს ახალგაზრდა მოჭადრაკე მაგნუს კარლსენი. საინტერესოა თქვენ როგორ ფიქრობთ, უყურეთ ამ სერიას და გაგვიზიარეთ თქვენი აზრი. შემდეგი ინფორმაცია, რაც ძალიან სასიხარულო არის, ეს ეხება chess.com-ის პროექტს Chess Kids, რომელმაც გაავრცელა სურათი და ინფორმაცია, რომ მათთან მსოფლიოს ჩემპიონი ვიში ანანდი თანამშრომლობს და სავარაუდოდ ვიდეოს წერს ბავშვებისთვის. ახლა გაჩვენებთ სურათებს, რომელიც არის გადაღებული რიგაში მიმდინარე გრან-პრიზე, რომელიც შეგახსენეთ, რომ დაიწყო გუშინ, უკვე გათამაშდა რამდენიმე პარტია, ჩვენ ამის კომენტარებს შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, მოგვიანებით. ახლა ჩვენ ეკრანზე ვხედავთ სერგეი კარიაკინს რუსეთიდან, ლევონ არონიანს სომხეთიდან, ვესლისოს ამერიკიდან და ჰიკარო ნაკამურას, რომელიც არც ისე კარგად ჩანს ეკრანზე. ასევე ხედავთ შახრიან მამედიაროვს აზერბაიჯანიდან და პიტერ სვიდლერს, რომელიც ესაუბრება ლატვიის ყოფილ ფინანსთა მინისტრს და ასევე ქალბატონი დანა იყო ეკონომიკის მინისტრიც, თუ არ ვცდები. ეს კი არის ის პროცესი, როდესაც მოჭადრაკეები ირჩევენ ხოლმე, რომელი ნომრით იყვნენ განთესილი და ანიშკირი, ნიდერლანდების სახელით მოსპარეზე მოჭადრაკე ირჩევს თავის ნომერს. ახლა ეკრანზე ვხედავთ ვესლისოს, რომელიც არის დედამისთან ერთად წარმოდგენილი. მე შეგახსენებთ მათ ვინც არიცით, ვესლისო იყო ბავშვობაში აყვანილი ამ ქალბატონის მიერ, რომელმაც გაზარდა ასწავლა ჭადრაკი და დღეს ყავს ჩვენიერი მოჭადრაკე ვესლისოს სახით. და კიდევ ერთ-ერთი ინფორმაცია, რომელიც მოვიძიე, ეს გაავრცელა ფიდეს საიტმა, სადაც იყო ვიდეო აზიის ქალთა ჩემპიონის და ასევე UNICEF-ის ყაზახეთის ელჩის დიდოსტატის ვიდეო, რომელიც ჩელენჯში იღებს, გამოწვევაში იღებს მონაწილეობას. ეს გამოწვევა არის ვინ როგორ გახსნის ბოთს და ძალიან საინტერესო ვიდეო არის. მოდი ვნახოთ. აი ასე გახსნა მან ეს ვიდეო და მთელი სოციალური ქსელი მოიარა ამ ვიდეო და ძალიან ბევრი მას აყვადა მიიღო ამ გამოწვევაში მონაწილეობა. ჩემ ბოლო ინფორმაცია შეეხება ჩოგბურთში მიმდინარე მოვლენებს. მოჭადრაკეებს ძალიან უყვართ ჩოგბურთი და ძალიან ხშირად აზიარებენ ხოლმე პოსტებს. ასევე თქვენ ხედავთ სუზან პოლგარის ერთ-ერთ პოსტს, რომელიც არის აღფრთოვანებული ფედერერის გამარჯვებით და გიზიარებთ ბოლო სურათს, ამ დროისთვის მომზადებულს. ელინა დანელიანოვი აზიარებს სურათს მაიკით. ასე კი არ არის მნიშვნელოვანი, ის უბრალოდ რიცხვებია და მაინტერესებს თქვენი აზრი, თუ ეთანხმებით ამას ჭადრაკში. თუ არის ასაკი მნიშვნელოვანი. მოკლედ სულ ეს იყო. ახლა მე გადავდივარ პირველ სტუდიაში მაკასთან და სოფიკოსთან ერთად. დაგიბრუნდით. ძალიან დიდი მადლობა ქეთის ასეთი საინტერესო ინფორმაციის გაცნობისთვის. და ჩვენ როგორც შეგახსენებთ, რომ ვაშუქებთ ფოთის პარტიებს ლაივში და პარტიები თითქმის დასასრულს უახლოვდება დღევანდელი პარტიები. ძალიან საინტერესო განვითარდა ზოგიერთი პარტია, სანამ სიუჟეტს განვიხილავდით, მე და სოფო შევხედეთ და ძალიან მაინტერესებს ახლა თქვენთან ერთად განვიხილოთ იგივე პარტიები. აი
ის პირველი პარტია, პირველი დაფის პარტია, უბრალოდ ვანახოთ მაყურებელს, საერთო პოზიცია შეიქმნა დაახლოებით, აქ უკვე აქ რა ხდება? არ ვიცი, ალბათ პრეს მიღწევას ცდილობენ შავები და რამდენად არის ამის შანსი, მე მგონი ნაკლებად. მე მგონი არანაირი თუნდაც შეიძლება იყოს შენ შეხედე საბა მედრიებს სამი ქიში მე აშტამია შორი მაგრამ არ მგონი საკმაოდ შორს არის ახლა ეს ერთი პაიკით ცხენები ერთმანეთს უშლირიან ხელს და ანუ ვისის სვლა აქ რომობით ახლა თეთრების სვლა არის აჰა თუნდაც თუ თეთრების სვლა არის ხო და მე მგონი უბრალოდ შეიძლება უბრალოდ ბაზიერი B6 ეს ხედარი ერთ ხედარს უწევს ჩაფარება, იმიტომ რომ F5-ზე ლაზერი C5-ია და უკვე ორივე მხედარს ვეღარ იცავს, ან D4-ზე ან G5-ზე. იკარგება, ამიტომ E6-ზე ჩაფარება უწევთ და E6. ხო, და კი ბატონო, გაიმარჯვეს თეთრებმა და ესე იგი გაამართლა ამ შეტევა, როგორც იყო. ხო, პაიკები, ესე იგი ატყობა იცოდა, რასაც აკეთებდა და აი ეს ხო, F6-მა სავარაუდოდ გამოიწვია ის, რაც გამოიწვია, იმიტომ რომ ის კომპენსაცია, რაც იმიღებაც უნდათ შავებს ვერ მიაღწიეს და ალბათ ჯობდა მწყნარად უბრალოდ ის ეტლიერებით, რაც თქვით ხედარი B5-ით და შემდეგ პუნქტებზე თამაშით გადაწყვიტავდა ბეთს უკვე შავების სასარგებლოდ სავარაუდოდ, თუმცა ეს მოჭადრაკე ერიციან ჰაიკი არ აღმოჩნდა ისეთი სუსტი, როგორიც ჩვენ შეიძლება მოგვეჩვენოს. თავისი არის და რეიტინგის შესაბამისად. გადავიდეთ, ამიტომ ახლა პირველი პარტიის განხილვას აღარ შევუდგებით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი დრო მოვანდოვეთ წინა სიუჟეტში. ახლა ესაც ფანცულაია შამანო ხო, აი ფანცულაიას გადაყვანა მხედარი S3-ზე და აქ ჩვენ გვაინტერესებდა, რომ ლაზერი B3 ეტლიერო A4-ის მერე, როდესაც თეთრებს სურთ, რომ ითამაშონ A5 და Q1 თითქოს ეს იდეა ჰქონდათ. ამ შემთხვევაში, როდესაც ლაზერის ფლანგზე წავიდა თამაში, შავებმა გადაწყვიტეს ცენტრში მიეყენებინათ, ასე ვთქვათ, დარტყმა თეთრებისათვის და გაერკვიათ თუ რა სურთ. Q1 აქ აღარ გადისავარდოთ, იმიტომ რომ Q3 არის და მხედარი F5 არის საინტერესო სხვა შორის ვფიქრობ. რომელი? მხედარი Q3 შემდეგ მხედარი F5 თუმცა არაფერი ისეთი რა, ანუ გაცვლის უბრალოდ Q1-ზე შავი თუნდაც და იედესაც გაცვლის და რა ვიცი, საყაიმო პოზიცია დადგება. Q1-ზე არ ვიცი, ანუ ლაზერი B6-იც ხომ არა მაქვს სვლა. რო შეგთავაზო გაცვლა D4-ზეც კონკრეტულად ვეკიდები და გაცვლა ამ მომენტში უკვე შეიძლება დავამატოთ A5-ზე რო არ მეჭდა პაიკი. ხო, იქ ანუ ლაზერი B6 აბე და ის პოზიცია შეიძლება ანუ არ იყოს თეთრებისთვის უპირატესობის მომტანი, ანუ იმისათვის, რომ საკმარისი აღმოჩნდეს მოგებისათვის. აი, პარტიაში ანუ აი ეს Q2 სვლა აქ არ ვიცი რამდენად სწორი სვლა არის, მაგრამ ხო, ანუ იზოლატორს ტოვებს ლევანი ამ შემთხვევაში იზოლირებულ პაიკს იტოვებს და ფიგურების განლაგებაც აი თუმცა Q2-იც ესეთი, ну, თუ ვთქვა თუ მოკლავს იმ შემთხვევაში, მე Q3-ზე გადავა, ხო? მაგრამ რო არ მოკლავს და ეს Q2 რაღაც ესლა რაღაც არ შეიძლება და უფრო კარგი. ჩემი აზრით ეს მხედარი 3-ზე გადამოყანა იყო, ჩემი აზრია, ხო, ეს დაკარგვა, ხო, თითქოს კი ეგრე ჩანს. Q2-ზე შავებმა პირდაპირ დაარტყეს და შეუდგნენ ბლოკადის განხორციელებას. თუმცა დე რო აიღო მხედარი C5 მხედარი D3-ზე შემოდის. ხო, აი ამ შემთხვევაში ახლა ედენ ნამდვილად ნაჩქარევი შეიძლება ვთქვათ, რომ ნაჩქარევი სვლა არის, იმიტომ რომ თეთრებს ამ შემთხვევაში იზოლატორში უკვე ყველა ასე ვთქვათ, ფიგურა მობილიზებული აქვს D5 უჯრისაკენ და ბლოკადის განხორციელება შავებისთვის ამ ეტაპზე რთული იქნება. Ну, თუ რა თქმა უნდა, E4-დან არ გაიცვალა ეს თეთრუჯრედოვანი. მე მაინც არ მომწონს, რომ E5 გავატარებინე შავებს და E4 ხარ და დამეჭირა A4-ის ნაცვლად E4 ხარ და დამეჭირა. ხო, აი ამ პოზიციაში ვლაპარაკობდით ჩვენ E4 რაღაც G4-ის იდეებზე და A6-ით ვდგებოდით მაგ შემთხვევაში და ну, ეგ ჩვეულებრივი ალბათ
პოზიცია იქნება, სადაც სივრცობრივი უპირატესობა კვლავ თეთრების ხელშია. თეთრები ცდილობენ რაღაცა სტრუქტურის ჩამოყალიბებას და გარკვევას პოზიციის და შავები, ანუ ასე ვთქვათ, პასიურ დაცვაში არიან და მოლოდინის რეჟიმში თუ რას განახორციელებდნენ თეთრები. ალბათ შესაძლებელი იყო ეს F4 სვლაც და განსახილველი, თუმცა მაგრამ მაინც რაღაცნაირად იხსნება ხას მეფე აქეთ, არც ესეთი სასიამოვნო სვლა არ არის თეთრით ეს F4, მაგრამ არ ვიცი რა. სხვა გეგმები ქონდა, უფრო რაღაც ლაზერის შეზღუდვაზე უფრო წავიდა, კონკრეტული ჭადრაკისკენ უფრო წავიდა ამ შემთხვევაში აქ ამ პოზიციაზე საუბარი, ლაზერი B3 A4 ლევანი უფრო კონკრეტული რაღაც ვარიანტებისკენ გადაიხარა, ვიდრე უფრო სქემატური თამაში, როგორც შენობა შეიძლება F4-ზე არ ვიცი, იქნებ მხედარი F6 მოვიდე და E4 უჯრა და ეს მხედარი სადმიდის ეგეც ცოტა გაუგებარი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უკვე QE4-ზე ვფიქრობ, შეიძლება G4 უნდა მოხვიდე, რომ QE4-ზე G5 სვლა არის. ძალიან რთული, ეს ძალიან გაიხსნება. ანუ არაჩვენებს ხო, მე რასაც ვარჩევ, არაჩვენებს. პოზიციას ვერ გადავიდეთ. თუ გადავედით და არაჩვენებს. გადავედით და სხვასაც ვერ გვაჩვენებს ჯერჯერობით. მანამდე მოდი ბოდიშტის დღეს და ხარვეზისთვის. რამდენიმეჯერ შეიქმნა ეს ხარვეზი. ხო, შედეგები მოვახსენოთ, ახლა ვისი პარტიაც დამთავრდა. ამასობაში ჩაერთო პაიჭაძე ლუკამ გაიმარჯვა, რომელსაც საკმაოდ კაი პოზიცია ჰქონდა აქ კარუკანზე საუბრობდით ჩვენ, კარუკანი ერთ-ერთი ფავორიტი არის ტურნირის ლუკა, ჩემი აზრით. კი, და შეათხი ჰედერი ჰაშორი, ატლი აშოთხი. საერთოდ არანაირი პრობლემა. D4 პაიკი. ხო, ძალიან მარტივად მიიღო ყველაფერი მიცა, არასწორი გეგმის შედეგი არის ეს. თეთრებმა სადებიუტო მომზადება ჩააგდეს, ასე ვთქვათ და ვერ განახორციელეს სწორი გეგმა, შესაბამისად ჩავებმა ძალიან მარტივად გადაითამაშეს და 30 სვლაში მოიგეს კიდევაც პარტია. შენიერია პირველი პარტიის ასე კარგად დასრულება და ასე იოლად გამარჯვება, მე რაღაც შემდეგ ისა გაქვს ამაღლებული განწყობა ძალიან კარგი და უსურვებთ ჩვენს მოჭადრაკეს, ერთ-ერთ უძლიერეს მოჭადრაკეს, რომ ასეთ ამაღლებულ განწყობაზე დაესრულებინოს. როგორც ვიცით, ინდოეთში თამაშობდა ბლოკა ტურნირებს და ახლა ინდოეთის მერე უფრო კარგად ითამაშებს. ესე იგი ვისი პარტიები არის კიდე ბაბუჯიან ლევონზე რო ახსენებდი და დაუბრუნდათ ხო ასაკის დაუბრუნდა ხო ძალიან ხო ანუ რაღაც პერიოდი აღარ თამაშობდა ლევონ საქართველოში თამაში ზოგადად მოწონს ხო და მოუგია პარტია ეს გათამაშდა შოტლანდიური ანუ კლასიკური საწყისი აქ აინტერესებდა ელენეს რომ როგორ ხდებაო აქ თეთრები იბრძვიან თუ შავები თუ როგორ არის მაგრამ აქ უფრო თანაბარისკენ იხრება ზოგადად და თეთრები რაღაცას ცდილობენ რომ მიაღწიონ ამ დაკიდებული პაიკების ხარჯზე უპირატესობას და ნახოთ როგორ არ უცვლიან შავები ყოს ხო აქ გაუცვლით ალბათ ხო არ გაუცვლის რატო არ უცვლის იმეორებს ნუ ეხლა იმიტომ რომ ანუ რეიტინგში აქ იქნებოდა სხვაობა ლევონსა და მოთამაშეს შორის შესაბამისად ხო ნასიზდამდე C4 ეგრევე სტრუქტურის გარკვევა აქ უკვე გამსვლელი პაიკი იქნება არ მგონია C4 იყოს კარგი გადაწყვეტილება ხო ზოგადად ახლა ამ სტრუქტურაში შეიძლება რაღაც მომენტში F3 საყენებენ არა F3-საც აყენებენ ხოლმე აქ და მე შეიძლება მხედარი B3 C3 და ეს ანუ Q3 დაუბრუნდე და C5 და D4 უჯრები კონტროლის ქვეშ თუ მოახერხე ავიღო ხო მე უკვე ლაზერი დაუშვათ D2 F2 ეტლი D1 C1 და იქ C4 უკვე მერე ალბათ მაგ შემთხვევაში და არა აი ამ სიტუაციაში სადაც ასე მარტივად ხო უბრალოდ გამსვლელი პაიკი იქ
იქმნება. Q3 მართლა ჯდება, მაგრამ ეს A5-იც სწორი არის, რადგან მხედარი B3 დაუშვათ რაღაც მომენტში, რომ მოუნდეს დადგეს ან A4 მექნება შესაბამისად. აქ H3 ალბათ, იმიტომ რომ მხედარი F3-ზე Q4 არ სიამოვნებს სავარაუდოდ და რაღაც მომენტში ფიანკეტოს ხო, ანუ ის რა ქვია, ფორტაჩკა გაუკეთა სწორად, ხო? ფანჯარა. მგონი აქ უკვე შავებს საკმაოდ კარგი პოზიცია აქვს, იმიტომ რომ ჩამორჩენილი პაიკი მიაღებინა B2-ზე და თეთრებმა ვერანაირად ვერ შექმნეს, ანუ საინიციატივო. ალბათ ეს არ არის მე არ თამაშობ, მაგრამ შოტლანდიურიც ეს იდეა ნამდვილად არ იქნება ეს პოზიციის მიღება. შოტლანდიაში. ხო, ფიგურები ანუ ჰარმონიაში ერთმანეთთან არ არიან, შავები კიდე იდეალურად არიან განლაგებულებით, ან ყველა ანუ თვითონ პაიკებიც კი, ანუ ეს პაიკიც სისუსტის მაგივრად უკვე ძლიერ პაიკად გადაიქცა, რომელიც ზღუდავს თეთრების სტრუქტურას. ლაზიერის ფლანგზე და ნახოთ შემდგომ როგორ მიიყვანა ლევონმა საკმაოდ საინტერესო პოზიცია არის ეს. ანუ ეს B3, ეს B3 ახლა დაფიქსირებულია, ამეტლს B4-დან ვერაფერი ჯერჯერობით ვერ აგდებს, იმიტომ რომ მხედარი ვერ მიდის, B3 პაიკი კიდია და Q4 ვერ ღებულობს ამ პაიკების დაძვრაში მონაწილეობას, რომ რაღაცნაირად იქნებ თვითონ B4-იც ანუ კულს რო ჩაერთოს, მაინც B4-საც ვერ გაატარებს რა. B6 საკმაოდ აბნეულად თამაშობენ თეთრები. გეგმის გარეშე არიან. როგორ? გეგმის გარეშე არიან. ხო, ანუ თავიდანვე ვერ დააწყვეს სწორად და ამიტომაც ალბათ ასეთ შედეგამდე. აი ამ პოზიციაშიც ეს ხედარი F3 არ გადიოდა, იმიტომ რომ ეს B3 არის უბრალოდ. ნახოთ ახლა როგორ. პრაქტიკას თეთრები გამოჩნდნენ, ხო რაღაც? ხო, აი თითქოს, იმიტომ რომ აი დაუშვათ ეს D4 პაიკის ხარჯზე, მაგრამ რო ვუყურებთ, ხო ეს B3 პაიკთან იმდენად არის ეს მხედარი, თეთრი მხედარი მიჯაჭვული და ეს D3-ზე რომ ედგას. ხო, და ხედე თეთროჯირდოვანი კუ კიდე ვერაფერს ვერ აკეთებს აქ. ანუ ეს ასტაბილურობს, გეგმით თამაშობენ შავები. და თეთრებს არანაირი გეგმა თითქოს არა აქვთ, ესეც ხედარი, ანუ უკვე დაცული ეს დაიცვა ეს პაიკი F7-ზე თითქოს კიდია, ეხლა აი აქ საინტერესო პოზიციაა. აი R-ზე გავდივარ, ალბათ ყოველთვის იქეთ გავახწევ. როგორ? R-ს, ну, კუთი ამბობ ხა, მაგრამ ისევ შეცერო, ასე მიჭირავს თალეთლებში. Q7. ანუ აი აქ ხო შავების ვარი, მხედარი B3 მოკლეს და აქ რატომღაც Q7 დაარტყეს და რა ხდებოდა? ანუ დაუშვათ. ანუ მე ქიშის გაკეთებამდე თეთრებს როგორც ხედავ, მაგრამ და მხედარი B3 დაუშვათ რომ დაარტყა და მე მოეკლა. მე მგონი გადის ეს პაიკი ლაზიერში. Q7-ის მე D2 და D2 და ვეღარაფერს ვეღარ ვიჭერთ, ხო? შამასამათია და ამიტომ დაუტოვეს აქ ფიგურა. მაგრამ მაინც დასათვლელია ეს პოზიციები კარგად, მაგრამ F6-ის სვლებიც არის, მე იქ სადღაც რა ვიცი, F6 მომელა. მაგრამ მაინც ვერ ასწრებ, დაცვას ვერ ასწრებ. და F6-ზე Q7 და როგორ განვითარდება, მაინტერესებს. აი ესე, ანუ აქ ფიგურა დაუტოვეს და Q8 და ვერ ვაკეთებ აი თეთრები ხედარი F3 მე F4 სავარაუდოდ F4 ხედარი E5 საკმაოდ კარგად დავრუნდა F6 რო შევწევ არ მაქვს ესეთი სულ არა F6 აი F6 და ალბათ ეტლი B2 განხილვა ხო მათი მაინტერესებს სავარაუდოდ ეტლი B2 მე G3 და ჯერ ერთი ვარიანტი, ანუ აქ რომ ეტლი A7 მოვედი. ეტლი A7? აი მე მინდა რა, ანუ სხვა. აი მე კი რა, არ მოიწ. აი მე ფეშერო და აი მე მინდა ეტლი G7 მე F4. თვითონ აი მე მინდა და მე შეიძლება რაღაცა მოვიფიქრო. ხო და არ ვიცი რა ხდება აქ საერთოდ იყო ეფექტი. საერთოდ იყო? ხო, საინტერესო და დაუშვათ, ანუ ხელი რო არ ვახლო F-ში, დაუშვათ მე ფეჟერვა, ხო?
მაგ შემთხვევაში ანუ ეტლი B2 ხო მოვედი ქიში მე ფეჟე3 და დაუშვათ D2-ის მაგვარის ვა რო გავაკეთო. D2. კარგი, D2 მოდი. ანუ ვთქვა ეფშენ ფეჟე რომ აჰა, კაი, მოიცეთ. საინტერესოა. ყველა დღეთა შემიძლია ხო სადღაც დავიცვა, მაგრამ ერთი წუთით. ეს მხედარი ხუძე იმდანაც ძლიერად დგას რომ აკონტროლებს თელს პოზიციას. ხანდაც მე მოხდება სადღაც შამათ ეტლი B3-ით და მე შეხუთი და შეიძლება სადღაც შამათ მივიღო ხო? ხო, ამიტომ ვთქვით უნდა ნიკოლაძე ყავს ახლა თან. მაშინ ერთი ნიკოლაძეს სანამ ნიკოლაძე სოფიკო ყავს პირდაპირ. ხო, რატომღაც არ შეგვეხედია სოფოს პოზიციას. რომელ დაფასების და რომ ვის ხდება მაინტერესებს ნიკოლაძე სოფიკო. მეცხრე დაფაზე ხდება თუთისთან ნოეს 2460 რეიტინგი ჩვენს ახალგაზრდა პერსპექტიულ მოჭადრაკეს. ხო, იქ ალბათ წაგებული იყო და იმიტომაც ეს პარტია ხო სოფოსთან მოიგო სოფომ. ხაჭახსოფო, ხაჭახო. ეს აკაკულოცავ სოფოს. ულოცავ. საკმაოდ ნოესთვის გულდასაწყვეტია? რა თქმა უნდა, ნოესთვის გულდასაწყვეტი არის ახლა ეს მომენტი. იმიტომ რომ ნოე ახლა ერთ-ერთი პერსპექტიული მოჭადრაკე ითვლება და სოფო უკვე ჩამოშორებულია ასე ვთქვათ. მაგრამ სოფო ძალიან ალბათ ამაყია, იმით რომ გაიმარჯვა. აი სოფომ შეთავაზა რაღაც სიახლე და უფრო ჩაფიქრებული ჩანდა ნოე ამ შემთხვევაში, მაგრამ უბრალოდ კლასიკურად დააწყო სოფომ. თვითონ სოფოს შავებით ამ პოზიციებში აქვს რაღაცა ტიპის გამოცდილება, იმიტომ რომ ფილიდორს თამაშობს და დაახლოებით ანუ ის კი უფინცევია, მაგრამ დაახლოებით ერთნაირი სტრუქტურულად ხო. ეხუთი არის უბრალოდ ფილიდორში გაატარებული, ეხუთს ატარებული. და აი ნახოთ რა მოხდა, საკმაოდ აქტიურად, უშიშრად. აი სოფო და ის პირველ ლაპაზე რო იჯდა, უნდა შევხედოთ ერთმანეთს. იარიტსია, იმიტომ რომ ორივე პაიკებით უტევს და ძალიან საინტერესო პარტია გამოაჩევია. ორივე გაიმარჯვა და ორივეს დაბალი რეიტინგი აქვს, შეიძლება შეხვდნენ კიდევაც. შეხედენ ახლა ანუ აი ეს პოზიცია. სოფომ შეთავაზა ძალიან მარტივად აქ გაცვლა, ხო? მიიღო ხო მაგრამ იმიტომ რომ ნახე აქ უკვე იცვლება და AX-ის სუსტე 2 კურს უპირატესობა რჩება სოფოს ენჩპილია, მაგრამ ანუ მხედრები ძალიან შეზღუდულად ყავს შავს, ეს D7 მხედარი ვერანაირად ვერ მხედარი 6-ის ვა არ მაქვს. როგორ? მხედარი 6-ის ვა აქვს. ну კიდია ჯერ იდეა რაღაცა ვიცი რა ხდება მანდ ეტლი B4 ანუ აქტიურად ითამაშა თავად ნოემაც ამ შემთხვევაში და მხედარი 6 კუში 4 უკვე ხა არ კიდია ხო 6 საინტერესოა მხედარი 6 თუ იყოს ისლა E5-ის ქვეშ ხო არ ხვდებოდი მხედარი C7 და მე D5-ს მოვალ უბრალოდ D5-ზე მე მხედარი C5 რომ მოვკვა C5-ზე კიდია ხო მაგპატი ხო შეიძლება მაგიტომ არ მოილომა და მხედარი 6 E5 ანუ ესე იგი მხედარი 6 დაუშვა აი მხედარი C7 და ეტლი თუ ჩახვედი მოვედი კვეფრვა ეტლი ჩავედით D2-ზე მე კი დავიცავი ძალიან ისე ეტლი ჩავედით D2-ზე ალბათ ხო D1 თუ D2 არ ვიცი. აი იყოს D2 და არა აქვს დიდი მნიშვნელობა კვეფრვით უნდა დავიცვა უბრალოდ მაგრამ ზუსტად ალბათ შეიძლება არ კიდია, იმიტომ რომ S3-ზე ეკიდება და რაიმე სulis ჩართვა შეგიძლია. მაშინ ჩავთავ აუცილებლად. ჩავთავ მაგალითად აი თუნდაც ახლა მოვალ ეტლი B4-ს და მე მხედარი B5-საც მივალ. არა? ეტლი B4? ხო. არ ვიცი, ეტლი B4-ზე მეფე F2 დაუშვათ. დაფა დავკარგეთ. დაფა დავკარგეთ ზეპირად. ხა, ზეპირად შეგვიძლია ითამაშოთ. როგორ მახსოვს ბავშვობაში თამაშობდით ხოლმე ავტობუსით რომ მივდიოდით ხოლმე მეტროში მახსოვს. ხა, მეტროში? მეტროში როგორ მოჭადრაკეები ხო? ხო, ანუ იქითკენ როდესაც გზა ერთი გქონდა მოჭადრაკეებს, ზეპირად. ანუ ჭადრაკიდან წასულები კიდე ჭადრაკს თამაშობდნენ მეტროში. აი ახალგაზრდობა რას ნიშნავს? ეხლა უკვე მაგას დავდივოთ აღარ ვაკეთებთ. ეხლა უბრალოდ
ეხლა უბრალოდ განტვირთვით ახავართ დაკავებული ჭადრაკის პარტიის მერე. შედეგებს რაც შეეხება, ესე იგი პირველმა დაფამ დაბალ რეიტინგიანმა მოუგო ტურნირის პირველ ნომერს. სენსაცია დაფიქსირდა პირველ ტურში. პირველივე ტურში სენსაცია დაფიქსირდა. მეორე დაფა თამაშობს და მესამეზე. მეორე სენსაცია ხო ნიკოლაძე. ამ შემთხვევაში სოფო ახლა ძველი მოჭადრაკეა მაინც და ის ერთ-ერთი უძლიერესი მოჭადრაკე იყო სოფო, ასე რომ თქვა სენსაციას ნუ დავარქვეთ, მაგრამ უბრალოდ ის რომ როდესაც ჭადრაკს ამდენი წელი არ თამაშობ აქტიურად არ არის მარტივი მოუგო ახალგაზრდა ნიჭიერ პერსპექტიულ მოჭადრაკეს. რეიტინგის დიდი რეიტინგის ხანით. მესამე დაფაზე სოფიკოსთან რა ხდება? აი მეორე ესეთი როგორ? ტერელაძე სოფიკო ყავს ხო მე? აი ხო, შედეგებზე ვსაუბრობდი ჯერ, ანუ მესამე დაფაზე ესე იგი ლუკამ გაიმარჯვა, მეოთხე დაფაზე გაიოზმა ნიგალიძემ მოუგო მატევოსიან სედრაკს 39 წლებში, აი ეს პოზიცია, როდესაც პაიკის შეწირვაზე იყო საუბარი, მაყურებელს ემახსოვრება თუ გვადევნებს თვალს. პირდაპირ ჩარდა გვაქვს და იმიტომ დავკარგეთ დაფა. ისევ მარიამ დოლიძე გვართვება ფოთიდან და მარიამ თოლიძე სტუმარი არა და კაი სტუმრად ყავს სოფიკო ნიკოლაძე, რომელიც ეს არის გაიმარჯვა, დაამარცხა სოფო და დაამარცხა ნოე და ვნახოთ რა ემოციები აქვს მას და რა განწყობა აქვს. მოგესალმებით, მოკლედ გებრუნდებით პირდაპირ ეთერში ამჯერად ბოლო ჩართვით, ჩემთან იმყოფება კოლოძე, რომელმაც ახალხანს დაასრულა პარტია და გავესაუბრებით თქვენთან ერთად. მოგესალმებით და პირველ რიგში გისურვებთ წარმატებას. მე ვიხილეთ თქვენი პოსტი Facebook-ზე, რომ დიდხნიანი პაუზის შემდეგ თქვენ ისევ დაუბრუნდით ამ ფესტივალს. ბოლოს როდის ითამაშეთ, რა შედეგი დაასრულე და რამ განაპირობა თქვენი გადაწყვეტილება, რომ წელს მიგიღოთ კვლავ მონაწილეობა? ვერში მესამე მაყურებელს პრინციპში ამ ტურნირზე პირველად თამაშობ ფოთში, მაგრამ საერთოდ ჭადრაკი არ თამაშია თითქმის 4 წელია და ის პოსტი უფრო ამას გამოხატავდა, რომ თავიდან ვიძახოდი კლასიკაში საკმაოდ მიჭირს თამაში, იმიტომ რომ სხვა ფიზიკური მომზადებაა და სხვა პარტიის თეორიული მომზადება და დღეს ძალიან ძლიერი მეტოქე მყავდა, ჩემზე 300 ქულაზე მეტი აქვს რეიტინგი, ნუ ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული ახალგაზრდა ქართულ ჭადრაკში. ამიტომ პრინციპში ჩემი წაგება ძალიან ლოგიკური შედეგი იყო. რატომღაც ამ დაძაბული ბრძოლა იყო და მოვიგე პარტია. ასე რომ ძალიან მიხარია, რომ ამდენი ხნის მერე თამაში ჭადრაკი კლასიკა და პარტია მოვიგე ძალიან მეტოქესთან. ანუ დიდხანს თამაშობდი და ბევრი ენერგია დახარჯეთ. კი, თან გადაჩვეული ვარ ჭადრაკის თამაში და ძალიან გამიჭირდა. დაფასთან ჯდომა, წყნარად ყოფნა და ასე შემდეგ. რა სიტყვით კონკურენციაზე, როგორი მეტოქეები ყავთ განსაკუთრებით ქალებში? თქვენ აღია ტურნირში თამაშობთ როგორც? კი, ტურნირში საკმაოდ ძლიერია კონკურენციას, იმიტომ ვფიქრობ, რომ ამ მომენტში ჩემი მიზანი, ოლიმპიური დივიზია შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ მონაწილეობ და არანაირ გამარჯვებაზე და იქ კონკურენტებზე არ ვფიქრობ, უბრალოდ მომენატრა ჭადრაკის თამაში და სიამოვნებისთვის თამაშობ, მეტი არაფერი. ისე ტურნირი თავისთავად ძალიან ძლიერი ტურნირია, საკმაოდ კარგი ორგანიზაცია, კარგი სათამაშო პირობები, კარგი სათამაშო დარბაზი. განათება კარგია და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად ჩატარდება. გეგმობთ თუ არა ბლის ტურნირში მონაწილეობას მიღება, რადგან უფრო კარგად გრძნობთ თავს, ორი ბლის ტურნირი იმართება როგორც იცით და როგორია თქვენი გეგმები ამასთან დაკავშირებით? პრინციპში ყველაფერს ვითამაშებ, რაც ჩატარდება, იმდენად მაქვს ჭადრაკის თამაში მონატრებული, რომ ფეხბურთის თამაშიც მინდა, მაგრამ ჩემი ასაკში ცოტა ძნელია. მაგრამ ყველაფერს ვითამაშებ, რაც იქნება. წარმატებებს გისურვებ, დიდი მადლობა. ეს იყო ჩემი ბოლო ჩართვა, ასეთ სასიამოვნო სტუმართან ერთად, მე დროებით გემშვიდობებით. გადავინახოთ სტუდიაში. დიდი მადლობა მარიამ და ვილოცავთ სოფიკოს ამ პირველ გამარჯვებას და ვუსურვოთ წარმატებას შემდეგ ტურნირში. ჩვენ კი შევაჯამებთ უკვე დღევანდელ ტურნირს შედეგებს მოგახსენოთ, რომლებიც დამთავრებულია და რომლებიც არ არის დამთავრებული. თქვენთან მიადევნეთ თვალი. სენსაციები აღნიშნეთ და აგრეთვე იყო ერთი ადამიანი სიფრაშვილი ხო? ხო, სიფრაშვილი. რომელიც არის ასაკიანი ადამიანი და ხშირად ბლიცებში თამაშობს ხოლმე თუ არ ვცდები. და მაინტერესებს რა ქნა სიფრაშვილმა და ვის ეთამაშებოდა? ხოვსებიან ედიქს ეთამაშებოდა სამხრეთის მოჭადრაკეს, რომელიც შავი ფერით ჩვენმა
მოჭადრაკე სიფრაშულმა ბატონმა ივანემ დაამარცხა. საკმაოდ აქტიური სტილის მოჭადრაკე გახლავთ ბატონი ივანე. ძალიან მიყვარს ესეთი მოყვარულებთ მას, იმიტომ რომ მის წარმატება ასე ვთქვათ და გახარებული იქნება. რომ დაფაზე იყოს აფა, რომ ნახო მოწინააღმდეგემ. იმას მე არ მიჩვენებს, შენ შეგიძლია ანუ მოახსენო. ჰოვსეპიანცე თამაშებოდა. თეთრებით შავებით იყო, ხო? ხო, თვითონ ბატონის ივანე იყო შავი ფერით. ერთი წითით ჩვენმა მოჭადრაკე ჩხაიძე ნიკოლოზმა მოიპოვა ელაშვილ გიორგისთან გამარჯვება. ნიკოლოზ მანუკიანმა კუჩერ კონსტანტინს მოიგო ხუხაშვილი რატომაც ანუ ქართველებიდან კიდე მნიშვნელოვანი იყო ის რომ მერიკო არაბიძემ გაიმარჯვა შავი ფერით, როდესაც შესთავაზა დებიუტში საკმაოდ უცხოსვლა ბ5-სვლას. ასევე ვისი პარტია არის დამთავრებული აქ. ლევანი თამაშობს ისე ლევანს ხედავთ კადრში და ხო, ლევანს შემოწებული პოზიცია აქვს. მოწინააღმდეგეს არ უფრო დავდოთ ახლა. ანუ თუ მაგალითად ესე ვიმსჯობს ფსიქოლოგიურად, ვის უფრო ისეთი პოზიცია აქვს. ნუ ლევანი ყოველთვის ესე არის ხოლმე, ვერ შეცვლილი ასე ვთქვათ, შესულია მთლიანად. პოზიციაში ჩაფლულია თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ მას თეთრი ფერით, რა თქმა უნდა, სურს დღეს გამარჯვება, პირველი ტურია და ძალიან მნიშვნელოვანი პარტია, ანუ თან უფრო რეიტინგში სხვაობა არის. სოფო ტერელაძე აგრძელებს ასევე ჯერჯერობით პარტიას, ვისაც შეგიძლიათ ანუ მიადევნოთ თვალი, ჩესპომზე იქნება ალბათ, ხო, ეს მაგა? ბომზე ევეზი საჭადრაკოს პარტიებს. სავარაუდოდ სადაც ჩეს ბომზე შეიძლება იყოს. არ გამოგვიწყავ. ქართველებიდან კიდე ანუ არაბიძე ვთქვით, ესაძე თამარმა სამწუხაროდ მარცხი განიცადა ალიევ რავანთან შავი ფერით. ზოგ ჯანიაშვილის პარტია არ ვიცი, ანუ ლაივში არიდო და ანუ ასე ვთქვათ ვერაჩვენებდა. ლევანის პარტიას და ლევანს აქვს ხარისხი ნაკლები და ძალიან თუმცა რთულია შავმა რეალიზება გამართული არ არის რომ გააკეთონ ხედავთ აი ეს სამძრი დავდგე ხო საკმაოდ აქტიური ხო ანუ არ ვიცი ხო ანუ მოდი მაშინ ლევანის პარტიას ანუ რომ მიუყვეთ აი ეს რომ ვიძახოდით აქ რო გადავიდა ეს პოზიცია გაგრას აქ შევწყვეტეთ ჩვენ ყურება ხო კი გაიცვალა იზოლატორი დადგა კუცესამზე გადმოვიდა როგორც ლევანის კონტექსტში შეწირა ლევანი მხარეს სადღაც ალბათ მოუწია შეიძლება დროის გამო ან დასვა ვნახოთ აი ლევანს აქვს 4 წუთი დარჩენილი მოწინააღმდეგეს ეტლი C5 ეტლი E1 მეტარი F6 ეტლი E3 თითქოს სად უნდა შეეწირა მაგრამ სავარაუდოდ იმიტომ შესწირა რომ ინიციატივას მოლოდინი ჰქონდა და უფრო კარგი პოზიციის მიღების D6 და აი აქ ეტლი F6 თამაშობს ლევანი საინტერესო ხედავთ D7-ის იდეით ანუ ლაზერი დერვა მხედარ D7-ზე არ არის მაგრამ ხო ლაზერი დერვა არის მაგრამ ანუ მხედარი ალბათ იფიქრა რომ რაღაც ინიციატივას შევქმნი. ხედარი G4 ალბათ. მაინც ანუ რეიტინგში რა სხვაობა გვაქვს, იმიტომ რომ ეს საკმაოდ ისეთი სტაბილური პოზიციიდან სარისკო პოზიციაზეა. 207 აქვს მოწინააღმდეგე საკმაოდ დაბალი რეიტინგი ლევანთან შედარებით, იმიტომ რომ ლევანს შეგახსენებთ რომ აქვს 2612 ფიდეს რეიტინგი. ხო, ნუ აი აქ ახლა თეთრები რახან ვეღარ ფლობენ უპირატესობას, იმიტომ რომ იდეალური ბლოკადა დააყენეს შავებმა. აი ამ პოზიციაში მხედარი C4-ის მერე, როდესაც აქ აი Q-რა და ის მხედარი C4 შეიძლება ისევ რაღაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ნახე Q4 უნდა ისედაც შავს და იდეალური პოზიცია ექნება, არანაირი შეტევა არ აქვს თეთრ ფერს, ის გეგმაც A4-თან დაკავშირებული გამოირიცხა და შესაბამისად დარჩა სისუსტედ, რაღაცნაირად ეს A4 პაიკი
და აქ უკვე ვხედავ რომ ცდილობს რომ გააქტიურდეს ეს ამი უჯრიდან მიდის ხუთისკენ მიიმართება შავები ასწრებენ. აი D5 შემეცვალა და გამემართება ბოდიში საფა D5 რომ გაცვალოს ხო მაგრამ ყაიმი არ სურს ლევანს. ანუ რეიტინგში სხვაობის გამო, თეთრი ფერის უპირატესობის გამო შესაბამისად ლევანი ამ პოზიციაში მაინც ცდილობს რომ იქნებს რაღაც შეეცვალოს ალბათ მეტოქის თორე ახლა ასეთ პოზიციებში როდესაც ვერ აღწევ უპირატესობას უკვე უნდა იფიქრო რომ ეს D5 გაატაროს დაუშვათ და შეიძლება იქ რაღაც B7-ზე ხო ეს უფრო გაძლიერდეს და ალბათ შეიძლება ეგ ვარიანტი უფრო მისაღები და სწორი ყოფილიყო ვიდრე ის რაც გააკეთა. გავაკეთოთ, ხეთარცევთ კუ, ეოთ ყოთ, აი, კარგი კუ გაუცვალოთ, შევმა თეთრად. ხო, აი აქ უკვე მარტივი ბლოკადა დადგა, აი აქ იქნებ ისევ ჯობია დაბრუნება მხედარი E3-ზე, ხო, და ვიფიქრო რაღაც მომენტში. ლაზერი E2-ზე ხარ შემოდის. ხო, აი შემოდის რაღაც უკვე ეს დედოფალი და ძალიან ცუდი პოზიცია. ეტლი ეფექტი კი ვიცად, არა, ვერც ვიცი მხედარი F2 არის მოკა. ნუ არ ვიცი. აქ ახლა F7-ზე კიდე დაიცვეს კონკრეტულად ახლა მხედარი F6, ხო? ხო, და ეს ეტლი E3 ეტლი F3 იდეა ახლა ამდენი ტემპის დაკარგვა. საერთოდ აიკეც აი პრობლემა შემექნა მე მგონი თეთრად. ხო, აი არ ვიცი ეს. ნახოთ თუ რაიმე გამოვა ამ შეტევიდან. აი, საინტერესოა რომ აი F6 უჯრაზე თამაშობს ახლა F6 სპაიკზე და მხედარი S3-ზე უნდა ჩავიდეთ, მაგრამ ლაზერი D7 და მე ლაზერი H3-ზე რო გადავიდეს, რა უნდა ნუ არ ვიცი. H4-იც მაქვს. არ ვიცი. თან დროც არ არის ახლა ბევრი 40 2 წუთი აქვს დარჩენილი. ეს როგორი კონტროლით მიდის? რამდენი სვლა გაკეთებ? ალბათ საათნახევრიანი კონტროლით არის. 32 სვლა? ხო, 32 სვლა არის და საუბრობ დღეში 2 ტურია ხვალ, ხო? მაშინ არ იქნება. ხო, ხვალ 11 საათზე მოვახსენოთ მაგამა. ხო, ხვალ არის 11 საათზე. ტური და პირდაპირ ჩართვა გვექნება დილის 11 საათიდან თქვა ერთად ვიქნებით და განვიხილავთ პარტიებს პირდაპირ ეთერში დავამშვიდობთ მაშინ ხო მაყურებელს ვუტოვებთ ამ ხო საკმაოდ საინტერესო პოზიცია არის და ჩვენ გიტოვებთ გრან-პრის გათამაშებას რომელიც არის რიგაში მიმდინარეობს და ხალამდე გემშვიდობებით ყველას ნახვამდის